დირსი, მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. წარმოგიდგენთ. გადაცემის სპონსორია ნოვა, 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა, 12 წელი თქვენს გვერდით. მშვიდობისა საქმიან დილას ვიწყებთ ტელეპიროლზე ბიზნეს მედია საქართველოს გუნდის წევრებთან ერთად. დღეს ჭავჭავეთის გამზირზე წყალსადენის ახალ ქსელზე გადაერთებითი სამუშაოები ჩატარდება, რაც იმას ნიშნავს, რომ რამდენიმე ათეული ქუჩის მაცხოვრებლებისათვის მიმდებარეობებში წყალმომარაგება შეზღუდული იქნება. მძვირფასი საქმიანობა დილიდან თადარიგი უნდა დაიჭიროთ. 20.888.888 ლარიანი ინფრასტრუქტურული პროექტი, რომელიც ზემო იმერეთ-იონის დამაკავშირებელ გზაზე ხორციელდება და დაახლოებით 52 კილომეტრამდე სიგრძის მონაკვეთს მოიცავს, იმერეთი-რაჭის ახალი საავტომობილო გზის საჩხერეონის მარშრუტს 1 საათით შეამცირებს. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის მოადგილე აკაკი საღირაშვილის განცხადებით, ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტთან დამაკავშირებელი ახალი სარკინიგზო სადგური აღარ აშენდება, თუმცა იგეგმება არსებული სადგურის რეაბილიტაცია. ამავე დროს ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტის ახალი ტერმინალის მშენებლობით გათვალისწინებული მეორე ფაზის სამუშაოები დასასრულს უახლოვდება. მთავრდება ფასადის და სახურავის მოწყობა. პარალელურად კი სამშენებლო სამუშაოების მესამე ეტაპი მიმდინარეობს, რაც საინჟინრო კომუნიკაციების მოწყობას გულისხმობს. ახალი სამგზავრო ტერმინალის მშენებლობის დასრულების შემდეგ აეროპორტის გამტარუნარიანობა 4-ჯერ გაიზრდება. გიორგი პენტაია საქართველოს სავაჭრო სამრეწველო პალატის პრეზიდენტად ერთხმად აირჩიეს. იგი კანდიდატად პალატის საბჭომ ხმათა უმრავლესობით გუშინ დაასახელა. ეკონომიკის მინისტრის ნათია თურნავას ინფორმაციით, ქართულ ბაზარზე იტალიური კომპანიების წილი მუდმივად იზრდება და ყავს წარმატებული იტალიური კომპანიები, რომლებმაც საქართველოში ინვესტიცია უკვე განახორციელეს. მესტიის მუნიციპალიტეტში სივრცითი მოწყობის დოკუმენტის საჯარო განხილვა შედგა. პროექტი კულტურული მემკვიდრეობის, სამთო ინდუსტრიის, ტურიზმის, სოფლის მეურნეობის, ენერგეტიკის, გარემოს დაცვის, ტრანსპორტის და კომუნიკაციების საკითხებს ითვალისწინებს. გოდერძის უღელტეხილზე სასტუმრო სასაშენებლად ინვესტორს ეძებენ. დაინტერესებულ ინვესტორებს სახელმწიფო უღელტეხილზე 4126 კვადრატული მეტრის არასასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის ნაკოც და მასზე განლაგებულ 86,27 მიასეთი კვადრატული მეტრის შენობა ნაგებობის აუქციონის წესით თავაზობს. ხილმოსნეულის გადამამუშავებელი საწარმო ჯორჯია ნატურალი ორგანულ წარმოებაზე გადადის. კომპანია უკვე აგვისტოდან როგორც ორგანული პროდუქციის გადამამუშავებელი საწარმო ისე დარეგისტრირდება. ბაზარზე კოკაკოლას ვაშლის და ალუბლის წვენები ქილაში გამოჩნდება, რომელიც კაპის ბრენდით გაიყიდება. კოკაკოლა ბოთლეს ჯორჯიას დამფუძნებელს თემურ ჭყონიას აქვს სურვილი, რომ კოკაკოლამ ეს ბაზარიც აითვისოს, რაც ალბათ არ უნდა გაუჭირდეთ წარმატებები მას და მის ბიზნესს. მუნიციპალური ტრანსპორტით უბილეთო მგზავრობაზე კი ჯარიმა გაიზარდა. ცვლილება ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსში პარლამენტმა ამ წელს დაამტკიცა და ის უკვე ძალაშია. 20 სექტემბრიდან 2 ნოემბრის ჩათვლით იაპონიაში რაგბის მსოფლიო ჩემპიონატი უნდა ჩატარდეს და ამ ტურნირზე ქართველი სუმოისტი ლევან გორგაძე იგივე ტოჩინოშენი კეთილი ნების ელჩად არის მიწვეული. ამასთან დაკავშირებით დაახლოებით 2 კვირის წინ ტოკიოს ცენტრში სხვათა შორის ტოჩინოშენს ძეგლიც დაუდგეს, ქართულ ფალავანს კი ხელში რაგბის ბურთი უჭირავს. გორგაძე ძეგლის გახსნას თავად არ დასწრებია, რადგან ამ დროს სამშობლოში იყო. იმ ქვეყანაში, რომელზეც მორიგი ბლოგის CNN-ის ჟურნალისტმა ნუელ
კიტკატმა გამოაქვეყნა, რომელშიც მოგზაურებს მოუწოდებს, რომ საქართველოს აუცილებლად უნდა ეწვიონ. ძვირფასო მოგზაურებო, ღვინის და ზღვის მოყვარულებო, რომანტიკოსებო და ისტორიკოსებო, ვისაც გსურთ რომ გააკეთოთ რაიმე პუტინის ჯიბრზე, თქვენ საქართველოს ჭირდებით. თუ გსურთ რომ ესტუმროთ პატარა შავი ზღვის ქვეყანას, რუსეთსა და თურქეთს შორის ახლა ნამდვილად ამის დროა. თუ უკვე ნამყოფი ხართ საქართველოში, დროა კვლავ დაუბრუნდეთ, ასე იწყება ჟურნალისტის მიმართვა მკითხველისადმი. კეტკარტი წერს, რომ რუსეთის პრეზიდენტის ვლადიმერ პუტინის მიზანია დაიმორჩილოს, დასაჯოს და გააკოტროს ქართველი ხალხი მხოლოდ იმიტომ, რომ მათ სიმართლის თქმა სურთ. პუტინს ნებისმიერ ძალაზე მეტად თავისუფლების ეშინია ნათქვამია ბლოგში და კითხვაზე თუ რატომ აკეთებს პუტინი ამას, ჟურნალისტი განმარტავს, რომ ამის ორი მიზეზი არსებობს. პირველი მას ეშინია, რომ რუსი ხალხი ნახავს ქართველთა პროტესტს და გაუჩნდება სურვილი, რომ იგივე გააკეთონ და მეორე, პუტინს სურს, რომ შეცვალოს ნარატივი და რუს ხალხს აფიქრებინოს თითქოს ქართველთა პროტესტი რუსოფობიური დემონსტრაციაა. ეს ბლოგია ჟურნალისტისგან, რომელიც საქართველოსაც კარგად იცნობს და ივნისის ამბებსაც აშუქებდა. ამასობაში განცხადება ევროკავშირის საგარეო სამსახურის პრეს-მდივნისგანაც წამოგვეწია. ბოლო დროს რუსეთის ფედერაციის და საქართველოს ურთიერთობებში განვითარებულმა მოვლენებმა შესაძლოა ორივე ქვეყნის მოქალაქეებზე უარყოფითი გავლენა მოახდინოს. ვთვლით, რომ რუსეთის გადაწყვეტილება ფრენების აკრძალვასთან დაკავშირებით გაუმართლებელი და არაპროპორციულია. ამასთან 27 ივნისიდან აფხაზეთის ადმინისტრაციული საზღვრის გადაკვეთის 2 პუნქტზე დაწესებული შეზღუდვები უარყოფითად მოქმედებს კონფლიქტის შედეგად დაზარალებული მოსახლეობის გადაადგილების თავისუფლებაზე ნათქვამი არის განცხადებაში და ევროკავშირი ამასთანავე მიუთითებს, რომ თავად კვლავ ადასტურებენ მტკიცე მხარდაჭერას საქართველოს სუვერენიტეტის და ტერიტორიული მთლიანობისადმი მის საერთაშორისოდ აღიარებულ საზღვრებში. ასია ორშაბათიდან რუსეთ-საქართველოს შორის ფრენების შეწყდება, ევროპის ცენტრიდან კარასინის შემოთვლების გვესმის და მიუხედავად იმისა, რომ ჯერ შემონათვალია, სიფრთხილე და სწრაფი მოქმედება ყველა მიმართულებით გვჭირდება და ეს სიფრთხილე ღვინის ექსპორტის ნაწილშიც არ გვაწყდება, თან როცა ვიცით, რომ ობიექტური რეალობა ამ მხარის მეზობელთან არგუმენტი უბრალოდ არ არის. ყულღეტელთან სახარების არ იყოს, ანუ მოქმედობის ეფექტის ღვინის ეროვნულმა სააგენტომ ღვინის ხარისხის კონტროლის 6 თვის მონაცემები გამოაქვეყნა. სააგენტოს ინფორმაციით, ქართული ღვინის და ალკოჰოლიანი სასმელების ხარისხის კონტროლის მიზნით მიმდინარე წლის 6 თვეში ღვინის ეროვნულმა სააგენტომ ალკოჰოლური სასმელების კომპანიებში 72 საინსპექციო კონტროლი განახორციელა. ამ ინსპექტირებისას აღებული 400 ნიმუშიდან კი სერტიფიკატის გაცემაზე კომპანიას უარი 15 შემთხვევაში ეთქვა. ამის შესახებ ღვინის ეროვნული სააგენტო თავად წერს და იქვე აღნიშნავენ, რომ სახელმწიფო კონტროლის და სახელმწიფო ზედამხედველობის ფარგლებში შემოწმება 28 კომპანიაშია ჩატარებული, საიდანაც აღებული იყო ჯამში 1000-მდე ნიმუში და 7 კომპანიაში გარკვეული სახის დარღვევები აღმოჩნდა, რაზეც განხორციელდა კანონით განსაზღვრული ქმედებები. ამავე პერიოდის მონაცემებით ღვინის ეროვნული სააგენტოს სადეგუსტაციო კომისიამ ყურძნისეული წარმოშობის ალკოჰოლური სასმელების ორგანოლეპტიკური ტესტირებისათვის 120 დეგუსტაცია ჩაატარა. სულ ჯამში 4640 ნიმუში იყო წარმოდგენილი და მათგან 415 უარყოფითად იყო შეფასებული, დანარჩენი ყველა დადებითად. ეს ცუდი შედეგი ნამდვილად არ არის და ისიც უნდა ვთქვათ, რომ ყველა საექსპორტო ჩამოსხმა ცალ-ცალკე მოწდება და საზღვარს მიღმა უარგისი პროდუქტი 2018 წლის 1 იანვრიდან ამოქმედებული წესების მიხედვით უბრალოდ ვერ ხვდება. ესეც ისე რეალობისათვის თორე შეგნება შეუგნებლობის პრობლემა თუ მადლი ორივე მხრით არ გვაკლია. მტრისაგან მოულოდნელი არაფერია, მეგობრებისაგან კი ყველა დახმარება მნიშვნელოვანი, თან როცა პროექტი ასეთ მასშტაბებს აღწევს. აი, საქართველოს განათლების სამინისტრომ გამოაქვეყნა კიდევ ერთხელ ინფორმაცია და განაახლა, რომ სოფლიო ბანკის მხარდაჭერით საინფორმაციო და საკომუნიკაციო ტექნოლოგიების სფეროში 3000 სპეციალისტის გადასამზადებელი პროექტი დაიწყო. პროგრამის მთლიანი ბიუჯეტი 7 მილიონ ლარს შეადგენს, ეს დაახლოებით 2,5 მილიონი დოლარია. 3000 ადამიანს ჯამში ექნება შესაძლებლობა ტექნოლოგიების სფეროს სხვადასხვა მიმართულებით, მათ შორის მონაცემთა ბაზების დამუშავების, პროგრამირების, ბლოკჩეინისა და სხვა მიმართულებებით გაიარონ გადამზადების კურსები და შემოდგომიდან დაიწყება გადამზადების საერთაშორისო პროგრამები, რომლის გავლის შემდეგაც კურსდამთავრებულებს ექნებათ საერთაშორისო სერტიფიკატი და ეს პროექტი ხელს შეუწყობს საქართველოში ტექნოლოგიების სფეროს განვითარების ახალი კადრების მომზადებას. ეს გუშინ კიდევ ერთხელ გუშინდელ შეხვედრაზე თქვა მინისტრმა, რომელშიც მონაწილეობას ასევე ICT სფეროს ტრეინინგ პროვაიდერები და IT კომპანიები იღებდნენ და ისინი სატენდერო პირობებს გაეცნენ პირადად მინისტრის მხრიდან. პროგრამის ფარგლებში 2019 წლის შემოდგომიდან საქართველოს ყველა
ყველა მოქალაქეს ექნება შესაძლებლობა, რომ გაიარონ უფასო კურსები პროგრამირებისათვის, მონაცემთა ბაზების, კიბერუსაფრთხოების, ქსელების, პროექტ მენეჯმენტის, დიზაინის, ბლოკჩეინისა და სხვა პროფესიების მიმართულებით და მოიპოვოს საერთაშორისო ბაზარზე აღიარებული სერტიფიკატი. შედეგად საინფორმაციო და საკომუნიკაციო ტექნოლოგიების სფეროს მოქმედი 3000 ადგილობრივი სპეციალისტი მაღალ კვალიფიციურ სწავლებას გაევლის, რაც მიზნად ICT სექტორის გაძლიერებას ქვეყანაში და სერვისების ექსპორტის ხელშეწყობას შეუწყობს. ასეთი ამბებია განათლების თემას კიდევ მიუბრუნდებით და ამის შესაძლებლობას გვაძლევს მათ შორის მსოფლიოში კარგად ცნობილი მილიარდერი და ეს არის უორენ ბაფეტი. ბლუმბერგი ხშირად გამოირჩევა ხოლმე სიახლეებით, თუმცა ვიდრე უორენ ბაფეტზე გადავალთ, სწორედ ბლუმბერგთან დაკავშირებით უნდა გითხრათ ერთი-ორი საინტერესო ამბავი. უცნაური რეიტინგები მათ ნამდვილად არ გაუკვირდება. დღეს კიდევ ერთი მათგანი უნდა წარმოგიდგინოთ და მარიამ ადამია მოახერხებს ამას. რამდენიმე კვირის წინ გააქტიურდა G20 სამიტის თემა და ბლუმბერგმაც არ დააყოვნა. გამოცემამ იმ პოლიტიკური ლიდერების რეიტინგი გამოქვეყნა, ვინც საკუთარი მივლინებებით და შესაბამისად ქვეყნებს შორის ფრენებით ყველაზე მეტად დააბინძურა გარემო. გამომდინარე მათი კალიბრიდან და ფრენების სიხშირიდან რიცხვები მცირე ნამდვილად არ არის და არც მთლიანად გლობალურ დათბობისგან არის შორს. მოკლედ, მარიამი გვერდდება ახლა პირდაპირ ეთერში, რომელთან ერთადაც საინტერესო ამბებს გაგიზიარებთ. მარიამ, დილამშვიდობისა. დილამშვიდობის ანა. სამთავრობო ხარჯები საქართველოში ყოველთვის აქტუალური ალბათ დამეთანხმები და მივლინებები, პრემიერები, ავტოპარკი, BMG და ზოგადად ქართული მედია ხშირად განიხილავს ამ საკითხს და არც თუ იშვიათად საკმაოდ კრიტიკულადაც. ცხადია ისეთ ქვეყნებს, როგორებიცაა ამერიკა, ჩინეთი, იაპონია, საფრანგეთი აქვთ იმის ფუფუნება, რომ მათი ქვეყნის ლიდერებმა უახლესი მოდელის ავტომობილებით იარონ, იცხოვრონ მდიდრულ სახლებში, რადგან ეს მათთვის არა ფუფუნების, არამედ უკვე პრესტიჟის საქმეა, თუმცა მსოფლიოს წამყვანი სახელმწიფოების მედიამ ნაკლი მაინც მოუძებნა საკუთარი ლიდერების საქმიანობას და დათვალეს მათი თვითმფრინავების მიერ გამოყოფილი ნახშირ ორჟანგის რაოდენობა, რომელიც გარემოს აბინძურებს და გლობალურ დათბობასაც უწყობს ხელს. იმ გლობალურ დათბობას, რომლის ზიანის გამოსწორებაზე სახელმწიფოები მილიონობით დოლარს ხარჯავენ, ასე რომ ყველაფერი ბოლოს მაინც ფულთან მიდის. იმ ფაქტის მიუხედავად, რომ მსოფლიოს ლიდერების თვითმფრინავების მიერ გამოყოფილი ნახშირ ორჟანგის რაოდენობა მზარდია, პარალელურად ვრცელდება ინფორმაცია, რომ დიდი ოცეულის სამიზე კლიმატის ცვლილებებთან დაკავშირებით საკითხზე ამავე ლიდერებმა შეთანხმებას მიაღწიეს. სამიტის მონაწილე ქვეყნების ლიდერების მიერ ერთობლივ კომუნიკეზე ჩამოყალიბების შესახებ გერმანიის კანცლერმა ანგელა მერკელმა განაცხადა, რომლის წლის განმავლობაში განხორციელებული ჯამში 83 ფრენის შედეგად დაახლოებით 7325 ტონა ნახშირ ორჟანგი გამოიყო. ამ მაჩვენებლით კი ის ათეულში მერვე ადგილას დასახელდა. ისევ დიდი ოცეულის სამისა და კლიმატის ცვლილებებს რომ დაუბრუნდეთ, ამ თემაზე ლიდერები რამდენიმე საათის განმავლობაში მსჯელობდნენ და შეთანხმებას ვერ აღწევდნენ, რადგან ამერიკის შეერთებული შტატები ითხოვდა, რომ შემაჯამებელ კომუნიკეში კლიმატის ცვლილების საკითხი საერთოდ არ შესულიყო. საბოლოოდ ამერიკის შეერთებულმა შტატებმა კლიმატის ცვლილებების წინააღმდეგ სხვა ქვეყნების აქტივობა მიიღო, თუმცა თავად შეთანხმებას გამოეთიშა ამერიკის შეერთებული შტატები. ამ დროს ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი დონალდ ტრამპი მივლინებებითა და ქვეყნებს შორის ფრენებით მნიშვნელოვნად აზიანებს გარემოს და ბლუმბერგის მიერ შედგენილ რეიტინგში 11487 ტონით ათეულში მეორე ადგილი დაიკავა. მარია, მიუხედავად ამ მაჩვენებლისა, მინდა აღვნიშნო, რომ ტრამპზე გაცილებით მეტი უფრინა და შესაბამისად მეტად დააბინძურა გარემო გამოყოფილი ნახშირ ორჟანგის შედეგად იაპონიის პრემიერ-მინისტრმა შინზო აბემ, რომელმაც 2018 წელს 120000 მილზე, ანუ 208000 კილომეტრზე მეტი გადაიფრინა და აბინძურებით კი მისმა თვითმფრინავმა ყველაზე მეტი 14442 ტონა ნახშირ ორჟანგი გამოყო. დაახლოებით წარმოდგენა რომ შეგვექმნას, თითო ავტომობილი საშუალოდ მხოლოდ 10 კილოგრამ ნახშირ ორჟანგს გამოყოფს წელიწადში, რაც შეეხება იაპონიის პრემიერ-მინისტრს და მის ანაზღაურებას, მისი წლიური შემოსავალი არის $128000-ზე მეტი, რაც თვეში დაახლოებით გამოდის $10700. ანა ჰაერის დაბინძურების კუთხით ასევე მნიშვნელოვანი წილი მიუძღვის აზიელ ლიდერებს, სადაც მათ შორის მესამე ადგილი დაიკავა სამხრეთ კორეის პრეზიდენტმა, რომელმაც მივლინებებისა და შესაბამისად ფრენების ხარჯზე გარემო 11461 ტონა ნახშირ ორჟანგით დააბინძურა. როგორც თავად განმარტავს, მას აზიიდან დიდი მანძილის გადაფრენა უწევს იმისათვის, რომ საქმიან შეხვედრებს დაესწროს. შედარებისთვის, მაგალითად, ავიღოთ დიდი ბრიტანეთის আজ უკვე ყოფილი პრემიერ-მინისტრი ტერეზა მეი, რომლის ანგარიშზეც იმაზე გაცილებით მეტი ფრენაა, ანუ 52 რეისი, ვიდრე აზიის ლიდერებს უფიქსირდება. აქედან მეიმ 10ჯერ მცირე მანძილზე ბრიუსელში იმოგზაურა, ფრენების უმეტესობა კი ბრექსიტის მონოპარაკებების მიზეზით განხორციელდა. ხოლო შედეგად 2277 ტონა ნახშირ ორჟანგის გამოყოფითა და გარემოს დაბინძურების მაჩვენებლით რეიტინგის ათეულში საერთოდ არ მოხვედრილა და მე-12 პოზიციაზე გადაინაცვლა.
ჩინეთი ამერიკის მოლაპარაკებებმა ფაქტობრივად წალეკა მთელი უცხოური მედია ბოლო პერიოდში, თუმცა სინ ძინპინი მხოლოდ ამერიკასთან ცხადია არ აწარმოებს მოლაპარაკებას, ქვეყანა, რომლის ექსპორტიც $2 ტრილიონ ცდება და უმსხვილეს ბაზრებს აწვდის პროდუქციას, ასევე აქვს პრეტენზია ზეს სახელმწიფო სტატუსზეც. ცხადია, ყოველდღიურ მოლაპარაკებებს აწარმოებს ისეთ პატარა სახელმწიფოებთანაც, როგორიც მაგალითად საქართველო არის. თუმცა ჩინეთთან ჯერ სი ძინპინის ვიზიტი არ შემდგარა, მაგრამ მაინც მოახერხა ჩინეთის პრეზიდენტმა 2018 წელს იმხელა მანძილის გავლა, რომ მისმა თვითმფრინავმა 8280 ტონა ნახშირორჟანგი გამოყო და ამით საკმაოდ დააბინძურა გარემო. ისიც ვთქვათ აქვე ანა, რომ ანალიზი ითვალისწინებს სხვადასხვა ლიდერების მიერ გამოყოფილი თვითმფრინავის მოდელს და აღსანიშნავია, რომ ტრამპის Boeing 747-200 ნებისმიერ სხვა თვითმფრინავთან შედარებით ყველაზე მეტ ნახშირორჟანგს გამოყოფს. მისგან განსხვავებით, საფრანგეთის პრეზიდენტი ემანუელ მაკრონი Airbus A320-200-ით დაფრინავს, რომელიც ნაკლებად საზიანოა გარემოსთვის და გეტყვით იმასაც, რომ მასში მოთავსებულია საძინებელი გარდარობის ოთახი, სამზარეულო მოლაპარაკებების ოთახი და სივრცე ჟურნალისტებისთვის. გასული წლის განმავლობაში კონკრეტულად რა ოდენობის ფრენა განახორციელა მან ამის თქმა გამიჭირდება, რადგან Bloomberg-ს არ აქვს დათვლილი რიცხვები, თუმცა ისედაც ჩანს, რომ მაკრონის როლი გარემოს დაბინძურების კუთხით დიდია და ის 7644 ტონა ნახშირორჟანგს უტოლდება. სწორედ ამ მაჩვენებლით ის რეიტინგის ლიდერ ხუთეულში მოხვდა. და ბოლოს მართალია რუს ტურისტებს საეგრძალათ საქართველოში ფრენები, თუმცა თავად ვლადიმერ პუტინს 2018 წელს ცოტა ნამდვილად არ უფრენია, ის Bloomberg-ის რეიტინგში მე-6 ადგილზეა გასული და მისმა თვითმფრინავმა 7615 ტონა ნახშირორჟანგი გამოყო. ისიც შეგვიძლია ვთქვათ, რომ მას ალბათ საერთოდ არ ადარდებს ეს ფრენებით გამოწვეული დაბინძურება, მაგრამ ფაქტია, რუსეთი დღემდე გლობალურ პოლიტიკაში მნიშვნელოვან როლს თამაშობს და მოლაპარაკებები პუტინის ყოველდღიური რუტინის შემადგენელი ნაწილია. კარგი იქნება, თუ ამ მოლაპარაკებების შემდეგ არ მიიღებს მათ შორის ისეთ გადაწყვეტილებებს, როგორიც არის საქართველოს ოკუპაციათან 20%-ით და ამას კიდევ ბევრი ემატება. ლიდერთა შეკრების უმთავრესი საზრუნი, როგორც თავად ამბობენ, სწორედ გარემოზე ზრუნვა იყო, დიდი ოცეული სამინწე, ზოგადად მზრუნველობა და გაღებული რესურსები საზრონი ობიექტის თუ სუბიექტის მიმართ სხვადასხვაგვარად ესმით ხოლმე მსოფლიოში და სხვადასხვაგვარად აღიქმება. ცნობილი სქემის გათამაშებას ქველმოქმედებიდან პოლიტიკამდე იმ სარეკორდო შემთხვევაში, რომელზეც ახლა მეტი მინდა მოგიყვეთ, ალბათ შანსიც არ აქვს. მიზეზი მარტივია, ამბის მთავარი ობიექტი, როგორც გითხარით, უორენ ბაფეტია. უორენ ბაფეტი $3 მილიარდ 600 მილიონ ქველმოქმედებისათვის გადარიცხავს და ამით საკუთარ რეკორდს მოხსნის. აქამდე მილიარდერის მიერ გაღებული ყველაზე მსხვილი დონაცია იყო $3 მილიარდ 400 მილიონი. Berkshire Hathaway-ის დამფუძნებელი პლანეტის რიგით მეოთხე ყველაზე მდიდარი ადამიანია, ეს Forbes-ის და ამას უნდა ვინდოთ. ბაფეტმა პირობა დადო, რომ ქონების 99%-ს ქველმოქმედებას მოახმარდა. მისი ქონება კი Forbes-ის მიხედვით $88 მილიარდ 600 მილიონ არის შეფასებული. ბაფეტმა საქველმოქმედო ფონდი Giving Pledge 2006 წელს დააფუძნა და მასში გასაწევრიანებლად ბიზნესმენებმა პირობა უნდა დადონ, რომ სიცოცხლის მანძილზე საკუთარი ქონების 50%-ს ქველმოქმედებაში ჩადებენ. 2006 წლიდან დღემდე ბაფეტმა Berkshire Hathaway-ის აქტივების 46% უკვე მოახმარა ქველმოქმედებას, ეს კი დაახლოებით არის $34 მილიარდი. თანხის უმეტესი ნაწილი Bill და Melinda Gates-ების საქველმოქმედო ფონდს გადაერიცხა, რომელიც მსოფლიოში ყველაზე მსხვილი კერძო საქველმოქმედო ორგანიზაციაა. კომპანიის აქტივები კი ამ დროისათვის $45 მილიარდ აღემატება და მასში მუდმივად 1500 ადამიანია დასაქმებული. ორგანიზაცია 1994 წელს დააფუძნეს და დღემდე ქველმოქმედებაზე $50 მილიარდ აქვს დახარჯული. დღეს უორენ ბაფეტი 17 მილიარდით უფრო მდიდარია, ვიდრე მარკ ცუკერბერგი, რომელიც პლანეტის რიგით მეხუთე ყველაზე მდიდარი ადამიანია. ცუკერბერგსაც ბაფეტის მსგავსად პირობა აქვს დადებული, რომ Facebook-ის აქტივების 99%-ს ქველმოქმედებას მოახმარს. ბაფეტი ამერიკის ნომერ პირველი ფილანთროპია. 2017 წელს მან ქველმოქმედებაზე $2 მილიარდ 800 მილიონი დახარჯა. $2 მილიარდ მეტი გადასცა Bill და Melinda Gates-ების საქველმოქმედო ფონდსაც. თანხის ნაწილი მან საკუთარი საქველმოქმედო ფონდისთვის გადარიცხა და ნაწილი კი 3 ორგანიზაციაზე განაწილდა. $2.5 მილიარდი დახარჯეს 2017 წელს Bill და Melinda Gates-ებმა ქველმოქმედებაზე და სიაში მათ მეორე ადგილი დაიკავეს. რეიტინგში მოხვდნენ ასევე Facebook-ის თანადამფუძნებლები მარკ ცუკერბერგი და დასტინ მოსკოვიჩი. როგორც ცნობილი არის, ცუკერბერგმა და მისმა მეუღლემ 2015 წელს დაარსეს კომპანია Sizzy, რომლის მიზანიც არის ხელი შეუწყოს მსოფლიოში განათლებას და მეცნიერებას. მოსკოვიჩმა კი გასულ წელს ქველმოქმედებაზე $298 მილიონი დახარჯა. მისი ფონდი Good Ventures Foundation-ი მსოფლიოში ხელოვნური ინტელექტის
განვითარებას უწყობს ხელს ჯამში. 2017 წელს ამერიკის ტოპ 50 ქველმოქმედმა 12 მილიარდ 600 მილიონი დოლარი დახარჯეს, 2016 წელს კი ეს მაჩვენებელი იყო 12 მილიარდ 200 მილიონი დოლარი. ამასთან ამ 50 ადამიანმა ცხოვრების მანძილზე ქველმოქმედებისათვის სულ 158 მილიარდ დოლარზე მეტია დახარჯა. ამერიკის ტოპ 10 ქველმოქმედები 2017 წელს მათ მიერ ქველმოქმედებაზე დახარჯული თანხებით კი აი ასეთ სურათს გვაძლევენ. სერბე უორენ ბაფეტი 2,8 მილიარდი დოლარი, ბილ და მელინდა გეიცების ფონდი 2,5 მილიარდი დოლარი, მაიკლ ბლუმბერგი 702 მილიონი დოლარი, უოლტონების ოჯახის შემთხვევაში ეს ხარჯი იყო 536 მილიონი დოლარი და ჯორჯ სოროსმა 531 მილიონი დოლარი გაიღო. ცუკერბერგის და პრისცილა ჩანის შემთხვევაში ქველმოქმედებისათვის გაღებულმა თანხამ 400 მილიონი დოლარი შეადგინა, გორდონ და ბეტი მურებმა 338 მილიონი დოლარი დახარჯეს, ჯეიმს და მერილინ სიმონსებმა კი 328 მილიონი. მათ მოჰყვება შემდეგ უკვე ჰენსოინგ ვისი 315 მილიონი და დასტინ მოსკოვიჩი და კარიტუნა 288 მილიონი დოლარით. ასეთი ამბები არის და თან ძალიან კარგი ამბებია მსოფლიოში ამ მიმართულებით. ჩვენ კი საქართველოს უბრუნდებით და ბიზნეს სიახლეებს, რომელსაც სულ რამდენიმე წამში გაცნობთ. თვეში 5000 ლარზე მეტი და მაღალი ხელფასი საქართველოს მოსახლეობის მხოლოდ 9% აქვს. თბილისის მერია მუნიციპალური ინსპექციისათვის 142,800 ლარის უნიფორმებს შეიწენს. ვიზას რეგიონულ მენეჯერად კი კრისტინა დოროსი დაინიშნა. ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტთან დამაკავშირებელი ახალი სარკინიგზო სადგური აღარ აშენდება, თუმცა იგეგმება არსებული სადგურის რეაბილიტაცია. ამასთან დაკავშირებით ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის მოადგილე მაკაკი საღირაშვილმა ისაუბრა BMG-სთან და ის ამბობს, რომ უკვე მზად არის გერმანული კომპანიის მიერ ჩატარებული განახლებული კვლევა, რომლის მიხედვითაც ახალი რკინიგზის აშენება აღარ არის საჭირო და უნდა მოხდეს არსებული სადგურის რეაბილიტაცია. საღირაშვილი ასევე განმარტავს BMG-სთან, რომ აქამდე არსებული კვლევა იყო მოძველებული, დღეს კი ქუთაისის აეროპორტში ფრენების სიხშირე გაზრდილია, რის გამოც გერმანულმა კომპანიამ კვლევა განაახლა. დასრულებული კვლევა კი უახლოეს მომავალში მთავრობას წარადგინება და სწორედ ამის შემდეგ იქნება საბოლოო გადაწყვეტილება მიღებული. ქუთაისის აეროპორტთან რკინიგზის სადგურის ნაცვლად მგზავრები აეროპორტს ეგრეთ წოდებული შატლის საშუალებით დაუკავშირდებიან. ასე წერია მთავრობის მიერ დაქირავებული გერმანული საკონსულტაციო კომპანიის განახლებულ დასკვნაში, რომელსაც ეკონომიკის სამინისტრო მთავრობას როგორც გითხარით დასამტკიცებლად უახლოეს პერიოდში წარუდგენს. BMG-სთან საქართველოს რკინიგზის კორპორატიული მართვის დეპარტამენტის უფროსის მოადგილემ გიორგი ზაზაშვილმა განმარტა, რომ იმ შემთხვევაში თუ მთავრობა წარდგენილ წინადადებას დათანხმდება დაახლოებით 4-5 თვე იქნება საჭირო იმისათვის, რომ ეგრეთ წოდებული შატლი არსებული სარკინიგზო სადგურიდან აეროპორტის მიმართულებით მგზავრებს უკვე მოემსახუროს. ზაზაშვილის თქმით, შატლი კონსულტანტი კომპანიის აზრით აეროპორტების გაერთიანების მართვის ქვეშ უნდა მოექცეს. რაც შეეხება ბიუჯეტს, ის პროექტის პირვანდელ ვერსიასთან დაკავშირებით გაცილებით ნაკლები დაჯდება და სავარაუდოდ 1 მილიონ ლარს არ უნდა გადააჭარბოს. აეროპორტების მშენებლობა და დღეიდან მაქსიმუმ საქართველოში ირანელი მოგზაურობის რაოდენობა 57,8%-ით არის შემცირებული ივნისში. ქვეყანაში 13,230 ირანელი მოგზაური შემოვიდა, რაც წინა წლის ამავე პერიოდს თუ ჩავხედავთ 54%-ით ნაკლებია. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის სტატისტიკის მიხედვით წლის დასაწყისიდან ირანიდან საქართველოს 61,340 მგზავრი სტუმრობდა, რაც 57,8%-ით არის შემცირებული მაჩვენებელი. წინა წლის ანალოგიურ პერიოდში საქართველოს ირანიდან 145,159 ვიზიტორი ეწვია. თბილისის მერია კი უახლოეს მომავალში ლისის ტბასთან დაკავშირებით კონკურსს გამოაცხადებს, რომლის მიხედვითაც ლისის ტბის მიმდებარე ტერიტორია სამშენებლო და არასამშენებლო ნაწილად დაიგეგმება და ზუსტად უნდა განისაზღვროს ის ტერიტორიები, რომლის განაშენიანებაც შესაძლებელი იქნება. თბილისის მერის მოადგილე მაია ბითაძე განმარტავს, რომ ლისის ტბის ხეების ამოვსების ტბის დაკარგვა არ უნდა მოხდეს. მერია მუშაობს ტბის შევსების ღონისძიებების დაგეგმვის პროექტზეც და ამ კონკურსის ფარგლებში სამშენებლო და არასამშენებლო ტერიტორიებს ზუსტად განსაზღვრავენ თითოეულ მესაკუთრეზე, რომლის უფლებებიც ამ შემთხვევაში შეზღუდული იქნება ბუნებრივია მათთვის მონაცვლეობის და კომპენსირების პროცესის დაწყებასთან ერთად.
თბილისში მუნიციპალური ტრანსპორტით ავტობუსით უბილეთად მგზავრობაზე სანქციები გაიზარდა. ამ დარღვევებისათვის მოქალაქეები 5 ლარის ნაცვლად უკვე 20 ლარი დაჯერიმდებიან და ეს უკვე ძალაშია, რაც შეეხება საურავს, რომელიც 30 დღის განმავლობაში ჯარიმის გადაუხდელობის მოქმედებს, ის შემცირდა და 50 ლარის ნაცვლად იქნება 40 ლარი. ტექნიკის მაღაზიების ნაწილი თვლის, რომ სამშენებლო სექტორთან ერთად საბანკო რეგულაციების შერბილება ტექნიკის ბაზარზეც უნდა გავრცელდეს, მიუხედავად იმისა, რომ საბანკო რეგულაციების გავლენით გაყიდვების თითქმის 50%-იანი კლება დაფიქსირდა, ტექნობუმის დამფუძნებელს დიდი მოლოდინი არ აქვს, რომ შერბილება იქნება, თუმცა ის ამბობს, რომ გამარტივების შემთხვევაში ეს ბაზარს მნიშვნელოვნად წაადგება. იანვარ-თებერვალში გაყიდვების 40-50%-იანი კლება იყო, მას შემდეგ კი დაახლოებით 30%-ით კიდევ შეგვიმცირდა გაყიდვები. დიდი ალბათობით მომავალი კვირიდან დავიწყებთ შიდა განვადების სისტემის ამოქმედებას, ამბობს ანზორ ქოქულაძე. ისინი, ვინც შიდა განვადებით მოახდენენ ტექნიკის შეძენას, წინასწარ ნივთის ღირებულების 30% უნდა გადაიხადონ. დარჩენილი თანხის 70% კი 1 წელზე გადანაწილდება. ერთ-ერთი მთავარი კრიტერიუმი, რომელთაც კომპანია მოქალაქეთა მწყიბრელ უნარიანობას შეამოწმებს, ეს კრედიტ ინფოს მონაცემები იქნება. Grand Electronics-ის კომერციული დირექტორის განცხადებით კი თუ საბანკო რეგულაციის შერბილება მცირე განმარტებებზეც გავრცელდება, ეს ტექნიკის სფეროში არსებულ საბაზრო სიტუაციას მნიშვნელოვნად გამოაცოცხლებს. გიორგი ჭედი აღნიშნავს, რომ მათი ტექნიკის 70%-ზე მეტი განმარტების გზით იყიდებოდა და მას შემდეგ, რაც ცესხის გაცემაზე მოთხოვნები გამკაცრდა, მომხმარებლების ნახევარზე მეტს განმარტება არ უმტკიცდება. გიორგი პერტაია საქართველოს სავაჭრო სამრეწველო პალატის პრეზიდენტად ერთხმად გუშინ აირჩიეს, ის კანდიდატად პალატის საბჭომ უმრავლესობით დაასახელა. პერტაია პრეზიდენტობის ერთადერთი კანდიდატი იყო, მან საქართველოს სავაჭრო სამრეწველო პალატის პრეზიდენტის თანამდებობაზე ნინო ჩიქოვანი შეცვალა. გიორგი პერტაია სხვადასხვა დროს იყო ქართულ სამართალყურო საბჭოს წევრი, საქართველოს ეროვნული საინვესტიციო სააგენტოს დირექტორი და ბიზნეს ომბუდსმენის თანამდებობასაც იკავებდა. კომპანია ლოიდლიკი 2025 წლისათვის ინდაურების ფერმის მოწყობას გეგმავს. ავსტრიული ხორცპროდუქტების კომპანიის ქართული წარმომადგენლობა ფერმის მშენებლობაში და მის მოწყობაში ჯამში დაახლოებით 7 მილიონი ლარის ინვესტიციას განახორციელებს, საიდანაც ავსტრიულთან ერთად ინვესტიციის 70% იქნება ქართული. ლოიდლის კომერციულმა დირექტორმა ლაშა ხუციშვილმა თქვა, რომ ფერმაში ძირითადად ქართველები დასაქმდებიან და მათი რაოდენობა იქნება მინიმუმ 100 თანამშრომელი. საქართველოში წარმოებული პროდუქცია ექსპორტზეც უნდა გავიდეს და ხუციშვილი განმარტავს, რომ ფერმის მოწყობა, გამართვა და გახსნა 2020 წლიდან დაახლოებით 5 წლიან გეგმაშია გაწერილი, 2025 წლიდან კი მის რეალიზებას დამატებითი დრო დასჭირდება. ჩვენი პროდუქტი შეჩერებულია და არა გადადებული ან გაუქმებული. ეს BMG-სთან ლილოში 82 მილიონი დოლარის ღირებულების საყოფაცხოვრებო ნარჩენების გადამამუშავებელი ქარხნის მშენებლობის პროექტში განმახორციელებელი კომპანია KaDeWe Georgias ხელმძღვანელმა ვაჟა სამად ბეგიშვილმა თქვა. სამად ბეგიშვილი აღნიშნავს, რომ სახელმწიფოს პროექტის განხორციელებაზე ხელშეკრულების შეწყვეტის არანაირი საფუძველი არ არსებობს, რადგან საერთაშორისო აუდიტორიულმა კომპანიამ Deloitte და Touche-მა მომზადა დასკვნა, სადაც დასაბუთდა, რომ გარემოს დაცვის სამინისტროს მხრიდან კომპანიის მიმართ დაფიქსირებულ შენიშვნებს სახელმწიფოსა და კერძო კომპანიას შორის 2017 წელს გაფორმებულ ხელშეკრულებასთან საერთო არ აქვს. სამად ბეგიშვილი იმასაც განმარტავს, რომ თუ სახელმწიფოს მხრიდან კონკრეტული ნაბიჯი გადაიდგმება და პასუხის გაცემა არ მოხდება, ის სამართლებრივად იდავებს. ბაზარზე Coca-Cola-ს ვაშლის და ალუბლის წვენები კილოში გამოჩნდება, რომელიც კაპის ბრენდით გაიყიდება. Coca-Cola ბოთლის ჯორჯიას დამფუძნებელი ამბობს, რომ წვენების ხაზი ძალიან პერსპექტიულია და აქვს სურვილი, რომ Coca-Cola ეს ბაზარიც აითვისოს. Coca-Cola-მ ვაშლის და ალუბლის წვენების გამოშვება კილებში დაიწყო, რაც ქართულ ბაზარზე საერთოდ არ არსებობს. ეს არის 33 გრამიანი კილები, წვენების ხაზი კი ძალიან პერსპექტიულია და გსურს, რომ აღნიშნული ბაზარიც Coca-Cola მაქსიმალურად აითვისოს, ამბობს თემურ ჭყონია. ვაშლის და ალუბლის წვენების ფასი კი 1,5 ლარი იქნება. კახეთში ხილის და ბოსტნეულის გადამამუშავებელი ახალი საწარმო ამოქმედდა. ყვარლის მუნიციპალიტეტში თანამედროვე სტანდარტებით აღჭურვილი ხილის და ბოსტნეულის გადამამუშავებელი საწარმო ჯორჯიას ნეიჩლი სახელმწიფოს ფინანსური მხარდაჭერით გაიხსნა. ხილის და ბოსტნეულის გადამამუშავებელ საწარმოში წლიურად 4000 ტონა ხილის და ბოსტნეულის გადამამუშავება იქნება შესაძლებელი. ამჟამად წარმოებული პროდუქცია კი სრულად საექსპორტო ბაზრებისთვის არის გათვალისწინებული. საწარმოში 25 ადამიანი მუშაობს.
და მოვიდა ამინდის პროგნოზის დროს, რომელსაც ტრადიციულად გარემოს ეროვნული სააგენტო გვაწვდის. ამინდი საქართველოში მათივე ინფორმაციით განპირობებული იქნება შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან მოქმედი შედარებით ცივი ჰაერის მასების და სამხრეთიდან გავრცელებული ცხელი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება და დღის მეორე ნახევრიდან ზოგან იქნება ხანმოკლე წვიმა ელჭექით და იქროლებს დასავლეთის მიმართულების ქარი. სოხუმში მაგალითად დღის განმავლობაში უნალიქოთ ჩაევლის მთელი დღე და 26 გრადუსი დაფიქსირდება, ბათუმში ხანმოკლე წვიმა მოსალოდნელი ელჭექით და 25 გრადუსი დაფიქსირდება, 26 გრადუსს ელოდებიან ქობულეთში, ზუგდიდში და ქუთაისში 28 გრადუსამდე გათბება ჰაერი, ანაკლიაში 26 გრადუსი იქნება, ოზურგეთში 29, ონში შესაძლოა იყოს ხანმოკლე წვიმა ელჭექით და 28 გრადუსი მიაღწევს ტემპერატურა, გორსა და ცხინვალში 32 გრადუსი იქნება, მარნეულში 37, რუსთავში 36 და ახალციხეში დღის მეორე ნახევრიდან შესაძლოა იყოს ხანმოკლე წვიმა ელჭექის ფონზე. ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა კი 30 გრადუსი იქნება, ისევე როგორც ბორჯომში. ბაკურიანში 25 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა, ახალქალაქშიც მხოლოდ 25 გრადუსი იქნება, სტეფანწმინდაში კი 23 გრადუსი დაფიქსირდება. თელავში 36 გრადუსია ნავარაუდები. დედაქალაქს რაც შეეხება თბილისში დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მატებას ველოდებით. დღის მეორე ნახევრიდან შესაძლოა იყოს ხანმოკლე წვიმა და ელჭექი. იქროლებს დასავლეთის მიმართულების ქარით და ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა იქნება 35 გრადუსი. ასე ამით გველდება დღის განმავლობაში 5 იulis მთელი საქართველოს მასშტაბით და ვიდრე ახლა რეკლამაზე გავალთ ჩვენი პარტნიორების და მეგობრების დახმარებით. დღეს კახეთის ხმის მიერ მომზადებული კიდევ ერთი ვიდეო კოლაჟი უნდა გაჩვენოთ და მოგიყვეთ ისტორია სოფელ მაღაროდან ამჯერად უნიკალური თვისებების მქონე ქართული აბრეშუმის თანამედროვე მწარმოებლაზე. მეაბრეშუმეობა ეს არის მივიწყებული დარგი, რომელსაც დღეს რეაბილიტაციას საჭიროებს. ბებო მყავდა მეაბრეშუმე, 5 წლის ასაკიდან მეხმარებოდი ბებოს აბრეშუმის მოვლაში. მთელი დღეები შემეძლო მჯდარიყავი გამოკვების შემდეგ და საათობით მეცქირა როგორ ჭამდნენ, როგორ აკეთებდნენ პარკს. ჩემმა ერთმა ახლობელმა მეგობარმა 21 ცალი აბრეშუმის ჭია მაჩუქა. თან მიყვარდა ეს დარგი, თან უკვე მივიწყებული იყო. თანაც ძალიან ბევრი რამ ვიცოდი. ვიცოდი მცენარეებით როგორ მემკურნალა 21 ცალი აბრეშუმის ჭიიდან დღეს 21 მილიარდზე მეტი მყავს, ალბათ ამდენი სახშია და მაგაზე მეტი გაშვილებულები მყავს. ეხლა არის ის სეზონი, როცა გამოუსვლელი ვარ აქედან ღამის პირველ საათამდე. ეს არის აბრეშუმი, ესე იგი თავს წავაჭრით, შიგ თავსიდან ვაგდებთ ნარჩენებს და ვხარშავთ. ჩვენ არა გვაქვს თანამედროვე დაზგები, ამიტომ ყველაფერს ვაკეთებთ ძველებული წესით. ერთი თვის მანძილზე მაინც გვიწევს საფის მიღება და შემდეგ თითქმის ერთი თვე გვიწევს ქსოვა. უცხოელები გვიკვეთავენ ძირითადად. თულის მე უნდა რომ აბრეშუმი აღორძინდეს, მე მინდა. მაგრამ პრაქტიკულად დღევანდელი მდგომარეობიდან გამომდინარე შეუძლებელია, იმიტომ რომ ნატურალური აბრეშუმის ქსოვილები, ღირებულება 10-ჯერ და 20-ჯერ უფრო ძვირია ვიდრე ხელოვნური აბრეშუმის. გადაცემის სპონსორია ნოვა, ორასამდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა 12 წელი თქვენს გვერდით.
მაგალითად. როგი ძალიან შვება. უახლესი ტექნოლოგია სილქნეტისგან, ჯეოსელის ყველაზე სწრაფი 4.9G მობილური ინტერნეტი, უწყვეტი კავშირი იმისთვის, რომ უგულშემატკივროს საყვარელ გუნდს ყველგან სადაც ხარ. ყველაფერი, რაც გიყვარს და რაც შენია. ნამდვილი, ცოცხალი ხილის განუმეორებელი გემო და ნაყინი. ერთდროულად გემრიელი და სასარგებლო. ვიტამინებით მდიდარი ცოცხალი ხილისა და ნაყინის ჰარმონიული შერწყმა. ცოცხალი ხილის ნაყინის უკვე საყვარელი, უნიკალური, დაუვიწყარი და განსაკუთრებული გემოები, რომელსაც ახალი დაემატა. ტყის განუმეორებელი კენკრა. ნაყინი ცოცხალი ხილით. მხოლოდ ბარამბოსგან. გჭირდება სახურავი. გინდა იყო დაცული ნებისმიერ ამინდში. მონტერეი ლუქსის მეტალოკრამიტის სახურავები, უმაღლესი ხარისხი და საუკეთესო მომსახურება. ენდე ლიდერებს. გადახურე და დაივიწყე პრობლემები. მონტერეი ლუქსი. კაიროს ქუჩა 42. მონტერეი ახლა უკვე ქუთაისშიც. გამართული მანქანა გყავს? ეკოისტი ხარ. ჩაერთე GPI ჰოლდინგის ლოიალობის პროგრამაში. გადმოწერე აპლიკაცია My GPI და გამოიმუშავე ეკომონეტები ყოველდღიური ეკოქცევით. ოქროს ბრენდის მფლობელი კომპანია Oldstone გთავაზობთ მოსაპირკეთებელი მასალების დიდ არჩევანს. ბუნებრივი ქვატრავერტინის ნომერ პირველი იმპორტიორი საქართველოში. უზარმაზარი სასაწყობი ობიექტი ფერების დიდ არჩევანთან ერთად გთავაზობთ ნებისმიერი სისქისა და ზომის ფილებს საკუთარი კარიერებიდან თქვენს ობიექტამდე. იყიდე პირველისგან Oldstone, თქვენი პროექტის ოქროს პარტნიორი. ჰიპერმარკეტების ქსელი მოდუსი, ყველა საერთაშორისო ბრენდი და შიდა წარმოების სამშენებლო, სარემონტო მასალები ერთ სივრცეში, სრული ასორტიმენტი ავეჯის, შპალერის, საღებავების, სველი წერტილების, ჭურჭლის და სხვა უამრავი პროდუქტის კატეგორიიდან. ჩვენ გაძლევთ ფასისა და ხარისხის გარანტიას. დაგვიკავშირდით 2060101 modus.com.g. აქცია ნოვაში. მეტალოკრამიტის და პროფილირებული ფენილის სახურავი ხაოიანი ზედაპირით 9.90-დან, ლამინირებული იატაკი 12.90-დან, კერამიკული ფილა 9.90-დან, სამზარეულო სონგანი 18 ლარიდან, პოლიეთილენის 100 ლიტრიანი ავზი 69 ლარიდან. ნოვა, იყიდე პირველისგან. სადგადის ზღვარი პოლიტიკასა და ხელოვნებას შორის. ვისთვის რას ნიშნავს რუსული სცენა თუ აუდიტორია? პირველამდე ვარკვევთ პასუხს მუდმივად აქტუალურ კითხვაზე. არის თუ არა ხელოვნება საზღვრებს გარეშე? ახალგაზრდებისთვის, რომლებიც სამსახურს ეძებენ, თბილისში ახალგაზრდების დასაქმების ფესტივალი იმართება. როგორ შევუერთდეთ ღონისძიებას, სადაც 60-მდე კომპანია 1000-მდე ვაკანსიას გვთავაზობს? ნახეთ პირველამდე. გზა დევნილობიდან ემიგრანტობამდე. მსმენელის ფავორიტი გერმანული ხმის სტატუსით და ნაყოფიერი შემოქმედებითი ცხოვრებით. მომღერალი ნათია თოდუა სტუმრად პირველამდე. ჯგუფური მოქმედების ორგანიზება და ამბოხება ხელისუფლების დასამხობად. სისხლის სამართლის კოდექსის 2 მუხლი უკვე დაკავებულები და გამოკითხვაზე დაბარებულები. ჯგუფურ ძალადობაში მონაწილეობისთვის მოსამართლის გაჩინების საფუძველზე დღეს კიდევ 4 პირი იქნა დაკავებული. რა მიმართულებას მიიღებს 20 ივნის დაწყებული პროცესი? რას აპირებს და რისთვის ემზადება ხელისუფლება? რა მასალები აქვს გამოძიებას? სამართლებრივი კვალიფიკაცია, ამბოხება საქართველოს კონსტიტუციური წყობილების ძალადობით შესაძლებლად, სახელმწიფო ხელისუფლების დასამხობად ან ხელში ჩასაგდებად, რამაც გამოიწვია ადამიანის სიცოცხლის მოსპობა ან სხვა მძიმე შედეგი, ისჯება თავისუფლების აღკვეთით ვადით 15-დან 20 წლამდე.
ივანიშვილი არის უკიდურესად შეშინებული. მან გადაწყვიტა, რომ შევიდეს ძალიან სახიფათო ფაზაში, რასაც ქვია პირდაპირ დაანონსებული პოლიტიკური ტერორი. ცოტა ხანში ველოდები, რომ ზაქარია ქუცნაშვილს აუყენებენ ბრალს გავრილოვის ჩამოყვანისთვის, ასე ჩვენ ვისმენთ ხელისუფლებისგან. არის უბრალოდ რაღაცა ისტერიკის მაჩვენებელი. უნდა დაველოდოთ გამოძიებას და ცოტა ნახოთ ის თუ რა მტკიცებულებებით ხდება ამ მოხლის ასეთი ცვლილება. ბრალდებულ პირთა რაოდენობის ზრდა დაანონსებულია. უახლოეს პერიოდში გაიზრდება ბრალდებულ პირთა რიცხვი. რა შეკითხვები აქვს გამოძიებას გიგი უგულავასთან, გიორგი ბარამიძესა და ირაკლი ოქრუაშვილთან. დღეს პირველებში საღამოს 8-ზე. აქცია გრძელდება, გახარი არ რჩება, გამოძიება მიმდინარეობს. გავრილოვის ღამის სამართლებრივი და პოლიტიკური გაგრძელება. დირსი მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. წარმოგიდგენთ. გადაცემის სპონსორია ნოვა. ორასამდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა 12 წელი თქვენს გვერდით. ორი ჩხეიძე ყავს აქ მენდილის სტუდიაში დილის სტუმრებად ქართველი ჩხეიძეების შეერთებული შტატებიდან, რომლებიც სამშობლოში რამდენიმე დღით დიასპორის სახლის ვიზიტის ფარგლებში ჩამოვიდნენ და რამდენიმე შეხვედრა უკვე გამართეს კიდეც, მათ შორის ხელისუფლების წარმომადგენლებთან, საპატრიარქოში და ასე შემდეგ. განსხვავებული პროფესიებით და გეგმებით, რომელიც მომავალს უკავშირდება, თუმცა იქამდე ემიგრანტული რთული წლები იყო, ვიდრე წარსულ გამოცდილებას და სამომავლო გეგმებზე მოგვიყვებიან. ავთანდილ ჩხეიძე, B6 Real Estate Advisory-ის აღმასრულებელი დირექტორი და ნიკოლოზ ჩხეიძე, ქართული სათვისტომო ორგანიზაციის თვისტომის დამფუძნებელი და ხელმძღვანელი. მოდით საქართველოში ჩამოსვლის მიზეზებით და მიზნით დავიწყოთ. პირველ რიგში მოგისალმებით. მადლობა ამის რომ ხართ ჩვენთან ერთად. მიუხედავად იმისა, რომ საქართველოსთან კავშირი არც ერთს არ გაგიწყობიათ მთელი ამდენი წლის განმავლობაში, ამჯერად ჩამოსვლის მიზეზი და მიზანი იყო საკმაოდ მნიშვნელოვანი და საინტერესო. რა იყო ამ ყველაფრის მიზეზი? მოდი ნიკოლოზ დავიწყოთ თქვენგან. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. მადლობა გადაგიხდით მოწვევისთვის. ეს არის ყოველწლიური ღონისძიება, რომელიც ტარდება საქართველოში, თბილისში, რომლის ინიციატორი და სრული ჩამომბელი გახლავთ ქალბატონი ინა ასალინძე. ეს არის ყოველწლიური დაჯილდოება, ასე ვთქვათ, წარმატებული ემიგრანტების და ამ სწორედ ამ ღონისძიების ფარგლებში ჩვენ ვართ მოწვეული საქართველოში და იყო ბევრი შეხვედრა, ფოტოებით გადავნებდით თვალს რაც ხდებოდა, მედიასაც არ დაუკლია გაშუქება. ამ შეხვედრების შედეგად გათქმულა გაჩნდა კითხვა რა გეგმები არის, მომავალში რაიმე პროექტი ხომ არის გეგმება, რა შეხვედრები იყო, რა კომუნიკაცია გაქვთ დღეს საქართველოსთან და რაიმე ფორმით ხომ არ აპირებთ რომ თქვა თქვენი ბიზნესები ან თქვენი საქმიანობა საქართველოშიც გააგრძელოთ, რომ ამერიკაში ორივე წარმატებული ადამიანი ხართ, საკუთარი საქმე გაქვთ და ასე შემდეგ. მოგახსენებთ პირველ რიგში დიდი მადლობა BMG Group-ს მოწვევისთვის, ძალიან გმაყოფილი ვარ რომ ამერიკაშიც გადავნებთ თვალს. თქვენთან ვარ სტუდიაში, კიდევ ერთხელ დიდი მადლობა. არაჩვეულებრივი პროექტია, მეოთხე წელი ტარდება. პირველ რიგში რა არის? დაახლოება ჩვენი არა მარტო ამერიკასთან დაკავშირებით, მთელი მსოფლიოს მასშტაბით, რომ ესე იგი ემიგრანტები თქვენ მოიხსენებათ, რამდენი მილიონზე მეტი არის გასული არა მარტო რუსეთში, ასე 1000 სხვადასხვა ევროპის და ამერიკის სხვადასხვა ქვეყნების შტატებში. არის ჩვენი გაერთიანების, ესე ვთქვათ, ფორუმი, არც ორგანიზაცია, არასამთავრობო ორგანიზაცია, რომელიც ხელს უწყობს გაერთიანებას და რამოდენიმე მიმართულება აქვს. პირველი ჩამოდი უკან, ესეთი ორგანიზაციაა მეორე დიასპორა, მესამე სათვისტომო, ანუ ეს ყველაფერი კავშირდება ერთმანეთში და ჩვენ ვინც ვართ დღეს უკვე რაღაც დონეზე იქ წარმატებული, რომ ეს ჩვენი წარმატება
ჩვენ ხალხს გაუზიაროთ, მოახმაროთ და ასე შემდეგ და არაჩვეულებრივი პროექტია, შეხვედრები იყო, დაუვიწყარი შეხვედრები საპატრიარქოში, ეს იყო ჩემთვის ძალიან ამაღელვებელი პირადად. გუშინ მქონდა გამგეობაში, მქონდა ქალბატონ პრეზიდენტთან შეხვედრა, ძალიან თბილი შეხვედრა, იგეგმება კიდევ რამოდენიმე შეხვედრა. რაც შეეხება თქვენ კითხვას, რა გეგმები არის, ახლა ჩვენ არც ბატონ ნიკოლოს და არც მე ერთი დღე არ გაგვიწყვეტია ურთიერთობა საქართველოსთან. როგორც თენდება და ღამდება ჩვენ იქ ვართ ფიზიკურად, მაგრამ ჩვენ საქართველოსზე ვფიქრობთ და ყოველთვის რა შეგვიძლია გავაკეთოთ დღეს საქართველოსთვის. არა მარტო ჩვენი ოჯახის და ჩვენი ესე ვთქვათ ბიზნესების რამოდენიმე მიმართულებით ვიმუშაობთ, მაგრამ გვინდა იგივე მეღვინეობას შევეხოთ, იგივე სხვადასხვა დარგებს, რა შეიძლება კიდე შეხვედრები გქონდა ბიზნესს. სწორედ თქვენ საქმიანობაზე საუბარი მინდა რომ გავაგრძელოთ, იმიტომ რომ ეს თავისთავად დაუკავშირდება ყველა პროექტი იმას, რასაც დღეს თქვენ აკეთებთ ამერიკაში. დღეს ვიცი რომ გარდა იმისა რომ რესტორანი გაქვთ ნიუ-იორკში, ტურისტულად საკმაოდ აქტიურ ზონაში, სხვა მიმართულებებითაც საქმიანობთ. დღეს რა პორტფელს უყრის თავს დავით ჩხეიძე? უბრალოდ მე კიდევ ერთხელ ავთანდილ ჩხეიძე, იქ ესე ვთქვათ, ავთანდილს ვერ ამბობდნენ და ისეთ მე ოფიციალურად არსად არ გადამიკეთებია. სახელი დაემახსოვრე. გადამიკეთებია არსად სახელი ეს არც მოხდება არასდროს. დევიდი, როგორც იცით, აი უფრო ადვილად წარმოსადგენი და რაღაც ბავშვობიდან მამაჩემს ყავდა მეგობარი ავტოდათო და უცებ მეთქი, კარგი დამიძახეთ, დავიღალე, უკვე ავთანდილს ვერ ამბობდნენ და და ესე მაპატიეთ, მაგრამ ოფიციალურად არაფერი მაგრამ სტუდიაში იყავით ისე ავთო. რადგან ანუ ჩემი მიმართულება მე მაქვს ბანკო ფინანსები, ბანკები და ფინანსები დამთავრებული, შემდგომ კორნელის უნივერსიტეტში ვსწავლობდი 2 წელი და დავიწყე საბანკო სექტორში მუშაობა და შემდგომ ესე იგი ეს უკვე 22 წელია უკვე თითქმის წასული ვარ, 18 წელია უკვე ვარ real estate-ში. დავიწყე ესე ვთქვათ კერძო არა მარტო ბინების გაქირავება, სხვადასხვა სეგმენტი იყო, მაგრამ ბოლო 10 წელი გადავედი კომერციულ საქმიანობაში, კომერციული real estate-ში. რაც გულისხმობს მომსახურების ნაწილი არის თუ ანუ უკვე არსებული ფართობის მომსახურებას გულისხმობს თქვენი კომპანიის თქვა სერვისი თუ სხვა მიმართულება? ჩვენ რამოდენიმე მიმართულება გვაქვს. პირველი მიმართულება არის ჩვენ მარტო წარმოვადგენთ გამყიდველს, ჯერ ერთ-ერთი ანალიზ, დეტალურ ანალიზს ვაკეთებთ. ეს მაფარია ერთგვარი ჩემი კომპანიის ეს მე ვარ დამფუძნებელი ამ კომპანიის, რომელიც არის მანჰეტენზე გვაქვს ესე ვთქვათ სათაო ოფისი და ხსნით უკვე ბრუკლინში, κουინში და შემდგომ გაიცად გვაქვს ჩიკაგოს ბაზარზე შესვლა და 21 წელში ფლორიდის ბაზარზე, კერძოდ მაიამის ტერიტორიაზე. ანუ ჩვენი საქმიანობა რა არის? ანალიზი, B6 არის ეს ქვია B6 Real Estate Advisors და რატო არის B6? B6 ყველა მიცით არის ვიტამინი, მაგრამ არანაირი კავშირი არ აქვს ვიტამინთან. B6 არის building by building, block by block. ჩვენ ესე იგი ნიუ-იორკი გვაქვს დაყოფილი 33 ტერიტორიად და თვითონ ტერიტორიას ყავს თავისი დირექტორია, თავისი ჯგუფი. და რა building by building, ანუ ჩვენი გეგმა არის, რომ ვიცოდეთ DNA ნებისმიერი კომერციული შენობის. და რა ხდება, როგორ სუნთქავს, როგორი ესე ვთქვათ პულსი უნდა გვეჭიროს, რა ხდება ამ შენობაზე. აი ეს იქნება სასტუმრო, ეს იქნება საინვესტიციო შენობა, საოფისე შენობა, ესე ვთქვათ big box, რასაც ეძახიან მოლებს და ასე შემდეგ. და ყველა მიმართულებით მუშაობს. ეს არის ერთი მიმართულება. მეორე მიმართულება კრედიტების მოძიება. ჩვენ გვაქვს ხელშეკრულება დაახლოებით 60 ბანკთან და ჩვენ მიუხედავად იმისა, რომ დიდი კონკურენციის პირობებში ჩვენ ვეხმარებით, ვისაც სჭირდება ეს კრედიტი, არა აქვს მნიშვნელობა ეს $1 მილიონია თუ 100 თუ 200 მილიონ და ასე შემდეგ. ჩვენ კონკურენციას უწევთ
ბანკებს რომ ყველაზე კარგი ესე ვთქვათ დაბაპირებები შევთავაზოთ და ეს სეგმენტიც დავიწყოთ. 2021 წელი ახსენეთ ბოლო პროექტი, რომელიც დღეს გეგმაში გვერდს. ეს ჯამში, აი 2021 წლის მონაცემებით, რამდენ ქალაქსა და შტატში გექნებათ ოფისი და რა მას მოიცავთ ჯამში? დღესდღეობით მე რამოდენ უკვე ერთი ნაბიჯი თუ გამოვწევდით, მე ვმუშაობდი მრავალი წლის განმავლობაში ქუშმან ვეიქვილში, მე ვიყავი ნიუ-იორკის ერთ-ერთი უბნის ქალაქის ესე ვთქვათ ხელმძღვანელი და დირექტორი და ჩვენმა ერთ-ერთ ჯგუფმა შევქმნით ეს B6 უკვე ხლახან აღნიშნეთ ერთი პირველი წელი გადავიხადეთ და ჩვენი გეგმა არის დაახლოებით 3 წელიწადში რომ მინიმუმ 5 შტატში ვიყოთ და დაახლოებით 10 ქალაქში დღესდღეობით უკვე ვართ 60 თანამშრომელი ყავს და ასე ვთქვათ კიდე back office რომელიც კიდე დაახლოებით 40-ში ადგენს აქ არის IT თუ ბუღალტერია თუ ასე შემდეგ იურიდიული განყოფილება. თუმცა ჩვენ გვინდა რომ განვითარდეთ ალბათ დაახლოებით 1000 ადამიანამდე რომ ავიდეთ ჩვენს დაახლოებით 3 წლის განმავლობაში. ფინანსზე უნდა გადავიდეთ თავისუფლად, თუმცა იქამდე ნიკოლას მინდა ვკითხოთ, რომ იგეგმება პროექტის წარდგენა, რომელიც არის ალიანსის პროექტი ჯორჯია. რას ნიშნავს ეს პროექტი? რა გეგმებით ხართ ამ მიმართულებით თქვენ წარმოდგენილები? მოგახსენებთ, რომ დღეს რამოდენიმე ანონსი იქნება პირველი რიგში მინდა რომ დავამოსო ჩვენი თანამშრომლობა გადახურვას გავაკეთებ რომ ჩვენ გვაქვს ჩვენი ასოციაციის სათვისტომო ორგანიზაციის ბაზაზე შექმნილი თვისტომი მედია ცენტრი რომელიც საფუძველზეც უკვე არსებობს და ჩაშვებული არის ესე იგი პლატფორმა თვისტომი რადიო ინტერნეტული რადიო არის, რომელიც შემდგომში უნდა განვითარდეს, ნიუ-იორკში საკაო ოფისი. ქართულად, ოღონდ ეს მოიცავს ცოტა ხანში უკვე სტუდიას საქართველოში, ბრიუსელში ვფიქრობთ და ათენში ამ ეტაპზე. ასევე მე თქმა უნდა განვითარდება სხვადასხვა ქვეყნებში. თავი იდეა ის არის, რომ მოხდეს გაერთიანება და ერთიანი საინფორმაციო ველის ფორმირება მიგრანტებისათვის ვინაიდან ეს არის საკმაოდ აქტუალური და დღეს არ არსებობს ერთიანი ველი სამწუხაროდ და ჩვენ გვინდა რომ რაღაცნაირად ეს ყველა ვთქვათ სათვისტომოები გავაერთიანოთ ერთიან ინფორმაციულ ველში ვინაიდან მოხდეს გაცვლა ამ ინფორმაციის თუ რა ხდება სხვადასხვა სათვისტომოებში. რადიო მუშაობს ცოტა ხანში დავუმატებთ ამას ინტერნეტულ ტელევიზიასაც და მიხარია რომ ჩვენი თანამშრომლობის საფუძველზე BMG-თან ერთად მოხდება ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაციების გაცვლა, შესაბამისად საინფორმაციო მხარდაჭერა ურთიერთ დახმარების თანამშრომლობის საფუძველზე და ეს ინფორმაცია, რომელიც ყველასთვის საინტერესოა იმ საქმიანი წრეებისთვის, რომელიც საზოგადოებრივ მუშაობენ, მოღვაწეობენ და ფაქტობრივად ერთმანეთთან არაერთი კავშირი არ აქვთ, ჩვენ შევძლებთ რომ ეს ინფორმაციული ვაკუუმი შევავსოთ. გარდა ამისა, აქვე ვიტყვი რომ მე ასევე წარმოვადგენ ქართული დიასპორალური სავაჭრო ბიზნეს საწარმოო პალატას უფროსად, ახლა ვარ თანათავმჯდომარე, ასევე წარმომადგენელი ამერიკის შეერთებულ შტატებში. პალატის მოგხსენებათ იდეა ის არის, რომ მაქსიმალურად მithumetes დღევანდელ სიტუაციაში მოხდეს ბაზრების დივერსიფიკაცია, გაიხსნას ახალ-ახალი ბაზრები ქართული პროდუქციისა და სერვისებისათვის და აი ერთ-ერთი პალატის ფუნქცია ის არის სწორედ რომ თქვა ქართული მწარმოებლები თუ პროდუქციის და სერვისების შემქმნელები დაშვებული იქნან სხვადასხვა ბაზრებზე მიწყებ ნიუ-იორკით, ნიუ-იორკის უზარმაზარი ბაზარი გახლავთ მოგხსენებათ. ჩვენ ვილაპარაკებთ ეს არის ეთნიკური ბაზრები უფრო მეტად და თითოეულ ბაზარს თავის სპეციფიკა გააჩნია, შესაბამისად აი ამ ბაზრის გახსნას თავისი ასეთ ნიუანსები აქვს და ჩვენ გვინდა რომ რა თქმა უნდა აბსოლუტურად უნიკალური ბაზრებია ყველა იქ არის თქვა იგი კორეული, ჩინური, რუსული, იტალიური და ასე შემდეგ. ამ ბაზრების გახსნას გარკვეული ცოდნა სჭირდება, გამოცდილება სჭირდება და ჩვენ გვინდა რომ ცოტა ხანში აი ეს ბაზარიც მაქსიმალურად თქვა რა ტიპის კომუნიკაცია შეიძლება დამყარდეს ქართველი მწარმოებლებისათვის, რომლებსაც შეუძლიათ რომ თქვა ან აქვთ სურვილი რომ ამერიკის შეერთებულ შტატებში, ნიუ-იორკში კონკრეტულად საკუთარ პროდუქციას წარადგენ. რა სჭირდებათ მათ, როგორ შეიძლება თქვენ დაგეკავშირდნენ და რა დახმარება შეგიძლიათ რომ შესთავაზოთ? ჩვენ გვაქვს პროექტი. ჩვენ გვინდა ალბათ შემდგომში მალე იქნება ამ პროექტის პრეზენტაციაც, გვაქვს დაწყებული მოლაპარაკებები. ჩვენ გვსურს გავხსნათ ქართული ბიზნეს ცენტრი,
ნიუ-იორკში გარკვეული რაღაც ისენი გვაქვს აქვია უკვე მონახაზები, სადაც იქნება წარმოადგენელი მუდმივ მოქმედი ქართული შოურუმი, ანუ ბიზნესის წარმომადგენლობა. ეს წარმომადგენლობა მისცემს საშუალებას ქართულ მეწარმეებს მუდმივი, ასე ვთქვათ, საგამოფენო დარბაზი ქონდეთ მათივე პროდუქციის, სადაც შესაძლებელი იქნება პროდუქციის ნახვა, უცრავად. და სადაც შესაძლებელი იქნება თუნდაც იმ მოლაპარაკებების წარმოება იმ მაქვია უცხოელ პარტნიორებთან, პოტენციურ შემწყდველებთან და გარდა ამისა იქნება საშუალება რომ თქვათ იგივე ქართული ივენთები ჩატარდეს, მიღებები, პრეზენტაციები, ჩვენებები და ასე შემდეგ. ამის არაერთი მაგალითი არსებობს, მაგალითად მანჰეტენზე არის ჩვენ ხა პატარა ფილმს ვაპირებთ გავაკეთოთ. იტალიური ასეთი ბიზნეს ცენტრის, რომელიც უზარმაზარი ცენტრი არის და შედიხარ თუ არა, იქ არის დაყოფილი რამოდენიმე ნაწილად, იქ არის სოფლის მეურნეობის სხვა პროდუქტები, იქ არის ეს ხო შოურუმისთვის გათვალისწინებული სივრცე იქნება თუ მათ შორის შესაძლებელი იქნება გაყიდვები? რა თქმა უნდა, არა მარტო გაყიდვა, არამედ იქ უნდა იყოს პატარა-პატარა რესტორნებიც, ქართული კვების ობიექტები, სადაც აი სოფლის მეურნეობის სწორედ ეს პროდუქტები იქნება წარმოდგენილი და აი ამ პროდუქტებთან დამზადებული თქვა იგივე რაღაცა ქართული კვების ისენი რა ქვია ნიმუშები. შესაბამისად, ესეთივეა იტალიური და აი ამ მაგალითზე გვინდა გავაკეთოთ. კონცეფცია ესეთი არის, ღვინის გაყოფილება, სადაც იქვე დეგუსტაციები ხდება და დეგუსტაციების გარეშე დღეს ამერიკულ ბაზარზე და ალბათ სხვა ბაზარზეც ძალიან წარმოუდგენელია შესვლა, მოგეხსენებათ ათასობით ახალი ცნობილი ბრენდები არსებობს და იქ რომ თქვა გაიმარჯო და ვიღაცამ დაინტერესდეს ამაზე, ან ძალიან დიდი თანხა უნდა იხარჯოს. ან უნდა მუდმივად უნდა აკეთოს პრეზენტაციები და დეგუსტაციები და ძალიან კარგად მუშაობს ამერიკაში და არა მარტო ღვინის, არამედ ყველის, იგივე თქვა სხვა ნაწარმის, ქართული სუნელების და ასე შემდეგ. აი ესეთი კონცეფცია უკვე მთავრდება, ჩვენ გვინდა შევთავაზოთ ვეძებთ პარტნიორებს იმედი გვაქვს სახელმწიფო დაინტერესდება ამით, იმიტომ რომ ამაზე უკეთესი, რაც ჩვენ ვნახეთ იტალიის მაგალითზე, ამაზე უკეთესი, ასე თქვა, სავიზიტო ბარათი შენი ეკონომიკის, სოფლის მეურნეობის თუ ბიზნესის არ არსებობს ამერიკაში და იმედია რომ ჩვენი სახელმწიფო დაინტერესდება ამ პროექტით და შეიძლება ეს თანადაფინანსები, შეიძლება თანამშრომლობის მოხდეს, ასე ვქვია, ერთობლივი დაფინანსება იყოს, ან გარკვეული პროექტის ნაწილი დაფინანსდა კიდე სახელმწიფოს მხრიდან და სხვა ფონდებიდან ასე შემდეგ და ბოლოს მივიღოთ აი ჩვენი სანადრელი ქართული ბიზნეს კულტურული ცენტრი, რომელიც დიდი ხანია უკვე მომწიფდა ეს თემა და ყველა ქართველი მაგას ელოდება საქართველოშიც და ამერიკაშიც. ღვინო ახსენეთ და ვიცით თქვენ გეგმებშიც არის, მათ შორის ქართველი მეღვინეობისათვის გარკვეული დახმარების პროექტს აკეთება და თქვენც ყიდით ქართულ რესტორანში ქართულ ღვინოს. დიახ, მოგახსენებთ ხა ჩვენ ღვინო არ გვიგვირს კახეთში გაზდელი ადამიანი ვერ გააკვირვებს უკვე ჩვენს ესე ვთქვათ ვენებში აღვინო, ხო? ესე არის ხუმრობით, მაგრამ ჩვენ მაგალითად თქვენ ახსენეთ ჩვენი ერთ-ერთი პროექტი ძველი თბილისის ეზო, Old Tbilisi Garden. ეხლა გუშინ აღნიშნეთ 5 წელი რაც დაფუძნდა. დაახლოებით მე გუშინ ველაპარაკე ერთ ჩემს პარტნიორს, ბიზნეს პარტნიორს და 100,000-ზე მეტი ბოთლი გვაქვს გაყიდული ცალობით. ეს არის ჩემი აზრით ძალიან დიდი მიღწევა. სხვადასხვა მომწოდებლისგან თუ თქვენ ღვინოზე არის? არა, ჩვენ ღვინოზე არა, სხვადასხვა მომწოდებლისგან. ჩვენი პირველი პირობა იყო, რომ ერთ მომწოდებელთან არ გქონდა კავშირი. ჩვენ გვინდოდა, რომ თავიდანვე გქონდა ჩადებული მცირე მეწარმეები გაგვენვითარებინა და შემდგომ ისინი განვითარებული იყვნენ და დაგვენახა, რომ არსებობს ბაზარი. ერთადერთი პრობლემა იყო, რომ წლიდან წლამდე იმ რაოდენობით, თქვა გაიყიდა რაღაც 1000 ბოთლი მაგალითად და ვერ გაწვდნენ ზუსტად იგივე მცირე მეწარმეებს, თუმცა ისინი ცდილობდნენ დაინახეს, რომ იყო მოთხოვნა და მოწოდება, მე ვამბობ ძალიან მცირე უწყოდება. ჩვენ თანამშრომლობთ ასევე საშუალო ზომის მომწოდებლებთან, ასევე ვინც არის ყველაზე დიდ მომწოდებლებთან თელიანი ველი, თელავის მარანი და ასე შემდეგ. ანუ ჩვენი მთავარი ის რა არის, რომ მოეწონება ჩვენს მომხმარებელს ღვინო, ანუ ეს რო არ იყოს ეს უკვე ესეთი რაღაც ძალიან დიდი ნაკლი არის და მომხდარა ეს ფაქტები, თუმცა ეს შეცდომები ხდება, ვიცოდით რომ მოხდებოდა, მაგრამ შემდგომ აი ვეუბნებოდით, აი
ხო ხედავთ რა ხდება მოთხოვნა გვაქვს არა გაქვთ აი საფერავი რატომ არა გაქვთ და ასეთ რჩევებს კონსულტაციებს უწევდით ჩვენს მომწონდებლებს რაც შეეხება სამომავლო გეგმებს მე მინდა რომ კიდევ უფრო განმოვითავრო კიდევ სხვა უფრო მრავალი სპექტრი შევიტანო და არა მარტო თქვა ღვინის იგივე ჭაჭის მე მინდა ვილაპარაკოთ თუ შეიძლება ქართულ ჭაჭაზე ორი სიტყვით მე ვარ ერთ-ერთი ინვესტორი ეს არის 3 კილო ეს არის შეგვიძლია ჩვენ თმაყურებელსაც არაყი 3 კილო ეს ოქროზოდს გავს მაქვს ამ კომპანიაში ინვესტიცია რომელიც არის ჰოლანდიაში ჩამოსხმული ხორბალზე არის გაკეთებული არაყი შევიტანეთ ეს უბრალოდ დავდეთ არანაირი ხა დიდი ის არ გამიგეთებია იმიტომ რომ ჩემი პირველი ის არის რომ საქართველოს პროდუქტი გავწიოთ წინ ღვინო მაგალითად თქვენ მოგეხსენებათ ასეული როგორც ნიკოლოზმა ბრძანა ასეულობი და 1000-ეულობით სხვადასხვა ბრენდი არის ბაზარზე ჩვენ გადავწყვიტეთ რომ მარტო გაგვიყიდა ქართული ღვინო ეს იყო შეიძლება ბიზნესისთვის არა სწორი მიმართულება მაგრამ ეს არ იყო ჩვენი ერთადერთი ის ჩვენ გვინდა რომ გაგვეტანა ქართული ღვინო მაჰეტენზე და მართლაც ეს მოხდა. პირველ წელს ძალიან გაგვიჭირდა 24 სახეობის ღვინო შევიტანეთ და მოკლედ ნელა შემოდიოდნენ მინდა ფრანგული, მინდა იტალიური, არა გვაქვს, უნდა გაგასინჯებთ უფასოდ ერთ ჯიქას თუ გინდა თუ გინდათ ორს. ოღონდ ეს დალიეთ, რომელი მოგწონთ შალი, ნახევარმცველი, ან ურჩევდით სამზარეულოს მიხედვით ჩვენ ღვინოებს და გაამართლა. წლიდან წლამდე 100% დაახლოებით 80-დან 100%-იან ზრდაზე გვაქვს ღვინის გაყიდვა ამ რესტორანში, ამ პატარა რესტორანში. მაგან გამოიწვია ძალიან დიდი ეფექტი არა მარტო მაჰეტენზე, არამედ გარშემო ნიუ-ჯერსის და სხვადასხვა კონექტიკუტის შტატებში და რა ხდება. ესე იგი, მოდიოდნენ ჩვენთან ესე ვთქვათ, კლიენტები და ისინი ჩვენი სტუმრები და სურათებს უღებდნენ ბოთლებს. და მე მოდიოდნენ უკან და ვეძებთ და ვერ გვიპოვიაო. შემდგომ უკვე ვიღებდით მონაცემებთა ბაზა შევქმნით, საიდან მოდიოდნენ ეს სტუმრები და კონკრეტულ ადგილებში უკვე დისტრიბუციის წერტილები მაღაზიებში შეტანებზე დავიწყოთ ლაპარაკი. უკვე დაახლოებით 20 მაღაზიაში მაჰეტენზე და დაახლოებით 15 რესტორანში ქართული ღვინო შეტანილი, რაც ვითარდება ეს. დაიწყო ეს ორი ყუთით და ძალიან კარგი მაჩვენებელია. ძალიან კარგი მაჩვენებელია და ჩვენ ყოველ კვირას გვაქვს მე ხა კვირას ვიცლი ხოლმე ჩავდივარ და მაქვს დისტრიბუტორებთან შეხვედრები და თუმცა ჩვენი პირადი ბიზნესი ეს არ არის. ანუ რისი თქმა უნდა ჩვენ ვეხმარებით რომ გავრცელდეს კიდევ სხვა არა მარტო ქართული ბიზნესში ეს რომ მოიმატოს და მართლაც იმატებს. გვეუბნებიან მოთხოვნა დიდი და მე ერთადერთს ვთხოვ რომ რაც ჩვენთან მოხდა წლების განმავლობაში არ მოხდეს ის რომ მოთხოვნა იყოს და თქვენ ვერ მიაწოდოთ. და ამაზე მუშაობთ. თავისთავად თელ ამ პოზიტიურ ტენდენციას გააფუჭებთ და იმედია რომ ეს ასე არ იქნება. შეჯამებისათვის ძალიან ბევრი გვექნება კიდევ სასაუბრო, მაგრამ დღეს ყველაფერს ეთერში ვერ მივასწრებთ. ნიკოლოზ, თქვენ ვიცნობთ რჩებით საქართველოში რას გეგმავთ ამ დღეების განმავლობაში და ის მთელი გეგმა, რომელზეც უკვე ვისაუბრეთ, როდისთვის იქნება უკვე აქტიური? როგორც მოგახსენეთ, ანონსირების რეჟიმში ვარ ისევ და ისევ. ჩვენ გვაქვს პრეზენტაცია, ჩვენ ჯგუფს, ჩვენ გუნდს 12 ივლისს 3-ის ნახევარზე ბილტმორში ძველი იმელის შენობაში იქნება ჩვენი პროექტის გეორგიას პრეზენტაცია. ეს პროექტი არის რამოდენიმე წელია დაწყებული არის, თუმცა გარკვეული შეფერხებებით მოხდა. ჩვენი ეს ასე ვთქვათ მიმდინარეობს ქართულ-ამერიკული რესპუბლიკური ალიანსის ეგიდით, ასევე ჩვენი პარტნიორები ისრაელიდან, ჩვენი მეგობრები, რომლებიც გვეხმარებიან და რომლებიც სწორედაც რომ არიან ამ პროექტის ასე ვთქვათ მხარდამჭერები და გამტარებლები, შემსრულებლები ასევე. ეს არის პროექტი სასოფლო-სამეურნეო კომპლექსების ჩამოყალიბება საქართველოში, მუშავის ტიპის კოოპერატივების შექმნა. ასევე მარტო სოფლის მეურნეობის პროექტი, ეს არის საწარმოო ახალი ტექნოლოგიები, ტრეინინგი, ვთქვათ, იგივე ვთქვათ, თავდაცვის გარკვეული სახეობები იმ რეგიონში. ეს არის პროექტი, რაზეც დგას და აშენდა ფაქტიურად ისრაელის ქვეყანა, ისრაელის სახელმწიფო, მისი ეკონომიკა. მოგეხსენება დღეს ისრაელი
გახლავთ ერთ-ერთი ლიდერი ქვეყანა ევროპის სასოფლო-სამეურნეო პროდუქციის მომარაგების სფეროში, მიუხედავად იმ კლიმატური პირობებისა, რაც გასაოცარია, მიაღწიეს ძალიან დიდ წარმატებას ამ მხრივ და სწორედ აი ამ 450 მოშავზე დგას დღეს მოშავის ტიპის ამ კომპლექსზე, ამ სისტემაა ცალკე, დგას სწორედ ისრაელის ეკონომიკა. ჩვენ მიგვაჩნია, რომ არაჩვეულებრივი საშუალება გვეძლევა დღეს საქართველოში, რომ იგივე ტიპის უკვე ქართულ ყაიდაზე გადმოწერილი და გამოქართულებული მოშავის ტიპის კომპლექსების შექმნა საქართველოში პროექტი ფაქტურად დამთავრებულია, ყველანაირი ესე იგი ფიზიკური სტატი გაკეთებულია, შერჩეული ტერიტორიები, გათვლები, ჩვენი მეგობრები დაფინანსების ფორმებზეც უკვე აღარ არის საუბარი. აქ არის ფაქტურად ნება აუცილებელი ჩვენი ხელისუფლების, ასევე ბიზნეს წრეების და ზოგადად მოსახლეობის. 12-ში იქნება 12 ივლისს იქნება სწორედ ამ პროექტის პრეზენტაცია, ჩამოვიდნენ ჩვენი მეგობრები, ჩვენი პარტნიორები ისრაელიდან და სადაც მოხდება სწორედ აი ამ პროექტის თქო წარდგენა ქართული ფართო აუდიტორიისათვის და უკვე შემდგომ გვექნება საშუალება რომ ვესაუბროთ ხელისუფლების წარმომადგენლებსაც, ჩვენი პარტნიორებსაც და ასე შემდეგ რა. 12-ში უფრო მეც მოყვებით ამასთან დაკავშირებით დაძნობრივად. მადლობა იმისთვის რომ ვიყავით ჩვენთან ერთად. წარმატებებს გისურვებთ და ყველა ამ ანონსის პარალელურად ეს არ იქნება ბოლო შეხვედრა და ეს არ იქნება ბოლო პროექტი, რომელსაც ჩვენ მაყურებლებს საქმე ინდილის ეთერიდან თუ უკვე სხვა პლატფორმებიდან გაუზიარებთ ხოლმე. მადლობა კიდევ ერთხელ ავთანდილ ჩხაიძეს, B6 Real Estate ადვაიზორის აღმასრულებელ დირექტორს და ნიკოლოზ ჩხაიძეს, ქართული სათვისტომო ორგანიზაციის თვისტომის დაფუძნებელს და ხელმძღვანელს. ვიდრე სტუმრებს გავაცილებ, კიდევ ერთი ძალიან საინტერესო თემა გვაქვს. ყოველ ჩვენგანი ცხოვრებაში დგება პერიოდი, როცა ის ქვეყანა, სადაც ცხოვრობთ, განვითარების იმ შესაძლებლობებს აღარ გვაძლევს, რომელიც რეალურად გვჭირდება. ამ დროს კი ვიწყებთ იმ ქვეყნების ძიებას, სადაც უკეთესი შემოსავალი და განათლების მიღების უკეთესი შესაძლებლობა. გვექნება 10 წლის შემდეგ პირველად ექსპატებისათვის საუკეთესო ქვეყნების ჩამონათვალი, ლიდერი ქვეყანაც ვიყოთ, რომელმაც შეძლო ყველაზე მეტი კმაყოფილი ექსპატის მიღება. ამაზე დღეს არსებულ მონაცემებს ანუკა ჯოხაძე მოგვაწვდის, ამაზე ნინი ლონგურაშვილი შემოგვერდება და მოკლედ ვიწყებთ ანუკა დილამშვიდობისა. ანე დილამშვიდობისა. HSBC-ის ახალი კვლევა, რომელმაც 18059 ექსპატის მონაცემი გაერთიანა, სულ ცოტა ხნის წინ გამოქვეყნდა. როგორც კვლევის ავტორები ამბობენ, ინფორმაციის შეგროვებას დაახლოებით 2 თვე დასჭირდა. ახლა კი რაც შეეხება უშუალოდ იმ ქვეყნებს, რომლებიც საცხოვრებლად შრომითი მიგრანტები ირჩევენ. ლიდერ პოზიციაზე შვეიცარიაა, რომელიც გასულ წელს მხოლოდ მერვე პოზიციას სჭირდებოდა, თუმცა წელს ქვეყანამ რეიტინგის სათავეში გადმოინაცვლა. შვეიცარიაში მცხოვრები შრომითი მიგრანტების 82% ირწმუნება, რომ ქვეყანაში ცხოვრების ხარისხი გაუმჯობესებულია და ამას რამდენიმე ფაქტორით ხსნიან. ჰაერის დაბინძურების გაუმჯობესებული მაჩვენებელი, კრიმინალის დაბალი დონე და უსაფრთხო გარემო. ექსპატების 77% თავის სამშობლოზე უფრო უსაფრთხოდ თავს სწორედ შვეიცარიის ქუჩებში გრძნობს. რაც შეეხება ფინანსებს, ქვეყანას აქაც პროგრესი აქვს. შრომითი მიგრანტების 71% თვლის, რომ შვეიცარიაში წმინდა შემოსავლები მზარდი ტენდენციით ხასიათდება. მათი საშუალო ანაზღაურება წელიწადში დაახლოებით 111,000 ამერიკული დოლარია. მსოფლიოს მასშტაბით კი ეს მაჩვენებელი ექსპატების შემთხვევაში საშუალოდ 75,000 ამერიკული დოლარია. ეკონომიკურ სტაბილურობასთან ერთად შრომითი მიგრანტები დადებითად აფასებენ შვეიცარიაში არსებულ პოლიტიკურ მდგომარეობასაც. შვეიცარიისგან განსხვავებით სინგაპურმა, რომელიც წლების განმავლობაში ლიდერის პოზიციას არავის უთმობდა, მეორე ადგილზე გადაინაცვლა. რატომ ირჩევენ ექსპატები ამ ქვეყანას? ამას კი უკვე ნინი ლონგურაშვილი მოგვიყვება. ნინი დილამშვიდობისა ანუკა, მივესალმებით ჩვენ მაყურებელს. შრომითი მიგრანტების მოსაზიდად სინგაპურს ბევრი მიზეზი აქვს. მიუხედავად იმისა, რომ წელს ქვეყანამ ლიდერის პოზიცია შვეიცარიას დაუთმო ექსპატებისთვის, ეს ქვეყანა მაინც მიმზიდველი აღმოჩნდა, განსაკუთრებით მათთვის, ვინც საცხოვრებელი ადგილის შეცვლას ბავშვებთან ერთად გეგმავს. შრომითი მიგრანტების დაახლოებით 79% თვლის, რომ უცხოენების შესწავლა ამ ქვეყანაში მოზარდებს უმარტივდებათ, ხოლო 62%-ის აზრით განათლების სისტემა მათ სამშობლოსთან შედარებით ბევრად უკეთესიც კი არის. სინგაპურს კი ერთი პოზიციით კანადა მოსდევს. ისინი ამაზე უფრო მეტი ინფორმაციას გაქვს შენ მომზადებული. კი, კანადას რაც შეეხება, ამ შემთხვევაში მესამე ადგილს იკავებს და ექსპატების 40% ამბობს, რომ აქ ცხოვრების მაღალი ხარისხი არის, ხოლო საცხოვრებელი ხარჯები კი მათ სამშობლოსთან შედარებით ამ შემთხვევაში უკვე დაბალია სინგაპურთან შედარებით.
კანადას კი ერთი პოზიციით ესპანეთი ჩამორჩება მეოთხე ადგილზეა ეს ქვეყანა, რომელმაც HSBC-ის რეიტინგში წელს 10 პოზიციით მე-14 ადგილიდან მეოთხე ადგილზე გადაინაცვლა. ესპანეთში მცხოვრები ექსპატების 56% ქალია, ხოლო 44% კაცი. Expat Insider-ის 2018 წლის მონაცემებით ამ ქვეყანაში შრომითი მიგრანტების 23% ბრიტანელია, 13% ამერიკელი, ხოლო 7% გერმანელი. დანარჩენი პროცენტული წილი კი სხვა ქვეყნებზე ნაწილდება. ესპანეთის შრომითი მიგრანტების 58% თვლის, რომ მათი ცხოვრების ხარისხი გაუმჯობესდა. კვლევაში იმასაც ვკითხულობთ, რომ აქ მცხოვრები ექსპატები იმაზე ბევრად უფრო კარგად გრძნობენ თავს, ვიდრე თავიანთ მშობლიურ ქვეყნებში. ანუკა ხუთეულს ამ შემთხვევაში უკვე ახალი ზელანდია ხურავს, რომელიც შეიძლება ითქვას, რომ საუკეთესო ლოკაცია არის შრომითი მიგრანტებისათვის, რომლებიც სამშობლოს უკეთესი სამსახურის ძიების მიზნით ტოვებენ. კვლევაში მონაწილე ექსპატების 79% თვლის, რომ ახალმა ზელანდიამ კარიერული წინსვლის კუთხით სხვა ქვეყნებზე უკეთესი შესაძლებლობები მისცა და აქვე სახალისო ფაქტით შეგვიძლია გავიხსენოთ, გამომდინარე იქიდან, რომ ქალაქ ველინგტონში საკმაოდ ბევრი კომპანიის სათავო ოფისი არის და ისინი ახალ დეველოპერებს, პროგრამისტებს, კრეატიულ დირექტორებს და ტექნოლოგიურ სფეროში მომუშავე სხვა კადრებს ეძებენ, ყოველთვის ბევრი ვაკანსია არის და თუ ისე მოხდა, რომ გასაუბრებაზე დაგიბარეს, მგზავრობისა და ცხოვრების ხარჯებს ამ შემთხვევაში ველინგტონის მთავრობა აფინანსებს. მოკლედ, წარმატებები ყველა ქართულ ექსპატს და რა თქმა უნდა, ყველას, ვინც კარგ და მნიშვნელოვან საქმეს აკეთებს. მადლობა ნინის და ანუკას საინტერესო მიმოხილვისათვის. ჩვენ წინ მცირე სარეკლამო პაუზა გოლდება და რამდენიმე წუთში დაგებრუნდებით. გადაცემის სპონსორია Nova, 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. Nova, 12 წელი თქვენს გვერდით. გალფში იტალიური ზაფხული დაიწყო. მხოლოდ გალფ კლუბის ბარათით ყოველი 25 ლარის საწვავის შენაძენზე მიიღეთ გათამაშების ერთი ელექტრონული ბილეთი. 3 თვის განმავლობაში მოიგეთ 3 Fiat 500, 9 Vespa-ს მოპედი და 3 საგზური იტალიაში. გამარჯვებულები კი ყოველი თვის ბოლოს პირდაპირ ეთერში გამოვლინდებიან. შენი გზაც რომში მიდის. კბილეული ჩემს სახლში ყოველთვისა. ამიტომ ჩემთვის მნიშვნელოვანია ის არა მარტო გემრიელი, არამედ ჯანსაღიც იყოს. როცა ჩემი შვილები სანდომის კბილეულს მიირთმევენ, შვიდად ვარ, რადგან ვიცი, რომ ის ყოველთვის ახალი და ეკოლოგიურად სუფთაა. სანდომი ფართო ასორტიმენტს გვთავაზობს და არჩევანშიც არ ვარ შეზღუდული. სანდომი ბრენდი, რომელსაც ვენდობი. აქცია ნოვაში მეტალოკრამიტის და პროფილირებული ფენილის სახურავი ხაოიანი ზედაპირით 9.90-დან, ლამინირებული იატაკი 12.90-დან, კერამიკული ფილა 9.90-დან, სამზარეულო სონგანი 18 ლარიდან, პოლიეთილენის 100 ლიტრიანი ავზი 69 ლარიდან. ნოვა იყიდე პირველისგან. იმიტომ რომ ახურია ბურჯანის ნავინია ეწვიეთ ევროპული ცივილიზაციის აკვანს, მზის, ზღვის და სიყვარულის კუნძულ კრეტას. აქ თქვენ გელით დაუვიწყარი ემოციები, ულამაზესი სანაპიროები და აქტიური ღამის ცხოვრება. გეძლევათ უნიკალური შანსი ერთდღიანი ექსკურსიით მოინახულოთ კუნძული სანტორინი. 64 დედამიწაზე, თეთრი შენობებით, ლურჯი გუმბათებითა და ფირუზის ფერისხმით. დაუვიწყარი 10 დღე კუნძულ კრეტაზე. ყველაზე ხელმისაწვდომ ფასად. პირდაპირ რეისები 17 ივნისიდან თბილისი ჰერაკლიონი, ავიაკომპანია ელინეარით. მუზენიდის ტრეველი, მთელი საბერძნეთი მხოლოდ თქვენთვის. მთებში შეუდარებელი ჰაერია, მისი შთაგონებით შეიქმნა იაპონური პრემიუმ ბრენდის Panasonic-ის კონდიციონერები. ისიამოვნეთ მომენტალური გაგრილებით და გაფილტრული სუფთა ჰაერით. ხმაურის საოცრად დაბალი დონე მოგანიჭებთ კომფორტს და მშვიდ ძილს. შეიძინეთ Panasonic-ი, ლიდერი გაგრილებაში, ექსკლუზიურად მეგა ტექნიკაში.
სად გადის ზღვარი პოლიტიკასა და ხელოვნებას შორის? ვისთვის რას ნიშნავს რუსული სცენა თუ აუდიტორია? პირველამდე ვარკვევთ პასუხს მუდმივად აქტუალურ კითხვაზე. არის თუ არა ხელოვნება საზღვრებს გარეშე? ახალგაზრდებისთვის, რომლებიც სამსახურს ეძებენ, თბილისში ახალგაზრდების დასაქმების ფესტივალი იმართება. როგორ შევუერთდეთ ღონისძიებას, სადაც 60-მდე კომპანია 1000-მდე ვაკანსიას გვთავაზობს? ნახეთ პირველამდე. გზა დევნილობიდან ემიგრანტობამდე. მსმენელის ფავორიტი გერმანული ხმის სტატუსით და ნაყოფიერი შემოქმედებითი ცხოვრებით. მომღერალი ნათია თოდუა სტუმრად პირველამდე. დირსი მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. წარმოგიდგენთ. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა 12 წელი თქვენს გვერდით. საქართველოს სერბეთს შორის თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულების გაფორმებაზე იწყებს მუშაობას. მოპედები, ტროტუარებსა და ბასლაინებზე ვეღარ იმოძრავებენ. ნესკრა ჰიდროს ოპერაციების მართვის დირექტორის განცხადებით, ნესკრა ჰესის გამო ელექტროენერგიის ტარიფი არ გაიზრდება. კასპში საპარტნიორო ფონდის მხარდაჭერილი პროექტის დაკარგულ ინვესტორს ეძებენ. სოფელ მეტეხში ესპანური კომპანია კერამიკა ელ ტორენტეს საპარტნიორო ფონდის მხარდაჭერით ევროპული სტანდარტების და მაღალი ტექნოლოგიების აგურის ქარხნის მშენებლობა 3 მილიონი დოლარით იყო დაფინანსებული და ჯამში ამდენი და ამხელა ინვესტიცია და განხორციელებულიყო. საწარმოს მშენებლობა საფუძველი გასული წლის ნოემბერში ჩაეყარა, თუმცა ამ დრომდე ადგილზე სამშენებლო სამუშაოები არ არის დაწყებული და როგორც კასპის მერიის წარმომადგენელი BMG-სთან საუბარში ამბობს, ინვესტორი კომპანია მეტეხში დიდი ხანია აღარ ჩანს. სოსო მარღეშვილის ინფორმაციით პროექტი შეჩერებულია, თუმცა ადგილობრივმა მუნიციპალიტეტმა ამის მიზეზი არ იცის. BMG-ის მიერ ამ ინფორმაციის გამოქვეყნებისთანავე საპარტნიორო ფონდმა გუშინ საპასუხო განცხადება გაავრცელა. მათი განმარტებით კასპში სოფელ მეტეხში საპარტნიორო ფონდის და ესპანური კომპანია კერამიკა ელ ტორენტეს პროექტის მიხედვით აქ ამ ეტაპზე ესპანეთში არსებული მაღალი ტექნოლოგიების აგურის ქარხნის დემონტაჟის პროცესი მიმდინარეობს, ხოლო ინვესტორთან ფინანსური მოდელის დეტალები ჯერ თანხმდება. ესპანეთში მაღალი ტექნოლოგიების აგურის ქარხნის დემონტაჟს და ტრანსპორტირებას გარკვეული დრო სჭირდება. შესაბამისად, გავრცელებული ინფორმაცია დაკარგულ ინვესტორთან დაკავშირებით სიმართლეს არ შეესაბამება, ამბობენ ფონდში და მათივე აღნიშნით ფონდის მხრიდან ამ ეტაპზე პროექტში ინვესტირება ჯერ არ მომხდარა. ფონდის მიერ პროექტით გათვალისწინებულ კაპიტალს შენატანი უკვე პროცედურების შემდეგ განხორციელდება. საპარტნიორო ფონდის განმარტებითვე გაუგებარია სოფელ მეტეხში კასპის გამგებლის რწმუნებული სოსო მარღიშვილის მიერ გაკეთებული განცხადება მაღალი ტექნოლოგიების აგურის ქარხნის პროექტთან დაკავშირებით, მით უფრო რომ მაშინ როდესაც სოსო მარღიშვილს საპარტნიორო ფონდთან ამ ეტაპზე პროექტის მიმდინარეობის შესახებ ინფორმაცია არ მოუთხოვია. მთავრობამ კრიპტოაქტივების ოპერაციების გადასახადებით დაბეგრვასთან დაკავშირებით მიიღო გადაწყვეტილება. ფინანსთა მინისტრის გადაწყვეტილებით კრიპტოაქტივის მოსაპოვებლად გამოთვლითი სიჩქარის მიწოდება დაექვემდებარა დამატებითი ღირებულების გადასახადით დაბეგრვას. გამოთვლითი სიჩქარე, ანუ სიმძლავრე კი არის იმ სიმძლავრის საზომი ერთეული, რომლის მეშვეობითაც კომპიუტერი ასრულებს ოპერაციას. რატომ გახდა ამ გადაწყვეტილების მიღება საჭირო? ჟურნალისტების პასუხს ფინანსთა მინისტრის მოადგილე ლაშა ხუციშვილმა უპასუხა. საგადასახადო პოლიტიკა არა მხოლოდ საქართველოში, არამედ მსოფლიოს მათ შორის განვითარებულ ქვეყნებშიც ამ მიმართულებით სრულად ჩამოყალიბებული არ ყოფილა. სწორედ ეხლა არის ის მომენტი, როდესაც ყალიბდება პოლიტიკა და საგადასახადო დაბეგრვის პრინციპები კრიპტოაქტივებთან მიმართებაში. საქართველოში ძალიან ხელსაყრელი საგადასახადო პოლიტიკის პრინციპები ყალიბდება კრიპტოაქტივებთან დაკავშირებით, მათ დაბეგრვასთან დაკავშირებით, რაც დაინტერესებს ძალიან ბევრი ინვესტორს სოფლიოში, რომელიც მოღვაწეობს ამ სექტორში.
მისივე თქმით, დღეღეგეთი დააბეგვროს არ შეეხება მაინინგს და ძირითადი იცვლება დატა ცენტრების მომსახურების გაქირავებასთან იქნება დაკავშირებული მხოლოდ საქართველოს ტერიტორიაზე. რაც შეეხება უცხოეთში ექსპორტს, ის კვლავ გადასახადებისაგან გათავისუფლებული დარჩება. ეს არის ელექტრონული მომსახურება და როგორც ყველა სხვა ელექტრონული მომსახურება, იმ შემთხვევაში თუ ეს გაწეული არის ქვეყნის ფარგლებს გარეთ, ეს ითვლება მომსახურების ექსპორტად და თავისუფლდება დამატებული ღირებულების გადასახადისგან, ხოლო იმ შემთხვევაში თუ ეს გაწეულია ქვეყნის შიგნით, როგორც ყველა სხვა ელექტრონული მომსახურება, იბეგრება დამატებული ღირებულების გადასახადი. პირველ 6 თვეში ქონების სააგენტოს არც ერთი სახელმწიფო საწარმო არ გაუსხვისებია. გაყიდეს ძირითადად არასასოფლო სამეურნეო მიწები და მასზე დამაგრებული შენობა-ნაგებობები. პირველ კვარტალში ყველაზე დიდი სახელმწიფო ქონება ბიძინა ივანიშვილმა შეიძინა, ეს იყო აბას თუმაში, ყოფილი ტუბდისპანსერის საავადმყოფო და მის გარშემო არსებული მიწა, რაშიც ყოფილი პრემიერის კომპანიამ 3,5 მილიონი ლარი გადაიხადა. ჯამში სახელმწიფომ პირველ კვარტალში 21 მილიონი ლარის ქონება გაასხვისა და ბიუჯეტში ფაქტობრივად 17 მილიონი ლარი შევიდა. რაც შეეხება ორი კვარტალის შედეგებს სახელმწიფო ქონების ეროვნული სააგენტოდან მიღებული ოფიციალური მონაცემების მიხედვით 6 თვეში ქონების სააგენტომ 39 მილიონ 300,000 ლარის ქონება გაყიდა, რაც დაახლოებით 27 მილიონით ნაკლებია წინა წლის იმავე პერიოდის მაჩვენებას თუ შევადარებთ. საინტერესოა ერთლად გაცემული სახელმწიფო ქონებების სტატისტიკაც, რომელიც საინვესტიციო ვალდებულებებით გაიყიდა. BMG ქონების სააგენტომ და ბოლო 5 წლის სტატისტიკაც გამოითხოვა. ყველაზე ხმაურიანი ორბი ჯგუფისათვის ბახმაროში ერთლად გადაცემული ქონება იყო, რომლის საბაზრო ღირებულებაც 7 მილიონ ლარს უტოლდებოდა. ოფიციალური რიცხვები აჩვენებს, რომ 2015 წლიდან დღემდე ქონების სააგენტომ სიმბოლურ ფასად ერთლად 95 მილიონ ლარზე მეტი ღირებულების არასასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის ნაკვეთი გაყიდა. ამ მხრივ ყველაზე აქტიური წლევანდელი წელი იყო. მხოლოდ 6 თვის მონაცემებით თვითონ ლარად ჯამში 77 მილიონი ლარის სახელმწიფო ქონებაა გასხვისებული. უკვე ვახსენეთ ორბი ჯგუფთან გაცემული ქონება და მეორე ყველაზე მსხვილი შეთანხმება ეს იყო კომპანია Big Services-ისთვის ერთლად გადაცემული ქონება დაახლოებით მილიონი კვადრატული მეტრის მიწა ქუთაისში, რომლის საბაზრო ღირებულებაც 68 მილიონ ლარს უტოლდებოდა. ეს არის კომპანია, რომელმაც ქუთაისში ელექტრომობილების ქარხანა უნდა ააშენოს. კონკრეტულად რამდენი მილიონის ინვესტიცია უნდა განახორციელოს Big Service-მა, ასეთი ვალდებულება ამ შეთანხმებაში გაწერილი არ არის, მაგრამ ოფიციალურად აღნიშნული არის, რომ 2 წელიწადში ქარხანა უნდა იყოს მუშა მდგომარეობაში და არანაკლებ 18 თვეში 300 ადამიანი უნდა დაასაქმოს. პირველ ნახევარში, მოკლედ, მთავრობა მოახერხა 39 მილიონი ლარის სახელმწიფო ქონების გაყიდვა, ანუ 27 მილიონით ნაკლები, ვიდრე წელს. სამაგიეროდ შეიძლება ითქვას, რომ რეკორდი მოიხსნა 77 მილიონის ქონება ძირითადად არასასოფლო სამეურნეო მიწაა გაყიდული სიმბოლურ ერთლარად. ქალაქ ქუთაისის საუკუნოვანი მნიშვნელოვანია, რომ ქვეყანაში კიდევ უფრო მეტი ინვესტიცია შემოვიდეს, უფრო აქტიურად ჩაერთონ ევროპული კომპანიები ჩვენთვის მნიშვნელოვანი ინფრასტრუქტურულ და სხვა ტიპის პროექტებში. ეს ვიცე-პრემიერმა, რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის მინისტრმა საქართველოს იტალიის ბიზნეს ფორუმზე გუშინ თქვა, მან ხაზი გაუსვა იმ ტიპის ფორუმების მნიშვნელობაზეც, რომელზეც ქვეყანას ეძლევა შესაძლებლობა წარუდგინოს ამა თუ იმ უცხოურ კომპანიას საკუთარი განვითარების გეგმები. მაია ცკიტიშვილის განცხადებით, ფორუმი, რომელსაც 200-ზე მეტი კომპანია ესწრება, არის საუკეთესო საშუალება, რომ კიდევ უფრო გაიზარდოს ურთიერთობები ქართულ იტალიურ კომპანიებს შორის. თბილისში სავაჭრო საქართველოს სერბეთის სავაჭრო ეკონომიკური თანამშრომლობის ერთობლივი მთავრობათა შორისი კომისიის პირველი სხდომა გაიმართა. ამ კომისიის ფარგლებში ორი ქვეყნის სავაჭრო სამრეწველო პალატების ორგანიზებით ბიზნეს ფორუმის ჩატარდა. კომისიის სხდომაზე საქართველოს მხარეს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის მოადგილე გენადი არველაძე ხელმძღვანელობდა, ხოლო სერბეთის დელეგაცია საგარეო საქმეთა სამინისტროს სახელმწიფო მდივანი. სხდომის დასრულებისას ერთობლივ პროტოკოლს მოეწერა ხელი, რომელშიც ორი ქვეყნის სავაჭრო ეკონომიკური თანამშრომლობის ძირითადი მიმართულებები აისახა. მსგავსი სხდომა ქვეყნებს შორის პირველად იყო ჩატარებული, რაც შეეხება საქართველოს და სერბეთის ბიზნეს ფორუმს, ის რიგით მეორე არის. პირველი ბიზნეს ფორუმი საქართველოს საპარლამენტო დელეგაციის სერბეთში ვიზიტისას შედგა, რომლის დროსაც ხელი ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმს ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტროს, სააგენტოს, აწარმოეს საქართველოსა და სერბეთის განვითარების სააგენტოს შორის მოეწერა.
რაც სრულებები გამოჩნდა ორ კვირაში პოლიტიკური სკანდალიდან და რამდენად გვაზარალებს რუსეთთან პირდაპირ საჰაერო მიმოსვლის შეჩერება. ამაზე საქმე ინდილის თუ სხვა სატელევიზიო პლატფორმების მეშვეობით არაერთხელ ვისაუბრეთ. ვუმასპინძლეთ სექტორში ჩართულ ადამიანებს და მოვისმენთ ყველა პოზიცია. შედეგად ყველა აღიარებს, რომ ეკონომიკას დაარტყამს რუსული ტურისტული ემბარგო, თუმცა არა ისე, რომ გამკლავება ვერ შევძლოთ. ტენდენციები, რიცხვები და სტატისტიკა, ასევე მედიაში, რადიოში, თავისუფლებისა და არასამთავრობო ორგანიზაციის საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს მიერ გამოქვეყნებული მასალა და ყველა ჩვენი რესპონდენტის მიერ დაფიქსირებული აზრი მარიამ ადამიანს შეაჯამა, რომლის დეტალებსაც ახლა ის თავად გაგვიზიარებს პირდაპირ ეთერში. ანა 8 ივლისს შეგახსენებთ, რომ ბოლო თვითმფრინავი გაფრინდება თბილისიდან მოსკოვში. ამით ორ ქვეყანას შორის პირდაპირ ფრენა განუსაზღვრელი დროით შეჩერდება. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ინფორმაციით, რუსეთს საქართველოს შორის დღეში 15-მდე პირდაპირ ავიარეისი სრულდებოდა და გასული წლის მონაცემებით ამ შესაძლებლობით ყოველთვიურად 40,000 მგზავრი სარგებლობდა. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს გაანგარიშებით კი თუ დავუშვებთ ყველაზე რადიკალურ სცენარს, რომ ივლისიდან საქართველოში რუსი ვიზიტორების საერთოდ აღარ შემოვა, 2019 წელს ვიზიტორების რაოდენობა დაახლოებით 8 მილიონი იქნება, რაც 2017 წლის მაჩვენებელზე მეტია. პლუს ამას ამის ფონზე სავარაუდოდ წლის ბოლოს რუსული ბაზრიდან, აი უხეშად რო გავთვალოთ, დაახლოებით მილიონამდე ადამიანი მაინც შემოვა, რაც იმას ნიშნავს, რომ რუსული ბაზრიდან შეიძლება გქონდეს დაახლოებით 50%-იანი კლება. ეს 50%-იანი კლება საერთო სტატისტიკაზე ისევ ციფრებს თუ გადავხედავთ და შაშანდეს სტატისტიკას მოვიშველებთ, დაახლოებით 8 მილიონი ნახევარი ადამიანი იყო, წელს 9 მილიონს ვიზიტორს ველოდებოდით და უხეშად იქნება ალბათ სადღაც კლება საერთო ჯამში -7-8% მოსალოდნელი, სულ 100%-იანი წვეტა გქონდეს რუსული ნაკადიდან, მაინც უფრო მეტი ვიზიტორი შემოვა დაახლოებით 7.5-8 მილიონამდე, თეორიულად, პრაქტიკულად კიდევ უფრო მეტი, აქედან გამომდინარე, ეს არანაირ დიდ დარტყმას არ მიაყენებს ინდუსტრიას. პირდაპირ საჰაერო მიმოსვლის შეჩერება თუ ტურისტთა ნაკადების სხვა გზებს არ მიმართავენ 2019 წელს საქართველოს შემოსავალს ტურიზმიდან დაახლოებით 100 მილიონი დოლარით შეამცირებს. რაც შეეხება უშუალოდ ქვეყნებს, გასულ წელს საქართველოში ყველაზე მეტი ტურისტი აზერბაიჯანიდან, სომხეთიდან და რუსეთიდან შემოვიდა. საინტერესოა რა მოხდება თუ რუსი ტურისტები საქართველოში აღარ შემოვლენ. რეალურად ტურიზმის სფეროს სპეციალისტები ამ ალბათობას არ უშვებენ. ისინი ხელმძღვანელობენ მონაცემებით, რომელიც ავიარეისებითა და სახმელეთო საზღვრით მოსარგებლე ტურისტებს ითვლის, რომლის თანახმადაც სახმელეთო გზით 70% შემოვიდა, პირდაპირ საჰაერო გზით კი 29%. უდიდესი წილი მაინც რუსეთიდან შემოსული ტურისტები შემოდიოდა სახმელეთო საზღვრიდან, ვარსის პუნქტიდან. შესაბამისად, ჩვენ არ ველოდებით, რომ ეს ციფრი საერთოდ განულდება. ეს ციფრი, რა თქმა უნდა, გარკვეულწილად შემცირდება, თუმცა ამავდროულად პირიქით აი ამ საპროტესტო განწყობამ შეიძლება პირიქით მეტი ინტერესი გამოიწვიოს საქართველოში მოგზაურობასთან დაკავშირებით, როგორც რუსეთის მოქალაქეებს შორის, ასევე იმ სხვადასხვა ქვეყანას შორის, რომელიც ჩვენ პოლიტიკურ და მეგრულ მხარდაჭერას გვიცხადებს. აქვე უნდა აღინიშნოს ისიც, რომ მიუხედავად იმისა, რომ უმრავლესობა რუსეთიდან საქართველოში სახმელეთო გზით შემოდიოდა, თუმცა 2019 წლის პირველი 5 თვის მონაცემებით საჰაერო გზით შემოსული ტურისტების წილი მზარდი იყო და უტოლდებოდა იმ რიცხვს, რაც 2018 წელს შედგა, ანუ დინამიკა მზარდი იყო და მაღალი იყო, რაც ბუნებრივია, რადგან უიზო მიმოსვლა გვაქვს სამხრივი და თანაც სიხშირეები გაზრდილია 15-მდე დღეში, ხოლო რუსული ემბარგოს შედეგად ვრჩება მხოლოდ ლარსი. საინტერესოა რა ხდება ლარსის საბაჟოზე მიმდინარე მოვლენების შედეგად, რასაც ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელი მარიამ ქრივიშვილი ჩვენთან ეთერების საშუალებით განმარტავს. ლარსის მხარეს რა ხდება? გვაქვს დაახლოებით 18-19, რუსეთის მხარეს აქვს 18-19 გამშვები პუნქტი, საიმიგრაციო გამშვები პუნქტი და ჩვენი ინფორმაციით იქ დაახლოებით 2 გამშვები პუნქტი მუშაობს. დანარჩენი 16 არ ოპერებს. ეს ბუნებრივია ქმნის დიდ რიგებს, ეს ბუნებრივია ქმნის დისკომფორტს. აქ ჩვენ შეგვიძლია ალბათ ვისაუბროთ, ეს არის თუ არა ხელოვნურად შექმნილი და თუ არ არის ხელოვნურად შექმნილი, ბუნებრივია ის პროპაგანდა, რომელიც მიმდინარეობს მათ შორის სასაზღვრო პუნქტებზე, ისევე როგორც მედიაშიც, რომ საქართველო არ არის უსაფრთხო და აქედან გამომდინარე ჩვენ გამოვიტანეთ ის რეალისტური შეფასება, სადაც ჩვენ არ გავაკეთეთ დიდი აქცენტირება იმედიანობის კუთხით სახმელეთო მიმართულებით და თან ამავდროულად ჩვენ ვიცით, რომ 2025 წლის ჩვენი ქვეყნის ტურიზმის სტრატეგია ყველა ვარიანტში უკავშირდება იმას, რომ ჩვენ გვინდა ხარისხის უპირატესობა რაოდენობაზე.
კერძო სექტორის ნაწილი ამბობს, რომ რუსეთიდან ტურისტების ნაკადი რომც განახევდეს, ეს ხანმოკლე რყევა იქნება, რომელიც საბოლოო ჯამში ტურიზმის სფეროს გააჯანსაღებს, რადგან დავინახავთ, რომ რუსულ ტურიზმზე დამოკიდებულება არ შეიძლება, ხოლო პოლიტიკა, რომელსაც ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია აწარმოებდა და უამრავ ფულს ხარჯავდა წლების განმავლობაში, რუსი ტურისტების მოზიდვაში იყო არასწორი. რუსეთის ტურიზმზე შეჯდომა, ასე ვთქვათ, შეამცირა ხარისხი. პროფანაცია გაუკეთა ხარისხი. მე ამ პერიოდს საერთოდ საქართველოს ტურიზმის ისტორიაში ვეძახი ჩემთვის მწვანე ჩურჩხელების პერიოდს. რა წარმოგიდგენია თქვენ ქვეყანა საქართველოში გეგონათ, როდესაც მწვანე და ცისფერი ჩურჩხელები გაიყიდებოდა? აი ეს არის სწორედ რუსული ტურიზმის გავლენა. ეს არის ის, რაც ასე ვთქვათ, ჩემს პირად უკან გაწყობას და საერთოდ უარყოფით გაწყობას ძლევ, იმიტომ რომ საკმაოდ დაბალი მოთხოვნის, საკმაოდ ასე ვთქვათ, კულტურულად დაუბალანსებელი, საკმაოდ პროფანაციული პროდუქტის მოთხოვნა და შეთავაზება ერთმანეთს ტაშისკვრით შეხვდა. რა ძალიან ბევრი მიმწოდებელი და ოპერატორი იქნება ეს თუ ინდივიდუალური მეწარმე, რომელიც რაღაცა პროდუქტს აძლევს ხიქტიდან დაწყებული. აი ამ ფერხულში ჩაება და სამწუხაროდ მივედით იქ, სადაც მივედით, როდესაც გარკვეულწილად დამოკიდებულება შეგვექნა. რუსეთიდან 600,000 ადამიანი უკვე შემოსულია წლის ბოლოსთვის, ეს რიცხვი სავარაუდოდ მილიონამდე ავა. ეს კი ნიშნავს, რომ წინა წელთან შედარებით რუსეთიდან ნაკადის შემცირების გამო გვექნება 35%-იანი კლება, რაც საერთო სტატისტიკაში აისახება როგორც 10-15%-იანი კლება, რაც ექსპერტების თქმით ეკონომიკას ისე არ დააზარალებს, როგორც რომ გამკლავება ვერ მოვახერხოთ. ამ მიდგომას ამყარებს სტატისტიკური მონაცემებიც, რომელიც მოწმობს, რომ ტურისტების ნაკადი გაზრდილია როგორც ევროპიდან, ასევე აზიიდან, თანაც ამ რეგიონებიდან ჩამოსული ტურისტები ბევრად მეც ხარჯავენ, ვიდრე მას ტურიზმზე ორიენტირებული ნაკადი რუსეთიდან. გაინტერესებთ ალბათ რას აკეთებს ამ დროს სახელმწიფო ან რა უნდა გააკეთოს მან. კითხვაზე პასუხის გასაცემად მოუშველიებ ნათია თურნავას კომენტარს, რომელიც ამბობს, რომ წლის ბოლომდე ევროპელი ტურისტებით ჩადაცვლებაზე საუბარი იქნება მიამიტობა. ვინაიდან ევროპელი ტურისტი ერთი დღით ადრე არ გეგმავს ვიზიტს და ჩვენ უნდა ვისაუბროთ არა ტურისტების ჩანაცვლებაზე, არამედ ტურისტების ზრდაზე, ამბობს ეკონომიკის მინისტრი. ხედავთ, რომ რეალურად პრობლემის წინაშე დადგა ჩვენი ტურისტული ინდუსტრია უნდა ვაღიაროთ. აქედან გამომდინარე ჩვენ მივყვებით ბიზნესის მოთხოვნებს, მუშაობთ ყველა მიმართულებით, მათ შორის იმ მიმართულებითაც, რომ შევინარჩუნოთ რუსი ტურისტიც. საქართველოს ბაზარზე, რადგან საქართველოს ბაზარზე ჩამოდიან 50 ქვეყანაზე მეტი სხვადასხვა ტურისტი, არც ერთ მიმართულებას არ აქვს დომინირებადი როლი, თუმცა რუსეთს უჭირავს საკმაოდ მაღალი წილი, ეს არის 25% ჩვენი ბაზრის. აქედან გამომდინარე ეს მოცემულობა არის, ჩვენ ვეხმარებით ქართულ ბიზნესს ყველა მიმართულებით. აქცენტი არის ევროპაზე, მაგრამ ტრადიციული ბაზრების შენარჩუნებაც არის ჩვენი პრიორიტეტი. ტურიზმის ეროვნულმა ადმინისტრაციამ კი უკვე დაიწყო კამპანია გაატარა შენი ზაფხული საქართველოში, ანუ Spend Your Summer in Georgia და საქართველოს საიმიჯო ვიდეო რგოლი გაუშვა მიზნობრივ ქვეყნებში, ესენია უკრაინა, ბელორუსი, ყაზახეთი, ლიეტუვა, ლატვია, ესტონეთი, პოლონეთი, ჩეხეთი, გერმანია, საფრანგეთი, დიდი ბრიტანეთი, ჰოლანდია, ისრაელი, სპარსეთის ყურის ქვეყნები, აზერბაიჯანი და უზბეკეთი. ადმინისტრაციის ხელმძღვანელი მარიამ ქურივიშვილი ამბობს, რომ მათ მუდმივი კონტაქტი აქვთ ტურიზმის სფეროში მომუშავე კომპანიებთან და მათთან ერთად გეგმავენ სამომავლო სტრატეგიას, რაც შეეხება მთავარ გზავნილებს ტურიზმის ინდუსტრიას სამი ძირითადი მოთხოვნა აქვს. პირველი ის არის, რაც შეიძლება ფართოდ გავრცელდეს ინფორმაცია, რომ საქართველო უსაფრთხო ქვეყანაა. მეორე, სახელმწიფო დაეხმაროს სასესხო და საგადასახადო ვალდებულებების კუთხით შექმნილი პრობლემების მოგვარებაში კომპანიებს და მესამე, გაკეთდეს ყველაფერი იმისთვის, რომ სხვა ქვეყნის ტურისტების მოზიდვასთან ერთად შენარჩუნდეს ტურისტების ნაკადი რუსეთიდანაც. რაც ცვლილებები გამოჩნდა ორ კვირაში პოლიტიკური სკანდალიდან და რა გავლენას ახდენს ეს ფაქტი კონკრეტულად ბინის გაქირავების ბიზნესზე, შემცირდა თუ არა ტურისტების ჯავშნები და როგორია მათი მოლოდინები. თემაზე სასაუბროდ კონსტანტინე ანჯაფარიძის კომპანია ვიჰოსტის საოპერაციო დირექტორს მასპინძლობთ პირდაპირ ეთერში. დილამშვიდობისა. მადლობა რომ დილიდან ჩვენთან ერთად ხართ, რომ შევაჯამოთ. ჩვენ თითქმის ყველა სფეროს წარმომადგენელს ვესაუბრეთ ამ თემაზე, დავითვალეთ რაოდენობის ზარალზე არის საუბარი, თუმცა არ გვისაუბრია ბინის გაქირავების კუთხით. რა ხდება ამ ბიზნესში, არის თუ არა ჯავშნები გაუქმებული და როგორი არის დღევანდელი მდგომარეობის სტატისტიკა? პირველ რიგში მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის და მნიშვნელოვანია რომ ამ თემით დაინტერესდით. ვიტყვი იმას, რომ ამ კრიზისის შემდგომ
მნიშვნელოვნად შემცირდა, თქვა ჯავშნები, დაახლოებით არის საუბარი სადღაც 35-40%-იან შემცირებაზე და ასევე არის კიდევ ის ფაქტი, რომ ასევე შემცირდა თვითონ ფასიც ბინების გაქირავების სადღაც 20-25%. გამოიწვია თუ არა ის გარდა იმისა, რომ რუსი ტურისტები აუქმებენ ჯავშნებს, სხვა ქვეყნიდან თუ არის გაუქმების პრეცედენტები, გამომდინარე იქიდან, რომ ეშინიათ, რომ საქართველოს არ არის უსაფრთხო ქვეყანა, ან რაიმე არასწორი მარკეტინგული კამპანიის ფონზე თუ არის უშუალოდ გაუქმებული ჯავშნები სხვა ქვეყნიდან. იცით რა არის ჩემი პირადი აზრია, ქონდა ესეთი შემთხვევები, რომ სხვა ქვეყნებიდანაც გაუქმდა, შემიძლია გითხრათ, რომ რუსული ჯავშნები ისევ შემოდის, მაგრამ ქონდა გაუქმება სხვა ქვეყნებიდან, იყო კითხვების დასმას, რომ თქვენთან უსაფრთხოება როგორ დაცული არის, რაიმე პრობლემა ხო არ არის და მინდა ვთქვა, რომ რაღაც ჩემი აზრია ესეთი, რომ რაღაც არასწორი პოზიციონირება ხდება თითქოს აი ამ პრობლემის საზღვარგარეთ ყველა ჩართული არის, ჩვენი ყველა ქვეყნის მოქალაქე არის ჩართული და სულ მიდის საუბარი იმაზე, ну დაახლოებით ესეთი კონტექსტია, რომ ჩამოდით საქართველოში, რუსები გვიქმნიან პრობლემებს და ამ რუსეთის კიდე ყველგან ხო ხდებით, ყველგან ისინიათ, შეიძლება ესე ვთქვათ და ირიდება, როცა ადამიანი ჩამოდის დასასვენებლად, მას არ ჭირდება ზედმეტი პრობლემების შექმნა და ამიტომ მნიშვნელოვანი იქნება, რომ ჩვენი თავის პოზიციონირება საქართველოს მოახდენს როგორც უსაფრთხო ქვეყანა, ხო ამდენი მილიონი ტურისტი შემოვიდა და შეგვიძლია ვთქვათ, რომ თითქმის არც ერთ ტურისტს არანაირი პრობლემა არ ქონია ამ წლების განმავლობაში და მათ შორისაც რუს არც ერთ ტურისტს არ ქონია პრობლემა და მნიშვნელოვანია ჩემი აზრით ზუსტად ესე მოხდეს ჩვენი ქვეყნის პოზიციონირება, რომ კი უკვე გვესმის და შევეგვიეთ იმას ჩვენ და ვეძებთ უკვე გამოსავლის გზებს თუ როგორ უნდა შევავსოთ ეს რუსი ტურისტების არ შემოსვლით გამოწვეული ზარალი და როგორც უკვე ჩვენ ძალიან გაგვიჭირდება თუ სხვა ტურისტების დაიწყებენ ჯავშნების გაუქმებას და ამიტომ მნიშვნელოვანია რომ მინდა ყველას მოუწოდო ხელისუფლებასაც, ხალხსაც, ვინც ნამდვილად ცდილობს რომ დაგვეხმაროს ჩვენ სექტორს და ვთქვათ Facebook აქტივობებია და სხვადასხვა რაღაცებს გეგმავენ საქართველოს მოქალაქე მის თქვათ აქ ცხოვრობენ და საზღვარგარეთ, მაგრამ მოახდინონ სხვანაირი პოზიციონირება ჩვენი ქვეყნის როგორც უსაფრთხო ქვეყნის, როგორც ულამაზესი ბუნების და ასევე რომ მნიშვნელოვანია ის თქვას ყველგან რომ არის საკმაოდ მაღალი ხარისხის, საკმაოდ დაბალ ფასად. ნიკა, მაინტერესებს რამდენად იყო უკაცრავად კოტერე, რამდენად იყო დამოკიდებული უშუალოდ ვიხოსცე რომ ვისაუბროთ რუსულ ბაზარზე. ანუ იქითკენ მიმყავს საუბარი რომ რამდენად შეგვიძლია ვთქვათ რომ სეზონი ჩავარდა მიმდინარე წელს. ну რა თქმა უნდა იყო დამოკიდებული ჩვენი თქვათ ვიზიტორების დაახლოებით 35% იყვნენ რუსები და რა თქმა უნდა მძიმე სეზონი იქნება თან ეს მოხდა ისეთ დროს და ისეთ პერიოდში როცა უკვე სეზონი უკვე თქვათ დაწყებული იყო ყველას ვისაც თქვათ სხვა ქვეყანაში სურს რომ წავიდეს უკვე ფაქტურად დაგეგმილია ყველას უკვე თავისი და ძალიან რთული იქნება ხა დამატებით ახალი ტურისტების შემოყვანა საქართველოში, მაგრამ ჩვენ მაინც პოზიტიურად ვართ განწყობილები გვესმის რომ რთული პერიოდი იქნება და ამ რთულ პერიოდის საკმაოდ რაღაც ბევრი რაღაც სხვადასხვა პრობლემები შეიძლება ვთქვათ მოხდეს ამ ბაზარზე და ჩვენს პრობლემები შეგნოს, მაგრამ დარწმუნებულები ვართ რომ რაღაც ახალი ბაზრების ათვისებით, ახალი აქტივობით მაინც შევძლებთ რომ ეს ჩვენი ვთქვათ ეს 35%-იანი კლება რაღაცით გავუმკლავდეთ. რა სტრატეგიულ გეგმაზე მუშაობს და როგორ აპირებთ აი ზარალის ანაზღაურებას და დაბალანსებას, რაც მიმდინარე წელს შეიძლება რომ ბიზნესს მიადგეს? პირველ რიგში არის ის, თქვათ, რაც თქვა აქამდე რომ ვეძებთ ახალ ბაზრებს, პოულობთ ახალ პარტნიორებს, ვინც დაგვეხმარებიან ტურისტების შემოყვანაში. ასევე მნიშვნელოვანია რომ ჯერ პირველ რიგში სწორედ შევაფასეთ ჩვენ და აქ ხშირად საუბრობენ რომ ეს არ იქნება მნიშვნელოვანი კლება რაღაცა 5%-ზე, 4%-ზე და 9%-ზე არის საუბარი, მაგრამ ჩვენი შეფასებით ბევრად მეტი არის რუსები, ჩვენ შემთხვევაში ბევრად მეტია რუსების წილი. და ნუ ვიწყებთ ახალ ბაზრების ათვისება და ახალ ბაზრებზე თქვათ ჩვენ რეკლამირებას ჩვენი კომპანიის, ჩვენი ბინების, ასევე მნიშვნელოვანია რომ სხვადასხვა ქართულ კომპანიები დაგვიდნენ გვერდში და მათთან ერთად ახალ პაკეტებს ვქნით, რომელიც უფრო მოვიზიდავთ ამით სახელმწიფოს დახმარებას თუ გრძნობთ ხარდაჭერას ამ სახელმწიფოს დახმარებასაც გრძნობთ, არის შეხვედრები და მიდის ჯოლობა თუ როგორ უნდა ხართ ჩართული მოლაპარაკებების პროცესებში. კი, რა თქმა უნდა, გვაქვს კომუნიკაცია. რა ხდება, რა მოხდება თუ კი ყველაზე უარესი სიუჟეტი ავიღოთ, თუ კი რუსი ტურისტები აღარ შემოვლენ? ეხლა ამ წუთებში ხო არის საუბარი რომ რუსი ტურისტები შევინარჩუნოთ, მაინც ჩამოვლენ ის იქნება სახმელეთო გზით თუ სხვადასხვა ჩარტერული რეისებით. რა მოხდება თუ აღარ შემოვლენ? ანუ პირადად ჩვენი კომპანიის, თქვათ, კრიზისული გეგმა იმას გულისხმობს, რომ
გვესმის ჩვენ როგორი მეზობელი ყავს და შეიძლება თქვა საჰაერო მიმოსვლა ესე აკრძალოს, მაგრამ უკვე იყო საუბარი საზღვარზეც შეექმნათ პრობლემები და ჩვენ ესე გვეგმოთ რომ საერთოდ აღარ შემოვლენ რუსი ტურისტები. ანუ მზად ხართ? მზად ვართ ამისთვის და როგორც გითხარით სხვადასხვა აქტივობებს გეგმავთ და ნუ გვესმის რომ ურთულესი პერიოდი იქნება. ეს ურთულესი პერიოდი შეიძლება გაგრძელდეს თქვა ეს ერთ და ორ თვეში ვერ გამოსწორდება და ბევრად უფრო დიდი პრობლემა იქნება მაგალითად თბილისის შემთხვევაში როცა ეხა ისედაც შემოდიან ტურისტები ხო მაგრამ როცა თქვა სექტემბრის ბოლოს ოქტომბრის სეზონი იყო თბილისში ნოემბერში ნაკლებად იყო იანვარი იყო აი ეს პერიოდი უფრო გაგვიჭირდება მაგრამ მზად ვართ და გვაქვს გეგმა და ამ გეგმას მიყვებით და იმედს ვიტოვებთ და პოზიტიურად ვართ განწყობილები რომ ყველა თუ ერთმანეთს დავეხმარებით კოტები ჩვენ მოსმენი გვაქვს სხვა სექტორის წარმომადგენლების მხრიდან ან რუსი ტურისტების ასე ვთქვათ შეფასება მაინტერესებს ვიხოსი შემთხვევაში რუსი ტურისტები ეს იყო ხარისხი თუ ეს იყო უბრალოდ რაოდენობა? რა თქმა უნდა ეს იყო პირველ რიგში რაოდენობა ხარისხთან დაკავშირებით იყვნენ თუ არა მაღალმხარჯვულნარიანი ტურისტები უშუალოდ ვიხოსი იცით რა არის ნუ საშუალოდ ხარჯვულნარიანი ტურისტები იყვნენ ვერ ვიტყვი რომ ყველაზე ნაკლებს ხარჯავენ რა თქმა უნდა ეს ასე არ არის მაგრამ რა თქმა უნდა არც ისე იყვნენ რომ თქვა ყველაზე მიც ხარჯავდნენ და რაღაც თავარი აქვს რაოდენობა რა თქმა უნდა ჩვენ გვინდა ისეთი ტური რომ გვინდა რაოდენობას და გვინდა რომ ბეტის დახარჯონ ხა თქვა ესე ხა ბოლოს კითხულობდი კვლევებს და ბრიტანელები ხარჯავენ ყველაზე მეც მაგრამ ჩამოდის თქვა ერთი ბრიტანელი და მე ბრიტანელზე 100 რუსი ტურისტი მოდიოდა ხო და ამ შემთხვევაში გვინდა ბრიტანელების რაოდენობის და რა თქმა უნდა ახალ პლატფორმაზეც მინდა გითხოთ WeHost XP რას გულისხმობს ჩვენ არ გვისაუბრია ჯერჯერობით ამ პლატფორმაზე პირდაპირ ეთერის საშუალებით რას გულისხმობს რომ მოგვიყვეთ რა მიზანს ემსახურება და შეეხო თუ არა რუსული ტურისტული ემბარგო უშუალოდ ამ პლატფორმასაც ისიც არის ანუ ეს არის პლატფორმა რომელიც აკავშირებს იმ ადამიანებს ვისაც აქვს თქვა ჰობი აქვს რაღაც ტურებს აკეთებს აკავშირებს მომხმარებლებთან რა ეს არის რაღაც სხვადასხვა ტურები დევს ანუ ყველა ადამიანს შეუძლია გახდეს ყველა ადამიანს შეუძლია რომ დაადოს თავისი ტური და მე ვთქვა ვაკავშირებთ ერთმანეთს ერთნაირი თქვა ჰობის მქონე ადამიანებს და ესე რომ თქვა რუს ტურისტების ის არ შეხებია ჩვენ პლატფორმას პირიქით ეხა უფრო მეტ აქტივობას გეგმავთ ზუსტად ამ მოვლენებიდან გამომდინარე ჩვენმა კომპანიამ მიიღო გადაწყვეტილება და აი ამ პრობლემური ხნის განმავლობაში ჩვენ საერთოდ არ ვიღებთ ჩვენ საკომისიოს და პირდაპირ ეს თქვა შემოსავალი რაც აქვს პირდაპირ მისდის ამ ტურის ორგანიზატორებს და მოკლედ საკმაოდ აქტივობას გეგმავთ და იქნება ფასდაკლებების აქციებიც და ბევრი რაღაცა ბოლო კითხვას დაგისვამ და ამით დავსრულოთ რას გეგმავს WeHost-ი ანუ რომელ ბაზრებზე ახდენთ განსაკუთრებულ ყურადღებას სად ბუსტავთ საკუთარ პროდუქტს და რომელი ქვეყნებიდან აპირებთ რომ მოიზიდოთ უფრო მეტი ტურისტი მიმდინარე წლის სეზონზე მიმდინარე წლის სეზონზე ნუ მნიშვნელოვანია საიდანაც მოდიან რომ ისინი შევინარჩუნოთ ახლა რუსებს თუ შემოვლენ ძალიან გაგვიხარდება რა თქმა უნდა ჩვენ ჩავატარეთ კვლევა ზუსტად ვიცით თქვა ამ პლატფორმების მეშვეობით რომელი ქალაქებიდან უფრო მეტი ტურისტები მოდიან და ზუსტად იმ კონკრეტული აი მაგალითად Airbnb შემთხვევაში არის პირველზე იყო მოსკოვი, პეტერბურგი და მესამეზე ლონდონი, კიევი. და გეგმავთ ახლა მაგ ქალაქებში აქტივობებს, ასევე საუბრეთ Booking.com-ის თქვა წარმომადგენლებს, ვინც იყვნენ და მათთან ერთადაც ისე გვინდა რომ მოვახდინოთ თქვა რომ აღარ ამოვარდეს ჩვენი ბინები რუსეთში და ამოვარდეს სხვა ქვეყნებში. ძალიან დიდი მადლობა. წარმატებებს გისურვებთ. კონსტანტინე ანჯაფარიძე კომპანია WeHost-ის საოპერაციო დირექტორს მართლმსაჯულით პირდაპირ ეთერში და საუბრობდით თუ რამდენად დააზარალა რუსულმა ტურისტულმა ემბარგომ უშუალოდ ბინის გაქირავების ბიზნესი. 8 ივლისიდან ძალაში შედის ვლადიმერ პუტინის განწყობილება და ბრძანება და ამ თემაზე ნაწილობრივ ვისაუბრებთ უკვე ჩვენს შემდეგ სტუმართან, ოღონდ რეკლამის შემდეგ უკვე საავიაციო მიმართულებით. თამნა თანდაშვილი შემოგვიერთება რამდენიმე წუთში. დაგვალოდეთ.
გადაცემის სპონსორია ნოვა 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა 12 წელი თქვენს გვერდით. ამის ყურება მთელი დღე შემიძლია. სამწუხაროდ ეს რეკლამა მთელი დღე ვერ იქნება, მაგრამ როდესაც ლუდი იდეალურია, 10 წამიც კი საკმარისია. ჰარპი, ნამდვილი ირლანდიული ლუდი გინესისგან. ისარგებლე განახლებული ენერჯი ბარათით. მიიღე საოცარი ფასდაკლება და დააგროვე ქულები. ფასდაკლება დამოკიდებულია წინათვის მანძილზე შეძენილი საწვავის რაოდენობაზე. თუმცა სოკარი გთავაზობთ საზაფხულო აქციას. 3 ივნისიდან 3 სექტემბრამდე. ისარგებლე სპეციალური ფიქსირებული ფასდაკლებით. ბენზინსა და დიზელზე 9 თეთრიან მომენტალურ ფასდაკლებას დაემატება 3 ქულა, ხოლო ბუნებრივ აირზე 5 თეთრიან მომენტალურ ფასდაკლებას დაემატება 2 ქულა. 1 ქულა უდრის 1 თეთრს. დაგროვილი ქულები შეგიძლია გადაცვალოს საწვავში და სხვა პროდუქტებში. გადმოიწერე აპლიკაცია Soccer Geo და მართე განახლებული ენერჯი ბარათის სამივე ფუნქცია: დაგროვება, ფასდაკლება და ქულების გადასვლა. Soccer, მართე ენერგია. ბედეკ ფაიფიქ სტანდარტი, ყინვაგამძლე ბედეკ ფაიფიქ სტათი, უნივერსალური ყინვაგამძლე ბედეკ ფაიფიქ სტ15, უნივერსალური ბათქაში ბედეკ ფაიფიქ SP40, თვითწორებადი დუღაბი ბედეკ ფაიფიქ SL40, ბედეკ ფაიფიქსი, გახადე საქმე გარანტირებული, წლის რჩეული ბრენდი. ძველად მაიასტომებს მზის შეგროვება შეეძლოთ. ამიტომ ისინი ყოველთვის კარგ განწყობაზე იყვნენ და ჩვენც ვიქნებით. ჩვენ ხომ ზუსტად ის მზე გვაქვს. სანდორა. ის მზის ენერგიას ხილიდან იღებს, რათა თქვენ კარგი განწყობა შეინარჩუნოთ. აიმაღლე განწყობა. ვაფლი უნდა იყოს ხრაშუნა. ბავშვებისთვის ჰაეროვანი, ახალგაზრდებისთვის მადი სახელმწიფრელი, შეყვარებულებისთვის მრავალფეროვანი. ახალი სიცოცხლისთვის ჯანსაღი და სანდო. გურმანებისთვის კი სრულყოფილი. ეს ბარამბოს ვაფლია. ვაფლის ფირფიტებში მოქცეული გემოთა მრავალფეროვანი ჰარმონია. ბარამბოს ვაფლი, ყოველთვის და ყველასთვის. დედა, რა იყო ხომშიტობა? მიაშავე ლონდონის ბილეთები შენი უნივერსიტეტის ადმინისტრაციას. ვერ სადაც ვერ წახვალ. რატო და რა მოხდა? მოდი შეხედე რას წერენ, მოდი. ადამიანის კანისგან ტანსაცმელს ამზადებენ. ხოდა არ მიგასტროჩკონ იქ სადმე. Facebook რო გამოცემას ფიამი შეიძლება კაცი ენდოს, მომივა გადავამოწმე. ავტორს ფოტო Google Image-ში და მივაგნებ პირველ წყაროს. რეალურად ფრანგი დიზაინერი ოლივერ გოუეტი ამზადებს ტანსაცმელს, რომელიც ადამიანის კანის იმიტაციაა. ნუ გახდები მანიპულაციის მსხვერპლი. გაზომე სიმართლე. ჯგუფური მოქმედების ორგანიზება და ამბოხება ხელისუფლების განსამხობად. სისხლის სამართლის კოდექსის 2 მუხლი უკვე დაკავებულები და გამოკითხვაზე დაბარებულები. ჯგუფურ ძალადობაში მონაწილეობისთვის მოსამართლის გაჩინების საფუძველზე დღეს კიდევ 4 პირი იქნა დაკავებული. რა მიმართულებას მიიღებს 20 ივნისს დაწყებული პროცესი? რას აპირებს და რისთვის ემზადება ხელისუფლება? რა მასალები აქვს გამოძიებას? სამართლებრივი კვალიფიკაცია, ამბოხება საქართველოს კონსტიტუციური წყობილების ძალადობით შესაძლებლად, სახელმწიფო ხელისუფლების დასამხობად ან ხელში ჩასაგდებად, რამაც გამოიწვია ადამიანის სიცოცხლის მოსპობა ან სხვა მძიმე შედეგი, ისჯება თავისუფლების აღკვეთით ვადით 15-დან 20 წლამდე. ივანიშვილი არის უკიდურესად შეშინებული. მან გადაწყვეტა, რომ შევიდეს ძალიან სახიფათო ფაზაში, რასაც ქვია პირდაპირ დაანონსებული პოლიტიკური ტერორი. ცოტა ხანში ველოდები, რომ ზაქარია ქუცნაშვილს აუყენებენ ბრალს გავრილოვის ჩამოყვანისთვის, ასე ჩვენ ვისმენთ ხელისუფლებისგან. არის უბრალოდ რაღაცა ისტერიკის მაჩვენებელი. უნდა დაველოდოთ გამოძიებას და ცოტა ნახოთ ის თუ რა მტკიცებულებებით ხდება ამ მოხლის ასეთი ცვლილება. ბრალდებულ პირთა რაოდენობის ზრდა დაანონსებულია. უახლოეს პერიოდში გაიზრდება ბრალდებულ პირთა რიცხვი. რა შეკითხვები აქვს გამოძიებას გიგი უგულავასთან, გიორგი ბარამიძესა და ირაკლი ოქრუაშვილთან? დღეს პირველებში საღამოს 8-ზე. აქცია გრძელდება, გახარი არ რჩება,
გამოძიება მიმდინარეობს. გავრილოვის ღამის სამართლებრივი და პოლიტიკური გაგრძელება. სადგადის ზღვარი პოლიტიკასა და ხელოვნებას შორის. ვისთვის რას ნიშნავს რუსული სცენა თუ აუდიტორია? პირველამდე ვარკვევთ პასუხს მუდმივად აქტუალურ კითხვაზე. არის თუ არა ხელოვნება საზღვრებს გარეშე? ახალგაზრდებისთვის, რომლებიც სამსახურს ეძებენ, თბილისში ახალგაზრდების დასაქმების ფესტივალი იმართება. როგორ შევუერთდეთ ღონისძიებას, სადაც 60-მდე კომპანია 1000-მდე ვაკანსიას გვთავაზობს? ნახეთ პირველამდე. გზა დევნილობიდან ემიგრანტობამდე. მსმენელის ფავორიტი გერმანული ხმის სტატუსით და ნაყოფიერი შემოქმედებითი ცხოვრებით. მომღერალი ნათია თოდუა სტუმრად პირველამდე. დირსი მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. წარმოგიდგენთ. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა 12 წელი თქვენს გვერდით. ივლისიდან ორშაბათიდან საქართველოსა და რუსეთს შორის ვლადიმერ პუტინის ბრძანების საფუძველზე ავიამიმოსვლა შეჩერდება. ოფიციალური წერილი ამასთან დაკავშირებით ქართულმა ავიაკომპანიებმა რუსეთის პრეზიდენტის გადაწყვეტილების საჯაროდ გამოქვეყნების შემდეგ რამდენიმე დღეშივე მიიღეს. საავიაციო ბიზნესი ახალ რეალობასთან მორგებას იწყებს. დილამშვიდობის. მიუხედავად იმისა, რომ რუსეთში ფრენებს ქართულ საავიაციო სივრცეში საკმაოდ მსხვილი წილი ეკავა, აეროპორტის ოპერატორი კომპანიაც და თავად კომპანიებიც ახალ ბაზარზე აკეთებენ ორიენტირს. Georgian Airways-ის კომერციული დირექტორის მოადგილე თამუნათ ანდაშვილი შემოგვიერთდა სტუდიაში და უმსხვილესი ქართული საჰაერო გადამზიდავის გეგმებზე და გამოწვევებზე უნდა ვისაუბროთ. მასთან დილამშვიდობის თამუნა მოგესალმებით. პირველ რიგში 8 ივლისიდან ის ახალი გამოწვევა, რომელიც ავიაკომპანიას აქვს, იყო ფრენები საკმაოდ სამი ავიარეისით იყო წარმოქმნილი. დიდი ზრდა იყო 2019 წელსაც პირველ ხუთში, როგორც ვიცით, რუსეთიდან მგზავრების გადმოყვანის. ამიტომ რა ტიპის გადაწყვეტილება მიიღო ავიაკომპანიამ უპასუხოს ამ გამოწვევას. ძალიან მნიშვნელოვანი ბაზარი იყო რუსული ბაზარი და არის ქართული საავიაციო და ტურიზმის მიმართულებით. თავად Georgian Airways-ის 3 ავიარეისით იყო წარმოქმნილი ყოველდღიურად თბილისი-მოსკოვის მიმართულებით და არა მხოლოდ მოსკოვი, არამედ რუსეთის სხვა ქვეყნებშიც ახორციელებდა პირდაპირ რეისებს და 8 ივლისამდე განახორციელებს. რაც შეეხება ავიაკომპანიის გადაწყვეტილებას, ასეთი დიდი რაოდენობის მგზავრები დაახლოებით 40,000 მგზავრს კონდა უკვე შეძენილი ავიაბილეთი 8 ივლისიდან ოქტომბრის ჩათვლით. შესაბამისად ავიაკომპანიამ მიიღო გადაწყვეტილება პარტნიორი ავიაკომპანიის სომხური ავიაკომპანიის დახმარებით თბილისი, ერევანი, მოსკოვის მარშრუტის შეთავაზებით იმ მგზავრებისთვის, რომლებსაც დაგეგმილი ჰქონდათ თბილისი, მოსკოვი, თბილისის მარშრუტით ფრენების განხორციელება. ეს არის ალტერნატიული გზა, რომელიც ერთის მხრივ ავიაკომპანიისთვის იქნება ფინანსურადაც და საოპერაციო თვალსაზრისით ძალიან რთული, მაგრამ სექტორს შეუნარჩუნებს შემოსული და გასული მგზავრების რაოდენობას. რამდენად აძვირებს ტრანზიტი საფასურს? 10-15%-ით გარდაუვალია მისი გაძვირება, თუმცა ავიაკომპანიას არ აქვს უფლება გააძვიროს უკვე შეძენილი ავიაბილეთების ღირებულება და იგივე პირობებით უნდა მოემსახუროს მგზავრებს, რადგან მათ წინაშე ვალდებულება აქვს აღებული. შესაბამისად, რთული ფინანსური ვალდებულებების შესრულება მოუწევს ავიაკომპანიას. ჩვენ ხშირად გვისაუბრია ნაციონალური ავიაკომპანიის მნიშვნელობაზე ქვეყნისთვის. ეს სწორედ იმის მაგალითია და იმის დასტურია, რომ როდესაც ყავს ნაციონალური ავიაკომპანია, მას შეუძლია მრავალმხრივი გადაწყვეტილება მიიღოს იმისათვის, რომ ქვეყანამ გლობალური მასშტაბით არ იზარალოს. გასაგებია, რომ ბიზნესი უნდა იყოს დივერსიფიცირებული. რამოდენიმე წლის წინ უკვე დაიწყო Georgian Airways-მა ევროპული ბაზრების ათვისებაც პირდაპირ ავიამიმართულებებით. ისრაელის ბაზარი კვლავ რჩება ძლიერ ბაზრად, სადაც ორი რეისით არის Georgian Airways წარმოდგენილი. ეს მდგომარეობა, როდესაც ყავს ასეთი აგრესიული
აგრესიული და ძლიერი მეზობელი გარდაუვალია და ამას ითვალისწინებს კერძო ბიზნესი. ყოველ შემთხვევაში უნდა გაითვალისწინოს. ამ ვითარებაში მნიშვნელოვანია სიმშვიდის შენარჩუნება. ჩვენ უნდა დავაფიქსიროთ პოზიცია, რომ ჩვენსა და რუსეთს შორის პოლიტიკური დაძაბულობის მიღმა ქართულ ხალხს და რუს ხალხს შორის არ შეიძლება დაიწყოს მასშტაბური ბრძოლა, იმიტომ რომ ეს არა მარტო რუსულ და ქართულ ურთიერთობებს დააზიანებს და დააზარალებს, ევროპისთვის საგანგაშო სიგნალია. ჩვენ მივიღებთ უამრავი საერთაშორისო თუნდაც ევროპული ტუროპერატორების და მგზავრების საგანგაშო წერილებს, რომლებიც გთხოვენ, რომ დავადასტუროთ, რომ ნამდვილად უსაფრთხოა. ეს საინფორმაციო კამპანია ქვეყანას დააზარალებს, იმიტომ რომ პირველი ელემენტი, პირველი ამოცანა, რასაც ევროპული ბაზარი ქვეყანას უყენებს, არის უსაფრთხოება. აი არასტაბილურ მდგომარეობაში შეიძლება და უქმდება. ამ შემთხვევაში ის რუსი ტურისტები, რომლებიც თქვენი დახმარებით აპირებდნენ საქართველოში ჩამოსვლას, 40,000-მდე ადამიანზე გვაქვს საუბარი, ხო? თქვენ ერთი კვირა უკვე გააქვს დაწყებული სამუშაოები იმისათვის, რომ ამ ადამიანებს შესთავაზოთ თან ალტერნატიული, თქვათ, ფრენა, ან მათ აქვთ უფლება, რომ დააბრუნონ ბილეთი. ტენდენცია რას აჩვენებს? მათ რა ინფორმაცია აქვს და რამდენად ინარჩუნებენ, თქვათ, სურვილს, რომ დაგეგმილი ვიზიტები არ გააუქმონ და იმ ალტერნატიულ გზას მიმართონ, რომელსაც თქვენ შესთავაზებთ. მოგეხსენებათ, რომ რუსეთში საინფორმაციო კამპანია აბსოლუტურად განსხვავდება საქართველოში არსებული რეალობისგან და მგზავრები ნამდვილად შეშინებულები არიან, თუმცა მათ წინასწარ აქვთ შეძენილი ტურები, დაჯავშნილი აქვთ სასტუმროები, გარკვეული ფინანსური ხარჯები გასწიეს და სხვათა შორის დამოკიდებულება არ არის ჩვეულებრივი მგზავრებისგან ნეგატიური, ბევრ კითხვას სვამენ, რამდენად უსაფრთხო იქნება მათ მიერ ამ რეისის განხორციელება. ჩვენი მხრიდან მაქსიმალურად ხდება ამ ტურისტებისათვის თუ მგზავრებისათვის ალტერნატიული გზის შეთავაზება. ძალიან დიდი სამუშაოა დამერწმუნეთ 40,000 მგზავრის ჯერ მხოლოდ გაფრთხილება, მერე შემდეგ მათთვის ავიაბილეთების შეცვლა, 1000-ზე მეტი ტურისტული კომპანია, რომელიც რუსეთში ოპერირებს და არის პარტნიორი Georgian Airways-ის, ცალკე ტუროპერატორებისა და ტურისტული სააგენტოების კუთხით ხორციელდება მუშაობა. ეს არის ადამიანური რესურსი, რომელიც შეიძლება ავიაკომპანიას, რომელსაც 100 და 100-ზე მეტი ავიახომალდი ყავს, მაშინ კონდეს ამის რესურსი. და ისეთ ექსტრემალურ სიტუაციაში გვიწევს ყოველდღიურად აუარებელი სატელეფონო ზარის პასუხი, დროულად შეიძლება შეფერხებები არის ბუნებრივია, მაგრამ ვცდილობთ მაქსიმალურად გავცეთ პასუხი, რომ არ იყოს ინფორმაციული ვაკუუმი. პირდაპირ გავდივართ ჩვენ 40,000 მგზავრთან კომუნიკაციაზე და პირდაპირ ვეუბნებით, რომ ეს არ არის საშიში. რა დრომდე იყო ბილეთები გაყიდული, ან დაახლოებით ოქტომბრამდე და ცოტა უცნაურად არის ბაზარი გადანაწილებული, მაგალითად, აქედან გამავალი ტურისტების რაოდენობა მაღალი არის სექტემბრის თვეში, 10,000-ზე მეტი არის ხოლმე, ხოლო იქიდან შემომავალი ივნისის თვეში. სულ ჯამში შარშან 190,000 მგზავრი გადავიყვანეთ აი ამ მარშრუტით. ამას დაემატა შემდეგ უკვე უფას, ვორონეჟის მიმართულებები, სადაც ასევე ძალიან საინტერესო ბაზარი იყო იმ კუთხით, რომ აინტერესებთ საქართველოს და უნდათ ჩამოსვლა. თქვენ მოგეხსენებათ, პოსტსაბჭოთა ქვეყანაში საქართველოს ცნობადობა არის მაღალი. ამიტომ არ არის ადვილი. ჩვენ შეიძლება ხა კრიტიკული აზრი გამოვთქვათ, რომ ადვილი არის კერძო სექტორისთვის რუსეთთან მუშაობა პოსტსაბჭოთა ქვეყნებთან და ამიტომ მუშაობენ. არა მარტო კერძო სექტორისთვის, უბრალოდ ქვეყნის ცნობადობა არის მაღალი და ტრადიციულად მათ იციან, რას ველოდებიან საქართველოსგან. განსხვავებით ევროპისგან, სადაც თქვენ იცით, რომ როგორც საერთაშორისო ავიაკომპანიაში, როდესაც მუშაობდი და განსაკუთრებით ნაციონალური ავიაკომპანიის თანამშრომელი ვარ, ძალიან დიდ აქცენტს ვაკეთებთ ევროპულ მიმართულებებზე. თუმცა მითია ის, რომ ერთ დღეში ჩანაცვლდება ნებისმიერ საინფორმაციო კამპანიით არ არის შესაძლებელი ერთ დღეში ჩანაცვლების დომინანტი პროცესი უკვე დაწყებულია 2 წლის წინ. ტურიზმის ადმინისტრაციასთან ერთად ჩვენ დავსახეთ კიდევაც წელს გეგმა. სექტემბრიდან დაიწყება road show-ების ციკლი, რაც გულისხმობს ქვეყნის წარმოდგენას საერთაშორისო ბაზრებზე ავიაკომპანიასთან ერთად, იმიტომ რომ ავიაკომპანიის გარეშე მხოლოდ მეზობელ ქვეყნებს შეუძლიათ ქვეყანას ესტუმრონ, სხვა შემთხვევაში პირდაპირ რეისი ეს ის კომპონენტია, რომლის გარეშეც ქვეყანა პოზიციონირებას ვერ
მოახდენს. ჩეხეთით ვიწყებთ სექტემბერში. ჩეხეთში იქნება წარმოქმნილი ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია და ჯორჯიან ეროისი. იცით რომ ჩვენ აქტიურად გვინდა გავააქტიუროთ ჩეხეთის ბაზარი, ბელგია, საფრანგეთი, ამსტერდამი არის ძალიან, ჰოლანდია ძალიან საინტერესო მიმართულება იმ მხრივ რომ ჩვენ მხოლოდ ორი ავიარეისის განხორციელების საშუალება გვაქვს ფლოტებიდან გამომდინარე, თუმცა ეს ბაზარი შეძლებს ყოველდღიური რეისის მომსახურებას თუ კი ვთქვათ მათი ნებართვა იქნება. მიზნობრივი ბაზრების, როდესაც ჩეხეთი მაგალითად ამსტერდამი ამ პროცესში თავად ჯორჯიან ეროისი ავიაკომპანია თქვენ ჩართული ხართ თუ ადმინისტრაცია აკეთებს ორგანიზებას და თქვენ ხართ შემოსებელი? ჩვენ გვაქვს თანამშრომლობის ფორმატი, ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია ითვალისწინებს ავიაკომპანიის მოთხოვნას, ითვალისწინებს და ვუზიარებთ ერთმანეთს სტატისტიკას, მუშაობის გრაფიკს. ფაქტობრივად ჩვენი სტრატეგია თანხვედრაშია ქვეყნის სტრატეგიასთან. სხვანაირად არ შეიძლება რომ იყოს, როდესაც ნაციონალური გადამზიდავი ხარ, ეროვნული ავიაკომპანია ხარ, შენ ფეხი უნდა აუწყო სახელმწიფოს პოლიტიკურ, ეკონომიკურ მდგომარეობას და პირიქით სახელმწიფო უნდა გაითვალისწინოს შენი რესურსი და გამოიყენოს ნაციონალური ავიაკომპანია მაშინ, როდესაც კრიზისული სიტუაციაა და გაითვალისწინოს რომ მხოლოდ კრიზისული სიტუაციებისთვის არ არის ნაციონალური ავიაკომპანია, ყოველდღიური ჩართულობა ჭირდება. ჩვენ თქვენ სამი რეისი იყო რუსეთის მიმართულებით, ვიცი რომ ალტერნატივა გარდა სომხეთისა, სხვაებიც არის მოძებნილი. ჩანაცვლებას რითი აკეთებთ, რა მიმართულებებით აპირებთ რომ ამ ზაფხულის სეზონზე ჯორჯიან ეროის კონდეს დამატებული თქვათ რეისები? ფაქტობრივად ჩვენი სტრატეგია შენარჩუნება რუსეთის ბაზრის იმ თვალსაზრისით რომ უნდა მოემსახუროთ და ვალდებულება და პასუხისმგებლობა საღებული ამ გზავრების წინაშე სამისოდ თბილისი, ერევანი, მოსკოვის მიმართულებით ყოველდღიური ორი რეისია დანიშნული, სადაც გადანაწილდებიან ის მგზავრები, რომელთაც სამი რეისით ვემსახურებოდით. კიდევ ერთხელ აღვნიშნავ, ეს იქნება ძალიან რთული პროცესი, როგორც საოპერაციო თვალსაზრისით, ასევე ფინანსური, თუმცა კიდევ ერთხელ აღვნიშნავ, რომ თუ ქვეყნის ეკონომიკა დასუსტდება, ეს თავის მხრივ ნაციონალურ ავიაკომპანიაზე ძალიან ცუდად აისახება და ამიტომ ერთმანეთს ხელი უნდა შეუწყოს კერძო ბიზნესმა და სახელმწიფომ იმისათვის, რომ საერთო შედეგი დადგეს, შეიძლება სტრაფარეტული წინადადებები არ იყოს ავიაკომპანიის წარმომადგენლისგან, რომელიც ყოველდღიურ მუშაობაში არის ჩართული ყველა ბაზართან თანაბრად. არ შეიძლება ვიყოთ დამოკიდებული მხოლოდ ერთ ბაზარზე, თუმცა უნდა გავითვალისწინოთ, რომ რესურსებს ჩართეთ. ეს არის მოცემულობა. ამ მოცემულობის მიხედვით ბაზრის წესებს უკვე კერძო სექტორი არეგულირებს, სახელმწიფო ბევრს ვერაფერს ვერ გააკეთებს, თუ კი ქვეყანა არ არის მზად მიიღოს სხვა ბაზრები და არ შევესაბამებით იმ სტანდარტებს, რომელიც უცხოური ქვეყნების მოთხოვნაა, თუნდაც ის რომ ჩვენ ვართ 4 სეზონის ქვეყანა, სადაც ჩამოსვლა შეიძლება ნებისმიერ სეზონზე, მაგრამ ჩვენი ვთქვათ საზღვაო კურორტები შეიძლება არ იყოს სასურველი ევროპული ბაზრისთვის, სწორად უნდა განსაზღვროთ, რა გავიტანოთ ქვეყნის ფარგლებს გარეთ. და როცა გატანაზე ვსაუბრობთ, ქვეყანა როგორც სავაჭრო ნიშანი, ისე უნდა იყოს წარმოდგენილი და უნდა გავითვალისწინოთ კერძო ბიზნესის შესაძლებლობები. არ შეიძლება ქვეყანა ვაქციოთ მხოლოდ კორპუსების სანახაობად. აუცილებელია ის კულტურული ღონისძიებების განხორციელება, რომელიც ტურისტულ ბაზრებისთვის ასეთი მნიშვნელოვანია, იმ სიმშვიდის შენარჩუნება, რომელიც გარანტიაა ქვეყნის სახელის ფარგლებს გარეთ, როგორც უსაფრთხო მიმართულების, ჩვენ რაც არ უნდა ვიმუშაოთ, თუ კი ასეთი საინფორმაციო კამპანია გაგრძელდება დიდხანს, 10-ჯერ მეტი ფულის დახარჯვა მოუწევს ტურიზმის ადმინისტრაციასაც და ქვეყანასაც ქვეყნის ცნობადობის გამოსასწორებლად. ეხლა მინდა რომ ჯორჯიან ეროისის ამ ზაფხულის გეგმაზე ვისაუბროთ სატვირთო გადაზიდვებთან დაკავშირებით, ვიცი რომ ამ ნაწილშიც ძალიან ბევრი სიახლე იქნება. რას გულისხმობს ეს სიახლეები, როდიდან ამოქმედება და რაზე არის საერთოდ საუბარი? როგორც მოგეხსენებათ, ავიაკომპანია როგორც მგზავრების გადაყვანას უზრუნველყოფს, ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ბიზნეს მიმართულებაა საჰაერო ტვირთების გადაზიდვა. მე ძალიან მიხარია, რომ ერთი წლის განმავლობაში აქტიურად ვიმუშავეთ ამ პროექტის განსახორციელებლად. ის პრაქტიკა და გამოცდილება, რომელიც მივიღეთ სხვა ავიაკომპანიების მიერ ამ პროდუქტის გაკეთებაში, გულისხმობ საქართველოს როგორც საინტერესო მიმართულებას, საიდანაც შეიძლება განვითარდეს როგორც იმპორტი, ასევე ექსპორტი. ავიაკომპანია ჯორჯიან ეროისი 1 აგვისტოდან 17 მიმართულებით შესთავაზებს ქართულ ბაზარს და უცხოურ ბაზრებს ყველგან სადაც დავფრინავთ ტვირთების
შეუძლია გადაზიდვას განახლებული მოდელით, განახლებული მეთოდით. დაახლოებით 1 წელი რომ მუშაობ Georgian Airways-ში და მთელი წელი ძალიან დეტალურად დაუთმეთ რას ხურესებს განახლებებს ზოგადად ავიაგადაზიდვები ბიზნესისათვის აძვირებს ხოლმე პროდუქტს რატომ იქნება საინტერესო და რატომ უნდა იყოს რატომ შეიძლება ეს 17 მიმართულება დაიტვირთოს და რატომ იქნება ვთქვათ ბიზნესისათვის მომგებიანი ამ მიმართულების გამოყენება თქვენ როგორც იცით საავიაციო გადაზიდვა საჰაერო გადაზიდვა ერთ-ერთი ყველაზე ძვირადღირებული გადაზიდვა ტვირთების განსხვავებით სახმელეთო და საზღვაო გადაზიდვებისგან თუმცა დროის თვალსაზრისით ყველაზე სწრაფი სერვისია იმ დროს როდესაც ქვეყანა ცდილობს ეკონომიკური თვალსაზრისით მცირე და საშუალო ბიზნესი აწარმოოს უფრო მეტი ქართული პროდუქტი და გაიტანოს ქვეყნის ფარგლებს გარეთ ეს კარგი საშუალებაა მათთვის შეაღწიონ იმ ბაზრებზე რომელიც აქამდე არ იყო გახსნილი და დამოკიდებული არ იყვნენ უცხოური ავიაკომპანიის ავიაგადაზიდვებზე იმიტომ რომ თამაშის სხვა წესებია აბსოლუტურად ჩვენ აუცილებლად პრიორიტეტს მივანიჭებთ ეროვნული წარმოების პროდუქტს და მათთვის განსაკუთრებული ტარიფები გვექნება რომ ხელი შეუწყოთ მაქსიმალურად ქართული პროდუქტის გასვლას ქვეყნის ფარგლებს გარეთ და იმ პირობებში როდესაც ვთქვათ e-commerce ესეთი აქტუალურია და კომპანიები ძალიან მარტივად მუშაობენ საჰაერო გადაზიდვით ხორციელდება e-commerce იმიტომ რომ დროის ფაქტორია ყველაზე მნიშვნელოვანი საქართველოს გახდება უფრო მეტად საინტერესო სხვა ავიაკომპანიებისთვის ინტერლაინ ხელშეკრულებების გასაფორმებლად იქ სადაც პირდაპირ ავიარეისი არ გაქვს აი ჩინეთის მაგალითს მოგიყვანთ ვთქვათ ჩინეთისა და ევროპის ბაზარი არის გაჯერებული ჩინეთი მეტ ავიარეისს ვეღარ განახორციელებს ევროპის მიმართულებით ჩინეთს შეუძლია გამოიყენოს საქართველოს ჩინეთი საქართველოს ევროპა ჩვენ გავხდეთ კორიდორი ყველა იმ ავიაკომპანიისთვის რომლისთვისაც უკვე ამოწურულია ის ზღვარი და მეტ ავიარეისს ვერ განახორციელებს ხშირად საუბრობენ კარგო ჰაბზე კარგო ჰაბის კონცეფცია სწორედ აქედან იწყება შემოყავდეს რეგისტრირებული ავიაკომპანია რომელიც შეძლებს სხვა ავიაკომპანიებთან აი ამ ტიპის ხელშეკრულებების გაფორმებას მათი სივრცის გამოყენებას საკუთარი სივრცის დათმობას ჩვენ ბოლო წლებში კლება შევნიშნეთ ავიატვირთების გადაზიდვის მიმართულებით კლება გამოწვეულია იმითი რომ სისტემური ტერმინალები რომელიც უზრუნველყოფს ამ სატერმინალო მომსახურებას საკმაოდ მაღალი ფასებით გამოირჩეოდა ჩვენ ძალიან კარგი მოლაპარაკება გვაქვს ტერმინალებთან რაც გაუადვილებს ნებისმიერ მოქალაქეს ნებისმიერ მცირე საშუალო მსხვილ ბიზნესს ქვეყნის ფარგლებს გარეთ გაიტანოს ჩვენთვის მნიშვნელოვანია გატანა ამ წუთში ამიტომ ავიაკომპანიამ სტრატეგიულად მიიჩნია ამ პროდუქტის განვითარება თუკი აქამდე ქონდა პროდუქტი მაგრამ არ იყო იმ დონეზე რაც ესაჭიროება ბაზარს აგვისტოდან ფართო მასშტაბით იქნება ეს შესაძლებელი მიხარია რომ თქვენ ეთერში ვაანონსებ ამ ინფორმაციას რომ აგვისტოდან ახალ პროდუქტს შესთავაზებს Georgian Airways-ი ქართულ ბაზარზე და ეს იქნება წინ გადადგმული ნაბიჯი ქვეყნის ეკონომიკის განვითარებისთვის. მე მიხარია რომ შესაძლებლობა მოგვეცა მადლობა თამუნებს სწორედ და საინტერესო საუბრისათვის ტრადიციულად თამუნე თანდაშვილს Georgian Airways-ის კომერციული დირექტორის მოადგილეს მასპინძლობდით საქმე ინდილის ეთერში. ახლა წინ მცირე სარეკლამო პაუზა გველოდება და რამდენიმე წუთში გებრუნდებით. გადაცემის სპონსორია Nova. 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. Nova 12 წელი თქვენს გვერდით. მაშინ როცა აჭარაბეთზე მობილური თამაშობ სპორტს, შენ შეგიძლია მოიგო 40 ავტომობილიდან ერთ-ერთი. შექმენი შენი ზაფხულის მობილური ისტორია. acarabet.com მოემზადე ზაფხულისთვის. გამოიწერე სასურველი ნივთები ამერიკიდან მალეოს დახმარებით და ისარგებლე უფასო საკურიერო სერვისით. შოპინგი მალეოსთან ერთად უკეთესია. ჯანმრთელი ვენების აქცია PSP-ში. შეხვდით გაზაფხულისა და ზაფხულის სეზონს მომზადებული. შეიძინეთ PSP-ში 1 კოლოფი ტურბო მიკრონჯი და მიიღეთ ტურბოგელი საჩუქრად.
აქცია ნოვაში. მეტალოგრამიტის და პროფილირებული ფენილის სახურავი ხაოიანი ზედაპირით 9.90-დან. ლამინირებული იატაკი 12.90-დან. კერამიკული ფილა 9.90-დან. სამზარეულო სონგანი 18 ლარიდან. პოლიეთილენის 100 ლიტრიანი ავზი 69 ლარიდან. ნოვა იყიდე პირველისგან. ეწვიეთ ევროპული ცივილიზაციის აკვანს, მზის, ზღვის და სიყვარულის კუნძულ კრეტას. აქ თქვენ გელით დაუვიწყარი ემოციები, ულამაზესი სანაპიროები და აქტიური ღამის ცხოვრება. გეძლევათ უნიკალური შანსი ერთდღიანი ექსკურსიით მოინახულოთ კუნძული სანტორინი. 64 დედამიწაზე, თეთრი შენობებით, ლურჯი გუმბათებითა და ფირუზის ფერისხმით. დაუვიწყარი 10 დღე კუნძულ კრეტაზე. ყველაზე ხელმისაწვდომ ფასად. პირდაპირი რეისები 17 ივნისიდან თბილისი ჰერაკლიონი, ავიაკომპანია ელინეარით. მუზენიდის ტრეველი, მთელი საბერძნეთი მხოლოდ თქვენთვის. კაპიტანო ბარნი, ადამიანი ბორტს გარეთაა. ზღვის თავგადასავლები გველის. დაარეგისტრირეთ ბარნის შეფუთვების კოდები, მოიგეთ საჩუქრები და იმოგზაურეთ ბარსელონას აკვაპარკში. კარტლის აგროსისტემების ისტორია 22 წლის წინ დაიწყო. ამ ხნის მანძილზე დავამუშავეთ 50,000-ზე მეტი სასოფლო-სამეურნეო მიწის ფართობი. 5,000 ჰექტარზე მოვაწყეთ წვეთოვანი სარწყავი სისტემა და მცენარეთა დაცვის საშუალებების, სასუქების, სათესლე მასალებისა და სარწყავი სისტემების მიმართულებით ლიდერ კომპანიად ჩამოვყალიბდით. კარტლისი, მათთვის, ვინც ცარიელ მინდვრებში ხედავს უსაზღვრო შესაძლებლობებს. ჯგუფური მოქმედების ორგანიზება და ამბოხება ხელისუფლების დასამხობად. სისხლის სამართლის კოდექსის 2 მუხლი უკვე დაკავებულები და გამოკითხვაზე დაბარებულები. ჯგუფურ ძალადობაში მონაწილეობისთვის მოსამართლის გაჩინების საფუძველზე დღეს კიდევ 4 პირი იქნა დაკავებული. რა მიმართულებას მიიღებს 20 ივნის დაწყებული პროცესი? რას აპირებს და რისთვის ემზადება ხელისუფლება? რა მასალები აქვს გამოძიებას? სამართლებრივი კვალიფიკაცია, ამბოხება საქართველოს კონსტიტუციური წყობილების ძალადობით შესაძლებლად, სახელმწიფო ხელისუფლების დასამხობად ან ხელში ჩასაგდებად, რამაც გამოიწვია ადამიანის სიცოცხლის მოსპობა ან სხვა მძიმე შედეგი. ისჯება თავისუფლების აღკვეთით ვადით 15-დან 20 წლამდე. ივანიშვილი არის უკიდურესად შეშინებული. მან გადაწყვიტა, რომ შევიდეს ძალიან სახიფათო ფაზაში, რასაც ქვია პირდაპირ დაანონსებული პოლიტიკური ტერორი. ცოტა ხანში ველოდები, რომ ზაქარია ქუცნაშვილს წაუყენებენ ბრალს გავლილოვის ჩამოყვანისთვის, რასაც ჩვენ ვისმენთ ხელისუფლებისგან. არის უბრალოდ რაღაცა ისტერიკის მაჩვენებელი. უნდა დაველოდოთ გამოძიებას და ცოტა ვნახოთ ის თუ რა მტკიცებულებებით ხდება ამ მუხლის ასეთი ცვლილება. ბრალდებულ პირთა რაოდენობის ზრდა დაანონსებულია. უახლოეს პერიოდში გაიზრდება ბრალდებულ პირთა რიცხვი. რა შეკითხვები აქვს გამოძიებას გიგი უგულავასთან, გიორგი ბარამიძესა და ირაკლი ოქრუაშვილთან? დღეს პირველებში საღამოს 8-ზე. აქცია გრძელდება, გახარი არ რჩება, გამოძიება მიმდინარეობს. გავრილოვის ღამის სამართლებრივი და პოლიტიკური გაგრძელება. სადგადის ზღვარი პოლიტიკასა და ხელოვნებას შორის. ვისთვის რას ნიშნავს რუსული სცენა თუ აუდიტორია? პირველამდე ვარკვევთ პასუხს მუდმივად აქტუალურ კითხვაზე. არის თუ არა ხელოვნება საზღვრებს გარეშე? ახალგაზრდებისთვის, რომლებიც სამსახურს ეძებენ, თბილისში ახალგაზრდების დასაქმების ფესტივალი იმართება. როგორ შევუერთდეთ ღონისძიებას, სადაც 60-მდე კომპანია 1000-მდე ვაკანსიას გვთავაზობს? ნახეთ პირველამდე. გზა დევნილობიდან ემიგრანტობამდე. მსმენელის ფავორიტი გერმანული ხმის სტატუსით და ნაყოფიერი შემოქმედებითი ცხოვრებით. მომღერალი ნათია თოდუა სტუმრად პირველამდე.
დირსი, მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. წარმოგიდგენთ. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა 12 წელი თქვენს გვერდით. ლონდონში 27-28 ივნისს Emerging Europe Leaders Meeting and Awards-ზე აწარმოეს საქართველოში წლის პირდაპირი უცხოური საინვესტიციო პროდუქტის ნომინაციაში დაჯილდოვდა, რაც ნიშნავს პროექტისათვის და ქვეყნისათვის ამაზე ცლად ვისაუბრებთ სტუმართან ერთად, თუმცა ვიდრე მიხეილ ხიდრულის სააგენტოს ხელმძღვანელს წარვადგენთ, მოკლედ გეტყვით, რომ ამ ღონისძიების მიზანი ცენტრალური და აღმოსავლეთ ევროპის მოწინავე და საინვესტიციოდ მიმზიდველი ქვეყნების წარმოჩენა გახდათ. ლონდონში გამართულ დაჯილდოებაზე გამარჯვებულები 17 კატეგორიაში გამოვლინდნენ, სხვათა შორის სამ ნომინაციაზე იყო წარდგენილი და ამაზეც სტუმარი საუბრეს, მით უმეტეს მოსაყოლე ბევრია დიდ ბრიტანეთში ვიზიტის პარკლებს საქართველოს საინვესტიციო შესაძლებლობების გაცნობის მიზნით მიხეილ ხიდურელმა შეხვედრები გამართა უძრავი ქონების სფეროში მოღვაწე მსხვილ ბრიტანულ კომპანიებთან. ვილამშტოდეს ბატონო მიხეილ, მიხეილ ხიდურელი აწარმოებს საქართველოს ხელმძღვანელია ჩვენი სტუმარი, როგორც უკვე მიხვდით. პირველ რიგში ჯილდოზე მინდა ვისაუბროთ, რა ნომინაციაში გავიმარჯვეთ და რას ნიშნავს ეს აწარმოე საქართველოსთვის და ზოგადად ქვეყნისთვის. კი ბატონო, დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მოწვევისთვის. Emerging Europe ეს არის ყოველწლიური დაჯილდოება, ეს არის მარტო დაჯილდოება, ზოგადად ეს საშუალება არის იმისთვის, რომ სხვადასხვა საინვესტიციო სააგენტოება ქვეყნების ერთად შეიკრიბონ და იმსჯელონ იმ გამოწვევებზე, რაც ზოგადად დღეს არსებობს და გაუზიარონ ერთმანეთს ცოდნა და ეს ყველაფერი შემდეგ გვირგვინდება ხოლმე ამ დაჯილდოებით. სამი ნომინაციაში იყო ჩვენი ქვეყანა წარდგენილი და სასიხარულო ინფორმაცია არის, რომ ორ ნომინაციაში ავიღეთ მესამე ადგილი, მე ერთი, რაზეც ვისაუბრეთ, ეს არის აჭარა ტექსტილი, რომელმაც აიღო წლის საუკეთესო პირდაპირ უცხოური საინვესტიციო პროექტი და ის მოხდა რეალურად იაგუარის და ინტერკონტინენტალის შემდეგ და მეორე ეს არის სტარტაპი, რომელიც საქართველოს ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოში დაფინანსდა, ეს არის Quick Cash AI, რომელიც არის ხელოვნური ინტელექტის კომპანია, სტარტაპი, რომელმაც ასევე აიღო მესამე ადგილი როგორც ყველაზე ინოვაციური პროდუქტი. ეს არის ძალიან დიდი მიღწევა, იმიტომ რომ კონკურენცია რეალურად ჩვენ გაუწიეთ ქვეყნებს, როგორებიც არის ყველა მსხვილი ევროპული ქვეყანა, განსაკუთრებულად მინდა გამოვყო მაგალითად პოლონეთი, რომელიც ბოლო წლების განმავლობაში მართლაც მოწინავე ქვეყანა არის ინვესტიციების მოზიდვის კუთხით, ასევე სლოვაკეთი, ჩეხეთი და აი მსგავს ქვეყნებთან ჰქონდა ჭიდილი, ესე ვთქვათ. და ზოგადად ეს ჯილდო შეირჩა იმის მიხედვით, თუ რა გავლენა იქონია პირდაპირ მოუცხოელმა ინვესტიციამ ქვეყანაზე და კონკრეტულად იმ ლოკაციაზე, სადაც ეს გაიხსნა და იცით, რომ აჭარა ტექსტილი საკმაოდ დიდი რაოდენობის ადამიანებს ასაქმებს და გეგმაში გაზრდა, თუმცა ბევრჯერ მithქვამს თქვენ ეთერში და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ჩვენი მიზანი მაინც არის, რომ ნელ-ნელა უფრო მაღალ ღირებულებიან სამკერვალო სექტორებში შევიდეთ, რაც იმას ნიშნავს, რომ მაგალითად შეიკეროს ქურთუკები და ასე შემდეგ, ასევე დავაკავშიროთ ჩვენი ეს მოდის დიზაინი წარმოებასთან, რომ ნელ-ნელა შეიქმნას უკვე არა მარტო კონტრაქტ მანუფაქტურინგის ქართული ვერტიკალური ინტეგრაციის პროდუქტი. ხო, აჭარა ტექსტილზე როცა საუბრობთ, უნდა ვახსენოთ, რომ ისეთ გუნდებთან თანამშრომლობს, როგორც დორტმუნდი, აიაქსი, არსენალი, ლიონი, მათ უკერავს ფორმებს და ევროპის ჩემპიონატზეც შეუკერავს რამდენიმე ნაკრებს, უბრალოდ არ ვიცით ნაკრების ჩამონათვალ, თქვენ ხო არ გაგვიზიარებთ? ნაკრები მე ვიცი, რომ შეუკერა წინა დაწუნებით ვიცი, რომ ხორვატია შეუკერა და ისიც ვიცი, რომ ფინალში მოხვდა ხორვატია. კარგი თილისმა შეიძლება გამოდგეს და ბევრი გუნდისთვის შეიძლება იყოს ეს მნიშვნელოვანი, მაგრამ მინდა ხა პირველ ადგილზე ვისაუბროთ. აწარმოეს საქართველოს როგორც პროექტზე. რა კრიტერიუმებით ხდება შეფასება, რა იყო ის მთავარი რითიც მოხერხდა, რომ თქვა ამ შემთხვევაში უკვე ლიდერის პოზიციაზე დაფიქსირებულიყო საქართველოს და ვინ აფასებს, ვინ არიან შეფასებლები, რის მიხედვით ფასდებიან, ანუ რა დაინახეს ძლიერი მხარე? კი ბატონო, თვითონ პროექტმა აიღო ჯილდო, თუმცა სააგენტო როგორც საუკეთესო სააგენტო იყო ნომინირებული, მაგრამ მას არ გაუმარჯვა, გაიმარჯვა პოლონეთმა. კრიტერიუმები ამ შემთხვევაში წელს ჰქონდათ ზოგადად ფრონტი, უფრო აი მაგალითად ვებგვერდის ინფორმაციულობა, ასევე მათ გამოაგზავნეს მისტერი შოფერები და მე ჩვენ ვიხსენებდით, ხო იყო შემთხვევა, როდესაც ინვესტორი გაქრა და იყო ესეთი შემთხვევა, თურმე ეს კიდე სხვა ყოფილა და ეს ჩვენი ეჭვი არ გამართლა, შესაბამისად რეალურად საინვესტიციო სააგენტოს
ასე ვთქვათ, პასუხები ინვესტორებისთვის და ნაკლებად თვითონ აი ინვესტორის პირველი კონტაქტის შემდეგ რა გააგრძელა სააგენტომ, ამაზე წელს აქცენტი არ იყო გაკეთებული. შესაბამისად, ზოგადად ძალიან რთული არის ხოლმე შეადარო საინვესტიციო სააგენტოები და ეს იქაც ვთქვით კონფერენციაზე, იმიტომ რომ მაგალითად ჩეხეთის საინვესტიციო სააგენტოს აბსოლუტურად სხვა მიზნები აქვს და ჩვენ სხვა, ანუ ჩეხეთის საინვესტიციო სააგენტომ ერთი წლით გააჩერა FDI-ის მოზიდვა, იმიტომ რომ გაჯერებული არის რაღაც სფეროებში და გაჩერდა. ჩვენ პირიქით ვართ, ამიტომ ძნელი არის, ანუ გააჩნია ქვეყანას რა პოლიტიკა აქვს, რა პოლისი აქვს, შესაბამისად პორატო შედარება ხდება მხოლოდ და მხოლოდ ამ რაღაც კრიტერიუმებით წინა პლანზე, რამდენად აწვდი თუ არა სრულ ინფორმაციას და რამდენად კრავ თუ არა ყველა სხვადასხვა სახელმწიფო სტრუქტურიდან ინფორმაციას რომ ინვესტორს მიაწოდოს. შესაბამისად, აი ამ კრიტერიუმებით მოხდა ერთ-ერთ საუკეთესად შორის საქართველო და რაც ყველაზე მთავარი არის ეს თვითონ კონფერენცია იმართებოდა EBRD-ის ოფისში, სადაც ესწრებოდნენ რამდენიმე ყოფილი პრემიერ-მინისტრი, ყოფილი პრეზიდენტი, ყოფილი ეკონომიკის მინისტრი და კიდევ ერთხელ გაესვა იქ ხაზი, რამხელა მნიშვნელობა აქვს დღეს განსაკუთრებით განვითარებად ქვეყნებში საინვესტიციო სააგენტოებს და როგორ შეიძლება რომ სახელმწიფო იფუნქციონიროს ისე, რომ საინვესტიციო სააგენტო ყველა ნებისმიერ შემთხვევაში უნდა იყოს პირველი ფანჯარა ინვესტორებისთვის და მხოლოდ იმის შემდეგ უნდა ხდებოდეს ინფორმაციის გაწყობა, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში საინვესტიციო სააგენტოს აქვს თლიანი სურათი რა ხდება ქვეყანაში უცხოური ინვესტიციების კუთხე. და ჩვენ ძალიან ბევრს მუშაობთ როგორც ვთქვით ამ დამტკიცებაზე. ამავე ვიზიტისას თქვენ გქონდათ ძალიან ბევრი შეხვედრა კიდევ დამატებით, ისევე მოისვენებდით. რა შეხვედრებზე არის საუბარი და რა თქვათ შეგვიძლია რომ დღეს ვთქვათ რომ პოტენციურად აი ამ მიმართულებით კიდევ გააგრძელებთ მუშაობას და თქვათ ეს შეიძლება სიახლეც გაჩნდეს სააგენტოს მუშაობაში. კი ბატონო, იცით რომ ჩვენ ტრადიციულად რამდენიმე მეთოდს ვიყენებთ. აქაც ახალ ბორბალს არ ვიფიქრებთ ხოლმე ესეც არის ყველა ქვეყანაში ჩვენი თავარი ესე ვთქვათ სტილი მუშაობის ეს არის roadshow-ები, რომელიც არის ყველაზე ეფექტური, ეს არის როდესაც შენ წინასწარ ძალიან კარგად შესწავლილ კომპანიასთან ჩადიხარ შეხვედრას ნიშნავ და ესაუბრები და აჩვენებ მას შენ შეთავაზებას. შესაბამისად, ინგლისშიც რამდენიმე ჩვენი ესე ვთქვათ სამიზნე კომპანიების ნაწილი არის ინგლისში. შესაბამისად, ლონდონში შევხვდით ორ დიდი უძრავი ქონების კომპანიებს, ესენი ერთ-ერთი ეს არის ძალიან მსგავსი აჭარა გრუპზე, რომელსაც ყავს ასევე ძალიან მსგავსი ფლობელი, რომელიც ძალიან დიდ აქცენტს აკეთებს დიზაინზე და კონცეფციაზე და უკვე რამდენიმე 25-ზე მეტ ქვეყანაში აქვს ესე ვთქვათ რაღაც თავისი ბრენდის ქვეშ სასტუმროები და ზუსტად აი ესეთ ლოკაციებს ეძებს ხოლმე, სადაც არის ისტორია, აი როგორც ვთქვათ აიღო აჭარა გრუპმა და ლოკაციისგან შექმნა ესე ვთქვათ ბრენდიან destination-ი, ესე ვთქვათ ყაზბეგზე ზუსტად ამას აკეთებს და ისინი უკვე წინასწარ მომზადებულებით იყვნენ და ეს ასიამოვნოდ გაგვიკვირდა. მათ უკვე იცოდნენ ის უძრავი ქონების რაღაც ლოკაციები, რაც აინტერესებდა და შესაბამისად უკვე მიდის მოლაპარაკება დავგეგმავთ ძალიან მალე მათ ვიზიტს. დაახლოებით თითო სასტუმროს ინვესტიცია, როგორცაც ახორციელებენ არის 50-დან 60 მილიონამდე. შესაბამისად ეს მგონი იქნება ძალიან კარგი იმისთვის, რომ აი ის სეგმენტი ტურისტების, რომელიც ეხა ჩვენთვის განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი არის, ეს არის მაღალხარჯველიანი ტურისტი, ზუსტად ესეთი ტიპის უძრავი ქონების სასტუმროებს ჩამოყავს. და მეორე შეხვედრაც ჰქონდა ასევე კომპანიასთან, რომელიც ბალნეოლოგიურ კურორტებს ავითარებს. თითქმის ყველა ბალნეოლოგიურ ქვეყანაში ეს ჩვენ მხოლოდ მუშაობთ, ანუ ჩვენ ბევრჯერ ვთქვით, რომ შეცვალე სტრატეგია მუშაობთ მხოლოდ იმ კომპანიებზე, რომლებიც სადღაც ერთი წლის განმავლობაში ყავს შესწავლილი და ვიცით, რომ ინტერესი აქვთ გაფართოების. ამას ჩვენ ვკითხულობთ მათი აღმასრულებელი დირექტორების წლის ესე ვთქვათ გამოცემებიდან, ვიძიებთ კომპანია რას აპირებს, ასევე ვუყურებთ იმას გაჯერდა თუ არა ვთქვათ მათი ბრუნვა, მიაღწიეს თუ არა მათ რაღაცა მაქსიმუმს იმ ქვეყანაში და ამის მიხედვით ჩვენ მე ხვდებით რომ ამ კომპანიასთან უკვე შეიძლება დალაპარაკება გაფართოებაზე. სხვა შემთხვევაში იხარჯება ბევრად მეტი ენერგია და გამოდის ხოლმე შეხვედრისთვის. ამიტომ აი დიდ ბრენდებთანაც იმასთან ცხადია რომ მაშინ რაღაცა ამ პრინციპით მუშაობს. რაც შეეხება ბალნეოლოგიურ მიმართულებას, აქ რა ტიპის ინტერესი იყო, ანუ რა მიმართულებებზე თქონდა თქვენ პრეზენტაცია და არის თუ არა რეალურად მათი ვიზიტის დაიგეგმება თუ არა უახლოეს მომავალში გარდა უძრავი ქონების და სასტუმროების წარმოადგენების. იგივე პრინციპით მუშაობთ, თუმცა პირველი კომპანია უფრო ახლოს არის ამ ყველაფერთან სიმართლე რო ვთქვათ, მეორე კომპანიისგან ჯერჯერობით მიდის ახლა ამ ინფორმაციის გადახარშვა. ტრადიციულად თავაზობთ ჩვენ ბალნეოლოგიურ კურორტებს, ეს არის წყალტუბო და იცით რომ რამდენიმე
ქონება გამზადებული არის პრივატიზებისთვის და ეს უკვე ძალიან კარგი შეთავაზება არის და რა თქმა უნდა სხვადასხვა კურორტებს ეს იქნება ასევე თუნდაც ბორჯომს ლოკაციების კუთხით, ანუ ერთია რომ ჩვენ ვაცნობთ თვითონ ადგილებს, ქალაქებს, სადაც ამის პოტენციალია და მეორე არის უკვე კონკრეტულად შეთავაზებებს ვაკეთებთ, სადაც ვეუბნებით რომ თქვა სახელმწიფო სად არის მოლაპარაკება აწარმოოს დაინტერესების შემთხვევაში კონკრეტულად აი ამ უძრავ ქონებაზე. ესეც მათთვის საინტერესო არის, იმიტომ რომ ფაქტურად მას ელაპარაკები უკვე კონკრეტული პროექტით. ზალოტი არის იმისთვის რომ მათ შესაბამისად ტექნოლოგიაზე მგონია რომ რაღაც იქაც აი ამ ჰოლივუდის არ იყოს გადატეხვის მომენტი გვინდა ეს როგორც კი გადატყდება გონია რომ იმიტომ რომ ქვეყანას რეალურად მართლა აქვს რესურსი ბალნეოლოგიური რესურსი და თუ საუბრობთ ამ ნაწილს თქვა სამედიცინო ტურისტები და ადამიანები ვინც ჩამოდიან არა μόνο დასვენებისთვის და რეკრეაციისთვის არამედ საკუთარი ბიზნესები რჩება ქვეყანაში ხო ყველაზე დიდი მხარჯველები ერთ-ერთი არიან ესეთი ადამიანები აი ჰოლივუდზეც მინდოდა რომ ეკითხა თქვენ წინასტუმრობისას მათ შორის ვისაუბრეთ გადაიღეს საქართველოს პროექტზე და იმ ადამიანებზე ვინც უკვე სტუმრობდნენ საქართველოს რა ხდება ამ სიახლეები ნუ აი ძალიან მალე უკვე დავაანონსებთ ფილმს რომელიც წელს იქნება წელს გადაიღებენ და ძალიან დიდი შემოგვიყვება მოსულობთ მე მგონი კიდევ ერთ საინტერესო ვიზიტს მათგან და უფრო მეტი ინფორმაცია აქვს. ნუ ვიზიტები უკვე ასე თქმაც აღარ ის იმიტომ რომ ნუ რო ესე ვთქვათ რომ უკვე იციან ჰოლივუდში რომ მიდის უკვე კონკრეტულ პროექტზე მოლაპარაკება და ფაქტობრივად გადაწყვეტილი არის ეს ყველაფერი და მალე დავაანონსებთ ამას. ამ ფილმს ძალიან ისეთ მსხვილ ფილმს არ ვამბობ ჯერ იმიტომ რომ მიუყვებით პროტოკოლს, ჩამოდის ახლა კიდე დელეგაცია 15 ივლისს ოღონდ იქნება უკვე ძალიან მაღალი დონის governmental department-დან, ესე ვთქვათ, თავრობის დეპარტამენტიდან ჩამოვლენ, სადაც შეხვედრა გვექნება ჩვენ თავრობის უმაღლესი რანგის წარმომადგენლებთან და ეს იქნება უკვე ესე ვთქვათ ოფიციალური შეხვედრა და ამის შემდეგ ჩვენ შევძლებთ ამის დაანონსებას. და ეს ყველაფერი რა თქმა უნდა ჰოლივუდში იციან და ამიტომ ჩამოსვლები და ინტერესი და უკვე სხვადასხვა კინოებზე საუბარი, ანუ მე ხო ამბობდი რომ აი ეს წერტილი გადატეხა მოხდა დიახ და ეს კომპანია რომელიც უკვე რამდენიმე ერთი წელია პრინციპში ემუშავება ამ დიდ პროექტს ეს კომპანია აი ეს ჩვენი გააქტიურება და ამდენი ვიზიტებმა ძალიან დიდი გავლენა იქონია რადგან ეს ადამიანები ლოკაციების სკაუტინგის შემდეგ იქიდან ვერ ეკავდნენ უკვე თავის უფროსებთან რომ კი ბატონო თუ რამეს ფიქრობთ ახლა საქართველოზე ჩვენგან არის მთლიანი სრული დასტური რომ ამ ქვეყანაში შეიძლება ფილმის გადაღება ამიტომ ჩაუждეთ და ვეძიოთ რა ფილმი შეიძლება იყოს 15 თვის წარმატებები და ეს ყველა მიცით შემდგე გითხრათ ეს ფილმი ყველა მიცით ოღო საინტერესო ამბავი არის ვეცდებით რომ ასევე საქმეების ეთერში ექსკლუზიურად მოგაწოდოთ ოღონდ ამის შემდეგ რაც ამის უფლება იქნება მადლობა ნებისმიერ შემთხვევაში ამისათვის მიხეილ ხიდურელ საწარმოო საქართველოში ხელმძღვანელს მასპინძლობთ და დიდი სიამოვნებით ყოველ ჯერზე ასეთ ძალიან კარგი ამბებით დაგიბრუნდებით მასთან ერთად ახლა წინ გრძელვადიანი ამინდის პროგნოზი ველოდება მოკლეს სარეკლამო პაუზა და რამდენიმე წუთში გებრუნდებით გადაცემის სპონსორია ნოვა. ორასამდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა 12 წელი თქვენს გვერდით. ყველაფერი
რაც გიყვარს და რაც შენია. ნამდვილი, ცოცხალი ხილის განუმეორებელი გემო და ნაყინი. ერთდროულად გემრიელი და სასარგებლო. ვიტამინებით მდიდარი ცოცხალი ხილისა და ნაყინის ჰარმონიული შერწყმა. ცოცხალი ხილის ნაყინის უკვე საყვარელი. უნიკალური, დაუმწყარი და განსაკუთრებული გემოები, რომელსაც ახალი დაემატა. ტყის განუმეორებელი კენკრა. ნაყინი ცოცხალი ხილით. მხოლოდ ბარამბოსგან. სიახლე, თუ სარგებლობთ მაგთის ოპტიკურ ბოჭკოვანი ინტერნეტით ან IP ტელევიზიით, მაგთი შენ და შენს მეგობრებს ახალ მობილურ პაკეტს გთავაზობს. შექმენი ჯგუფი მაგთის 4 ნომრისგან და ჯგუფის თითოეულ წევრს შესაძლებლობა მიეცი მთელი თვის განმავლობაში მხოლოდ ათლარად. ულიმიტოდ ისაუბრონ მაგთის მობილურ ქსელში. ულიმიტოდ აგზავნონ SMS-ები საქართველოში. მიიღონ 500 მეგაბაიტი მობილური ინტერნეტი. პაკეტი მარტივი 10. მარტივი კომუნიკაცია. მაგთი ხარისხია. სოფელში მე ტრადიციული რეცეპტით საყვარელი ადამიანებისათვის ნატურალურ და ნაზ დასალევ მაწონს ვამზადებ. სოფლის ცნობათის ახალი დასალევი მაწონი, ტრადიციული პროდუქტი მოსახერხებელ შეფუთვაში. ახლა კი ორი ახალი გემო, გამაგრილებელი პიტნა და ბაზილიკი. თან წაიღე და მიირთვი ყველგან. არის რაღაცეები, რაც უსარგებლოა მაშინ, როცა ვიყენებთ არასწორად. გამოიყენებისთვისაც არის შექმნილი. ამექსი, შექმნილი გადახდებისთვის, შექმნილი ყოველდღიურობისთვის. ვა, ხრუსტიმი ახალ შეფუთვაში? დიახ, შვენივრად გამოიყურება, სულ სხვა დონეა. ხრუსტიმის სრულიად ახალ საფეხურზე. შეაფასე ხრუსტიმის ორწყობილების მრავალფეროვნება ახალ შეფუთვაში. დედა, რა იყო ხომშიტობა? მიაშავე ლონდონის ბილეთები შენი უნივერსიტეტის ადმინისტრაციას. ვერ სადაც ვერ წახვალ. რატო და რა მოხდა? მოდი შეხედე რას წერენ, მოდი. ადამიანის კანისგან ტანსაცმელს ამზადებენ. ხოდა არ მიგასტროჭკონ იქ სადმე. Facebook რო გამოცემას ქვია ამის შეიძლება კაცი ენდოს, მომივა გადავამოწმე. ავტორს ფოტო Google Image-ში და მივაგნოთ პირველ წყაროს. რეალურად ფრანგი დიზაინერი ოლივერ გოულეტი ამზადებს ტანსაცმელს, რომელიც ადამიანის კანის იმიტაციაა. ნუ გახდები მანიპულაციის მსხვერპლი. გაზომე სიმართლე. ჯგუფური მოქმედების ორგანიზება და ამბოხება ხელისუფლების დასამხობად. სისხლის სამართლის კოდექსის 2 მუხლი უკვე დაკავებულები და გამოკითხვაზე დაბარებულები. ჯგუფურ ძალადობაში მონაწილეობისთვის მოსამართლის გაჩინების საფუძველზე დღეს კიდევ 4 პირი იქნა დაკავებული. რა მიმართულებას მიიღებს 20 ივნის დაწყებული პროცესი? რას აპირებს და რისთვის ემზადება ხელისუფლება? რა მასალები აქვს გამოძიებას? სამართლებრივი კვალიფიკაცია, ამბოხება საქართველოს კონსტიტუციური წყობილების ძალადობით შესაძლებლად, სახელმწიფო ხელისუფლების დასამხობად ან ხელში ჩასაგდებად, რამაც გამოიწვია ადამიანის სიცოცხლის მოსპობა ან სხვა მძიმე შედეგი. ისჯება თავისუფლების აღკვეთით ვადით 15-დან 20 წლამდე. ივანიშვილი არის უკიდურესად შეშინებული. მან გადაწყვეტა, რომ შევიდეს ძალიან სახიფათო ფაზაში, რასაც ქვია პირდაპირ დაანონსებული პოლიტიკური ტერორი. ცოტა ხანში ველოდები, რომ ზაქარია ქუცნაშვილს დაუყენებენ ბრალს გავლილობის ჩამოყვანისთვის, ასე ჩვენ ვიცით ხელისუფლებისგან. არის უბრალოდ რაღაცა ისტერიკის მაჩვენებელი. უნდა დაველოდოთ გამოძიებას და ცოტა ნახოთ ის თუ რა მტკიცებულებებით ხდება ამ მოხლის ასეთი ცვლილება. ბრალდებულ პირთა რაოდენობის ზრდა დაანონსებულია. უახლოეს პერიოდში გაიზრდება ბრალდებულ პირთა რიცხვი. რა შეკითხვები აქვს გამოძიებას გიგი უგულავასთან, გიორგი ბარამიძესა და ირაკლი ოქრუაშვილთან? დღეს პირველებში საღამოს 8-ზე. აქცია გრძელდება, გახარი არ რჩება, გამოძიება მიმდინარეობს.
გავრილოვის ღამის სამართლებრივი და პოლიტიკური გაგრძელება. სადგადის ზღვარი პოლიტიკასა და ხელოვნებას შორის. ვისთვის რას ნიშნავს რუსული სცენა თუ აუდიტორია? პირველამდე ვარკვევთ პასუხს მუდმივად აქტუალურ კითხვაზე. არის თუ არა ხელოვნება საზღვრებს გარეშე? ახალგაზრდებისთვის, რომლებიც სამსახურს ეძებენ, თბილისში ახალგაზრდების დასაქმების ფესტივალი იმართება. როგორ შევუერთდეთ ღონისძიებას, სადაც 60-მდე კომპანია 1000-მდე ვაკანსიას გვთავაზობს? ნახეთ პირველამდე. გზა დევნილობიდან ემიგრანტობამდე. მსმენელის ფავორიტი გერმანული ხმის სტატუსით და ნაყოფიერი შემოქმედებითი ცხოვრებით. მომღერალი ნათია თოდუა სტუმრად პირველამდე. დირსი მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. წარმოგიდგენთ. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა 12 წელი თქვენს გვერდით. საქმენდილის ბოლო ბლოკში GT ჯგუფზე უნდა მოგიყვეთ სავაჭრო და მომსახურების ჰოლანდიურ კომპანიაზე, რომელსაც უკვე 15 წლიანი ისტორია აქვს. საავტომობილო ბიზნესი კომპანიისათვის დიდი ხანია ძირითად საქმიანობას ჩამოყალიბდა, თუმცა GT გრუპმა დივერსიფიკაციაზეც ისრულა და შვილობილი კომპანიებით სხვადასხვა სექტორში დაიმკვიდრა ადგილი. როგორ იყო GT-ის გზა და რა გეგმები აქვს კომპანიას, სიუჟეტში მოგიყვებით. ეს GT გრუპია, სავაჭრო და მომსახურების ჰოლდინგური კომპანია. ლამაზი სალონის უახლესი ავტომობილებისა და არაერთი საერთაშორისო პარტნიორის უკან 15 წლიანი ისტორიაა. განვითარებაზე ორიენტირებული მენეჯმენტით და გუნდით. ყველაფერი კი 2005 წელს დაიწყო. არა, უფრო სწორად ცოტა ადრე, მაგრამ GT გრუპი ამ სახელწოდებით სწორედ ამ დროს ჩამოყალიბდა. პირველი პარტნიორი საცხებს აპოხი მასალების გლობალური კომპანია კასტროლი იყო. შემდეგ ფორდი. მერე უფრო მარტივად წავიდა. სხვა საერთაშორისო კომპანიების დარწმუნება უფრო გაუადვილდა. ჩემი ყველაზე დიდი კაპიტალი ალბათ მაინც ადამიანური რესურსი იყო, ის გუნდი, რომელიც ერთად შევიკრიბეთ და დღემდე მოვდივართ. ეს გუნდი თანდათან იზრდება და შედეგად მივიღეთ ის, რაც მივიღეთ. დღეს ერთ-ერთი უმსხვილესი კომპანია ვართ საქართველოში და ყოველწლიურად სტაბილურად შეიძლება ითქვას, რომ ვიზრდებით. ну მაგალითად 2 წლის მონაცემებს თუ ვიტყვით 2017-ში GT გრუპის ერთობლივი შემოსავალი 120 მილიონი იყო 2018-ში 30%-ით გაიზარდა და თითქმის 160 მილიონი იყო დღეს GT გრუპი ბაზარზე 600-მდე თანამშრომლით და 4 შვილობილი კომპანიითაა წარმოდგენილი. შედეგად ჯგუფი არა მხოლოდ საავტომობილო ბიზნესში ოპერირებს, არამედ საქმიანობს ისეთ სფეროებშიც, როგორებიცაა კვების პროდუქტები, მეღვინეობასთან დაკავშირებული აღჭურვილობა, მშენებლობა და სამშენებლო მასალები. ძირითადი საქმიანობა და პირველი წარმატება მაინც ავტომობილებს და სპეციალურ ტექნიკა დანადგარებს უკავშირდება. 2007 წელს განხორციელდა სწორედ ჩვენი პირველი მსხვილი მიწოდებები კომუნალური ტექნიკის მიმართულებით, როდესაც თბილისის მერიას და შემდეგ უკვე სხვადასხვა მუნიციპალიტეტებს ჩამოუყანეთ დასვთავების ტექნიკა. ასევე 2007 წელს განახორციელეთ პირველი მიწოდება სახანძრო ავტომობილების, ასევე თბილისის მუნიციპალიტეტში. აქედან დაიწყო და გაგრძელდა GT გრუპში დილის თათბირის მთავარი თემა დღესაც თბილისისთვის isuzus მარკის 220 ახალი ავტობუსის მიწოდებაა. შეკრებად საორგანიზაციო საკითხებისთვის დაიგეგმა. თათბირზე ჯგუფის საერთაშორისო პარტნიორებთან ურთიერთობასაც განიხილავენ, რომელთა ჩამონათვალიც საკმაოდ წარმომადგენლობითია. GT-ის პარტნიორები ისეთი გლობალური მოთამაშეები არიან, როგორებიცაა New Holland, კუნი, ივეკო, ასტრა, სუმიტომო და სხვები. ნატოს ჭარის დიდ პროცენტს ამარაგებს ივეკო დეფენსი, რაც ხაზს უსვავს მის სანდოობას და ხარისხიანობას. ასევე აღსანიშნავია მაგირუსი, რომელიც გახლავთ ევროპის ბაზარზე ერთ-ერთი ყველაზე დიდი სახანძრო ტექნიკის მწარმოებელი კომპანია. მინდა ასევე აღვნიშნო, რომ საქართველოში გვეყოლება 30 ერთეული ივეკო მაგირუსი წლის ბოლომდე. მინდა წარმოგიდგინოთ სუმიტომოს იაპონური ექსკავატორები. კომპანია ახალი ბრენდი, რომელიც ჩვენ დავიმატეთ და ამ გადაწყვეტილების მიღებაში დაგვეხმარა სწორედ ის ფაქტი, რომ ეს ტექნიკა გამოირჩევა თავისი გამძლეობით და თავისი სიცოცხლის
სისხლის უნარიანობით. ეს არის ტექნიკა, რომელიც გამოირჩევა ყველა სხვა მსოფლიოს მწარმოებლისგან თავისი საწვავის ხარჯითა და მისი ეკონომიურობით. მძიმე ტექნიკისა თუ მსუბუქი ავტომობილებით ვაჭრობის პარალელურად კომპანია მომხმარებელს სერვისაც სთავაზობს. GT Group-ის პარტნიორის კასტროლის პროდუქცია დღეს რამდენიმე ასეულ სავაჭრო ობიექტშია ხელმისაწვდომი. უახლოეს მომავალში კი GT გეოგრაფიის გაფართოებას რეგიონებში აპირებს. GT Group-ის ოფიციალური სერვის ცენტრები მდებარეობს თბილისში, ქუთაისსა და ბათუმში. GT Group-ის დაარსებიდან დღემდე GT Group-ი ორიენტირებულია თავისი მასშტაბების გაზრდაზე და წინსვლაზე. შესაბამისად, უახლოეს მომავალში გეგმავთ რეგიონალური ცენტრების დამატებას. მთელი საქართველოს მასშტაბით GT Group-ი ახორციელებს დისტრიბუციას და წარმოდგენილი ვართ 500-ზე მეტ სავაჭრო ქსელში და ვიმედოვნებთ, რომ უახლოეს მომავალში ეს რაოდენობა კიდევ უფრო გაიზრდება. კომპანიაში ყვებიან, რომ GT Group-მა მისი არსებობის ისტორიაში ბევრი კრიზისული პერიოდი გადაიტანა, მაგრამ მათ შორის ყველაზე მნიშვნელოვანი იყო ძალიან სწრაფად ზრდის პერიოდი 2007-8 წლებში და შემდეგ, აგვისტოს ომის შემდგომი პერიოდი, როცა რამდენიმე დღეში ყველაფერი გაჩერდა. მაშინ ბევრი კომპანია დაიხურა. კითხვაზე როგორ გადარჩნენ, GT-ში მარტივი პასუხი აქვთ. მთავარი პრინციპი მოძრაობაშია. 15-წლიანი გამოცდილება და უახლესი ამბებიდან მომავალი, რომელიც ჯგუფმა თბილისის საზოგადოებრივი ტრანსპორტის მოწესრიგების მიმართულებით უნდა შექმნას, ასაუბრო ბევრი გვაქვს ჩვენ სტუმართან, ლევან გოგსაძე, GT ჯგუფის გენერალური დირექტორი შემოგვერთა სტუდიაში. დილომშვიდობ ბატონ ლევან. მადლობა გადაცემაში მოგზაურობისთვის. რითი დაიწყო, არ ვიცი, მაგრამ ჯობს რომ დავიწყოთ საზოგადოებრივი ტრანსპორტის ნაწილით, უახლესი ამბით, რომელზეც GT ჯგუფი მუშაობს და ცივიჯით ვნახეთ, რომ ეს ყოველდღიური სამუშაოს ნაწილია. რა ხდება, რა სიახლეებია, როგორ მიდის პროცესი. უნდა შემოვიდეს. მოგესალმებით კიდევ ერთხელ მევსალმებ ტელემაყურებელს, მადლობას მოგახსენებთ მოწვევისათვის. თქვენ როგორც მოგეხსენებათ, ძალიან გახმაურებული პროცესი მიმდინარეობდა ზოგადად ამ ტენდერის რამოდენიმე თვის განმავლობაში. ჩვენ მაისში გავაფორმეთ ხელშეკრულება მუნიციპალიტეტთან. პირველი პარტია ავტობუსების უნდა შემოვიდეს უკვე სექტემბერში და დეკემბრის ბოლოს ვასრულებთ კლient 220 ავტობუსის შემოყვანას. დეკემბრის ბოლოს 220 ავტობუსი იქნება უკვე საქართველოში. კი ბატონო, რაც შეეხება GT-ის ჯგუფის ისტორიას, სიახლეებზე და ახალ ბრენდებზე შეგვიძლია რომ ცალკე დავუთმოთ ამაზე საუბარს დრო, მაგრამ როგორ დაიწყეთ და რატომ გადაწყვეტთ სხვადასხვა მიმართულებებში, ასე ვთქვათ, განვითარებაც. თავიდან იყო მხოლოდ ავტომობილები და თავიდან იყო აქციუჟეტის იყო ამაზე საუბარი, თავიდან იყო მხოლოდ კასტროლი, შემდეგ ამავე მიმართულებით, საავტომობილო მიმართულებით დავიწყეთ განვითარება და დავიმატეთ რამოდენიმე ბრენდი, ჯერ სატვირთო, ფორდი, შემდეგ სუბუქი ავტომობილები, შემდეგ როდესაც პირველად იყო ეს ფორდი და ლენდ როვერი და ამ დროს უკვე გადაწყდა, რომ დაფუძნებული იყო ახალი კომპანია, რომელიც ახალ მიმართულებას, ანუ სუბუქი ავტომობილების მიმართულებას გაუწევდა მენეჯმენტს. და შემდეგ ყოველი ახალი მიმართულება, ასე მოხდა ეს კვების პროდუქტების მიმართულებით, ასე მოხდა ეს მეღვინეობის მიმართულებით, ასე მოხდა ეს მშენებლობის მიმართულებით, ყოველი ახალი მიმართულება უკვე ყალიბდებოდა პრაქტიკულად როგორც წესი GT Group-ში და შემდეგ უკვე როდესაც ხედავდით, რომ ამ კომპანიას უკვე ამ მიმართულებას შეეძლო უკვე დამოუკიდებლად არსებობა, უკვე იქნებოდა ახალი კომპანია, ახალი მიმართულებით, ახალი მენეჯმენტი. დღეს თქვენს პორტფელიში რამდენი კომპანია და წილობრივად როგორ ნაწილდება GT ჯგუფი ისე რჩება ყველაზე მსხვილ GT ჯგუფი რჩება როგორც მშობელი კომპანია, დედა კომპანია. აქ არის 4 კომპანია დღესდღეობით გარდა GT Group-ისა, რომელთაგან ორში 100%-ს ფლობს GT Group-ი, ხოლო ერთში 50%-ს და ერთში 51%-ს. ბატონო ლევან, დღეს თქვათ შედარებით მარტივია ურთიერთობა საერთაშორისო ბრენდებთან, როდესაც მათ ესაუბრებით, რომ ისინი შემოიყვანოთ და გახდნენ თქვენი პარტნიორი, მაგრამ დასაწყისში როგორ ხდებოდა მათთან კომუნიკაცია, როდესაც ახლა Ford, Iveco და ასეთი ბრენდები ყავს, მე უფრო მარტივია, მაგრამ საწყის ეტაპზე რა ხდება? რა თქმა უნდა, ჩვენ ძალიან დაგვეხმარა ეს სწორედ, რომ პირველი იყო კასტროლი და მოხერხდა საბედნიეროდ დაწმინება ამ ადამიანების. ეს მოგეხსენებათ, ხდება 2000-იან წლების დასაწყისში ბაზარი ასეთი გაჯერებული არ იყო ბრენდებით, როგორც დღეს არის, ანუ ევროპულ და ამერიკულ ცნობილ ბრენდებს ყველას არ ყავდა ჯერ თავის წარმომადგენელი საქართველოში.
და ჩვენ მოვახერხეთ დავერწყვნეთ ეს ადამიანები ამ შემთხვევაში BP Castrol ესეთი კომპანია არის როგორც მოგეხსენებათ დავერწყვნეთ ეს ადამიანები რომ ჩვენ ვიყავით ის პარტნიორები უკვე ამ პერიოდში ეძებდნენ ისინი საქართველოში რომ შემოსულიყო და პარტნიორი ყოლოდათ დავერწყვნეთ რომ ჩვენ ვიყავით ის კომპანია რომელიც მათი სანდო პარტნიორი იქნებოდა და ჩვენ გავამართლეთ კიდევაც მათი იმედები და შემდეგ სწორედ მათი დახმარებით შემდეგი ნაბიჯი ჩვენი როგორც უკვე სიუჟეტიც ვნახეთ ეს იყო Ford-ის სატვირთო ავტომობილები ზუსტად BP Castrol-ის რეკომენდაციით მივედით უკვე შემდეგ კომპანიასთან და ამან გაგვიადვილა რა თქმა უნდა ურთიერთობა. დღეს რამდენ ბრენდთან გაქვთ კავშირი და რამდენი ბრენდის თქვა ტექნიკას სთავაზობთ ქართულ მოხარეს? გამიჭირდება რომ გითხრათ ძალიან ბევრი ბრენდი არის ჩვენს პორტფოლიოში და ჩვენ სულ მუდამ ვცდილობთ რომ განვაახლოთ ბაზრის მოთხოვნებიდან გამომდინარე განვაახლოთ ის არსებული რაც გვაქვს და ვეძებოთ ახალი მიმართულებები რომლებიც დაგვეხმარება რაღაც სხვადასხვა სექტორებში. თქვენს ჯგუფში სერვისებიც მნიშვნელოვანი კომპონენტი არის მათ შორის ამ ტექნიკით დაინტერესებული ადამიანებისათვის ესეც მნიშვნელოვანი არის ხოლმე რა ჯამში რა დგება GT ჯგუფთან ურთიერთობის დაწყებისას დაინტერესებული ადამიანი ის იქნება მძიმე ტექნიკა თუ ნებისმიერი სხვა სატრანსპორტო საშუალება რას იღებს ერთიანად? ეს არის უმნიშვნელოვანესი, ანუ გაყიდვა ერთი არის, მაგრამ გაყიდვების შემდეგი მომსახურება არის უმნიშვნელოვანესი ამ ბიზნესში და ამის გარეშე პრაქტიკულად წარმოუდგენელი არის ურთიერთობა მომხმარებელთან. რა თქმა უნდა ჩვენ თავაზობთ ძალიან მაღალი ხარისხის მომსახურებას და ნაწილებით უზრუნველყოფა, სათარიღო ნაწილებით უზრუნველყოფა, რაც ასევე მნიშვნელოვანი არის. ყოველი ბრენდი, ყოველი ახალი ბრენდი, რომელიც ემატება ჩვენს პორტფოლიოს ტექნიკის ბრენდებზე და საავტომობილო ბრენდებზე არის აქ საუბარი. ჩვენი შესაბამისი სამსახურები, ეს არის საინჟინრო თუ ტექნიკოსების გუნდი თუ გაყიდვების გუნდი, გადიან შესაბამის კვალიფიკაციას, გადამზადებას და ასეთი გადამზადებები ტარდება არა მარტო ახალ ბრენდებთან, არამედ თუნდაც ჩვენი ძველი პარტნიორები, რომლებიც აახლებენ თავიანთ ტექნიკას, აახლებენ თავიანთ მოდელებს, სისტემატიურად ამასთან დაკავშირებით ტარდება ტრეინინგები, გადამზადება და ამას გადის როგორც გაყიდვების გუნდი, ასევე გაყიდვების ადგილობრივად თუ არის ხოლმე, როდესაც გიწევთ ძირითადად უცხოეთში ტარდება ასეთი ან ბევრი პარტნიორი გვყავს, ყველა სხვადასხვა კომპანია აქვს, გვყავს რამოდენიმე პარტნიორი ასეთი, რომლებიც ამზადებს ატარებს ტრენერების ტრეინინგს, ასე ვთქვათ, ამზადებს ტრენერს უკვე ჩვენს კომპანიაში, რომელიც გვყავს და შემდეგ ის უტარებს ჩვენს და დანარჩენ გუნდს უკვე შესაბამის სწავლებებს. ბატონო, საომავლო ნაწილში აქცენტი რაზე კეთდება დღეს GT გრუპისგან, ეს არის სპეცტექნიკა, ვისაუბროთ იმ სახანძრო ავტომანქანებზეც, რომელიც უნდა შემოვიდეს საქართველოში, თუ მსუბუქი ავტომანქანები და ასე შემდეგ, ყველა ის ნაწილი, რომელსაც GT გრუპი ფლობს. კი ბატონო, მსუბუქი ავტომობილები, როგორც მოგახსენეთ, ეს ცალკე კომპანიას GT Motors-ში არის და სრულიად ჩვენს ყველა კომპანიას აბსოლუტურად ცალკე დამოუკიდებელი მენეჯმენტი ყავს და დამოუკიდებლად იმართება. GT გრუპში თავიდან მიღებული გადაწყვეტილების მიხედვით დარჩა მხოლოდ სპეცტექნიკა, მძიმე ტექნიკა, სასოფლო და სამშენებლო ტექნიკა და მათთან დაკავშირებული მომსახურება. სახანძრო ავტომობილები, რომელზედაც თქვენ ბრძანეთ, ახლა სულ რამოდენიმე თვის წინ გაფორმდა კონტრაქტი, ტენდერი მოვიგეთ ასევე 31 სახანძრო მანქანაზე, ეს არის მუნიციპალური მანქანები. და ერთ-ერთეულ სახანძრო დანიშნულების კიბეზე 64 მეტრიანი კიბე, რომელიც უპრეცედენტო არის საქართველოში. ეს ასეთი სიმაღლის კიბე, სახანძრო კიბე არ არსებობდა დღემდე. მოგეხსენებათ, უკვე ძალიან ბევრი მაღალი შენობები არის საქართველოში და ქრობის პროცესი, თუნდაც არ იყოს ძალიან მაღალი, ქრობის პროცესი ეს კიბე 64 მეტრი მის მაქსიმალური სიმაღლე არის, მაგრამ ქრობის პროცესი ხორციელდებოდა ხოლმე მიწიდან, რაც აზიანებს თლიანად ცეცხლის ქრობის პროცესი რთული არის და თლიანად ზიანდება მთელი შენობა. ეს არის კიბე, რომელსაც შეუძლია 64 მეტრზე ავიდეს და წერტილოვანი დარტყმა გააკეთოს ცეცხლის კერაზე და გარდა ამისა სამაშველო ოპერაციებშიც მიიღოს მონაწილეობა, რომ ევაკუაცია მოახდინოს ხალხის. ეს არის ჩვენი პარტნიორი იოკო მაგირუსი, რომელიც არის მსოფლიოში ერთ-ერთი
უმსხვილესი კომპანია მმართველობით სახანძრო სამაშველო მანქანების წარმოების მმართველობით ჩვენ აქ დიდი გამოცდილება გვაქვს ამ მმართველობით 2007 წლიდან დავიწყეთ ჩვენ მიწოდება ტექნიკის და 2007 წლის პირველი ერთ-ერთი მსხვილი პროექტი მხოლოდ სახანძრო ავტომობილები იყო თბილისის მუნიციპალიტეტზე მიწოდებული რომელიც დღემდე ფუნქციონირებს თბილისში და იმის შემდეგ კიდევ რამოდენიმე ასეთივე პროექტი იყო მაგრამ ეს ვფიქრობ რომ ეს არის სრულად განსხვავებული თავისი ხარისხით მოხდება ეს მიწოდება დაიწყება წლის ბოლოს და რამოდენიმე ერთეული გადავა მომავალ წლის დასაწყისში წარმატებას გისურვებთ დარწმუნებული ბევრი ძალიან საინტერესო პროექტის შესახებ გვექნება შესაძლებლობა რომ მომავალშიც ვისაუბროთ მithumetes თქვენი გეგმები ყოველთვის საინტერესო არის და ბევრ მიმართულებას წუდება ლევან გოქსაძე GT ჯგუფის გენერალური დირექტორის მასპინძლობთ საქმიანი დილის ეთერში ვიდეო ჩვენს მაყურებელს დაამშვიდობებით ორშაბათამდე სოციალური და მუნიციპალური სერვისების ინფრასტრუქტურის ტურიზმის გარემოსდაცვა და სხვა სოციალურ-ეკონომიკური სფეროები ეს არის ის არასასოფლო სამეურნეო აქტივობები რაც ევროკავშირის ემპარტის პროგრამის ფინანსური დახმარებით მასშტაბურ სახეს იღებს და სწორედ ამაზე უნდა მოგიყვეთ კიდევ. საქართველოს 12 საპილოტო მუნიციპალიტეტში სოფლის განვითარების ევროპული მოდელი ინერგება, 8 მუნიციპალიტეტში ადგილობრივი განვითარების ჯგუფები შეიქმნა და ადგილობრივი განვითარების სტრატეგიაც უკვე შემუშავებულია. პირველ ეტაპზე ევროკავშირმა განვითარების 360-ზე მეტი ინიციატივა დააფინანსა. აღნიშნული ბიზნეს ინიციატივები კი დღეისათვის 1000-ზე მეტ ადგილობრივ ოჯახს ასაქმებს და 10000-ზე მეტ სოფლად მცხოვრებ ადამიანს გაუმჯობესებულ საცხოვრებელ პირობებს თავაზობს. დიდხანს რომ არ გავაგრძელოთ საუბარი ტრადიციულად სალომე ჭიპაშვილი ამჯერად ბორჯომის მუნიციპალიტეტს სტუმრობდა და უკვე ტრადიციულად მისი სიუჟეტიდან გავიცნობთ რამდენიმე ბიზნეს ინიციატივის ავტორს. გიტოვებთ ამ სიუჟეტს, გემშვიდობებით ორშაბათამდე და ბედნიერ დღეს გისურვებთ. დაახლოებით 10-11 წელიწადია რაც გვყავს ცხენები ბორჯომ-ხარაგაულის ეროვნულ პარკში მსახურებით ტურისტებს და მქონდა იდეა რომ გავიკეთებინა საჯინებო სადაც უკვე ზამთრის პერიოდში და ზაფხულში ცხენებს შევინახავდით და მოხდა ისე რომ ევროკავშირის მეშვეობით მერსიკოპის დახმარებით და ბორჯომის ლაგის წევრების დახმარებით მივიღეთ ეს დაფინანსება 33000 ლარი ჩვენი თანადაფინანსება იყო 22000 ლარი და აი დავიწყეთ შენებლობა ქალაქ ბორჯომის სოფელ ჭობისხევში დაახლოებით უკვე ორ კვირაში ვფიქრობთ რომ დასრულდება და ფუნქციონირებას დაიწყებს საჯინებოს იქნება სკოლა სადაც შეეძლებათ ბავშვებს ბორჯომიდან და ბორჯომის რაიონიდან იარონ შეისწავლონ ჯირითი ასევე გადავამზადებთ გიდებად სოფლის განვითარებისთვის ძალიან კარგი არის ეს ევროკავშირის პროექტები რომ არა მარტო კერძო ადამიანების ბიზნესი ვითარდება არამედ ძალიან ბევრი ხალხი საქმდება, ახალგაზრდობა, მათთვის ძალიან კარგი შემოსავლიანი სამსახურია და ასევე ძალიან კარგი თემას გავსი პროექტები რო დაფინანსდეს, არა მარტო მეცხენეობა და საჯინოებები აშენდეს, არამედ კიდე სხვა ისეთი პროექტები, სადაც ახალგაზრდები შეერთვებიან, რომ ფაქტიურად სოფლები იცლება და ქალაქებში მიდიან ახალგაზრდობა. ბორჯომში ესეთი რაღაც არ არსებობს, პირველი საწარმოა, რომელიც არის კვერცხის წარმოების. ეს საწარმო დაფინანსებულია ევროკავშირის მიერ, რომელმაც დამაფინანსა 60%-ით გრანტის სახით. ფერმაში დღესდღეობით არსებობს 4000 ფრთაქათამი, სპეციალური ჯიშის ქათამი, ლომან კლასიკის, გერმანული წარმოშობის ქათამი. ამ ქათმის სპეციფიკა არის, რომ წელიწადში დღებს 330-დან 340 კვერცხს. ეს ჯამურად არის სადღაც 95%. ჩვენი კვერცხის რეალიზაცია ხდება ბორჯომის რაიონში, თვითონ ბორჯომის რაიონში უფრო მეტი კვერცხის მოთხოვნილება ვიდრე მე მაქვს. თვეში დაახლოებით იწარმოება 100000 კვერცხი. საწარმოში არის დასაქმებული 5 თანამშრომელი, ესენი არიან ადგილობრივები. მომავლისთვის ვფიქრობთ, რომ საწარმო გავზარდოთ, კიდე რამოდენიმე თანამშრომელი დავასაქმოთ. ეს ხელშეუწყობს ბორჯომის რაიონს.
თვითონ ბორჯომში იქნება საწარმოები და თვითონ ადგილობრივი ხალხი დასაქმდება. და მოუწევს სხვა რაიონებში და რეგიონებში სამსახურის ძებნა. ჩვენი წარმოების ძირითადი პრინციპი არის მეორადი პროდუქციის, ძირითადად პოლიეთილენის ბოთლების, პეტ ბოთლების შეგროვება, მისი გადამუშავება და მისგან ეგრეთ წოდებული სინთიპონის, სინთეტიკური ბამბის წარმოება. ევროკავშირის EMPARK პროექტის დაფინანსებით შევიძინეთ ეს საწარმოო ხაზი და ასევე მისი 60%-იანი დაფინანსებით შევიძინეთ ბამბის საფრქვევი აპარატურა. ჯერჯერობით საცდელ პროდუქციას უშვებთ და სრული დატვირთვით მუშაობისათვის აგრეთვე საჭიროა კიდევ სხვა დაზგადანადგარები, რომლებსაც ველოდებით უკვე გზაშია. ჩვენთვის ყველაზე დიდ სირთულეს წარმოადგენს ნედლეული შეგროვება, ეგრეთ წოდებული მეორადი პეტ ბოთლის შეგროვება. ამიტომ იმ საწარმოებს და იმ ბიზნესმენებს, რომლებსაც რჩებათ ეს წოდებული პროდუქცია, შეუძლიათ დაგვიკავშირდნენ ჩვენ. წარმოების სრულად ამუშავების დროს დასაქმდება 8-10 ადამიანი, როგორც მინიმუმ. და რა თქმა უნდა ეს კადრები იქნებიან მხოლოდ ადგილობრივები, მხოლოდ ბორჯომის კვიდრი და ასეთი წარმოების ვითარება არა მარტო ბორჯომს, არამედ მთელ საქართველოს შეუწყობს ხელს, როგორც ხალხის დასაქმების მიზნით, ასევე ეკოლოგიურ სიტუაციის გაუმჯობესების მიზნით. ევროკავშირის დახმარებით საშუალება მომეცა ეს სახელოსნო შემექმნა, დამისაქმებინა ადგილობრივი ქალბატონები და მქონოდეთ მეც შემოსავალი და ეს ძალიან საინტერესო ხელსაქმე მეკცია შემოსავლის წყაროდ. ჩვენ სახელოსნოში დასაქმებულია 5 ადგილობრივი 4 ქალბატონი, ერთი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე გოგონა და ერთი ლუკა, რომელიც მოგვიანებით შემოგვიერთდა და ჩვენს გოგონებს და საკმაოდ ძალიან კარგად ხსნობს ჩვენთან თავს. გრანტის საშუალებით შევიძინე აბსოლუტურად ყველა საჭირო მასალა, რაც საჭირო იყო პროდუქციის შესაქმნელად, ფერები, ფორმები, ყველა მასალა, ასევე საოფისე ინვენტარი, გამოსაწვევი ღუმელი და ყველა საჭირო ნივთი. ეს ევროკავშირის პროექტი ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ახალგაზრდებს ძირითადად შესაძლებლობა ექნებათ, რომ საკუთარი თავი განავითარონ, რეალიზაციას გაუკეთებენ საკუთარ თავზე, ასევე დაასაქმებენ ადგილობრივ მაცხოვრებლებს, რაც ძირითადად სოფელს გააძლიერებს. გადაცემის სპონსორია ნოვა 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა 12 წელი თქვენს გვერდით. სადგადის ზღვარი პოლიტიკასა და ხელოვნებას შორის. ვისთვის რას ნიშნავს